მშვიდობისამ საქმიან დილას ტელეპიროზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ დღეს 9 მარტია თანდათან გაზაფხულის აპდეიტები შემოგვერია კაიფ უკვე 7 გრადუსია ტემპერატურა და 17 გრადუსამდე წაიწევს როგორც ამბობენ. გასული კვირის მთავარი თემებით და შეჯამებით სულ მალე BMG-ის გუნდი წარსდგება საქმიანი მაყურებლის წინაშე იმის ფონზე რომ მიღწეულია შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებს შორის და არჩევნები ყოველთვის მეტნაკლებად მისაღების სისტემით ჩატარდება, რჩება თემები ბიზნეს მედიისთვის, რომელიც ეხება საქართველოში საპენსიო სისტემას, საპარტნიორო ფონდში და კორონავირუსიდან შესაძლო მიღებულ ზიანებს. დაგველოდეთ სულ მალე ჩვენი გუნდი გეტყვით დეტალებს ამ ამბებისა და ჩვენ გვქონავთ საქმიან დილას. პირველ რიგში ეს იმოქმედებს, ანუ კორონავირუსი ტურიზმზე. საუბარია ტურიზმის შემოსავლებზე, ასევე ქვეყნის შიგნით მოთხოვნაზე და საინვესტიციო მიმართულებებზე. გასათვალისწინებელია, რომ შენელდება ეკონომიკური ზრდის ტემპი და ყველაზე ცუდი სცენარით ქართული საინვესტიციო ბანკები ვარაუდობენ 3%-იან ზრდამდე ეკონომიკის ზრდის შენელებას. გლობალური რეცესიის ფონზე გასათვალისწინებელია, რომ ნავთობის ფასები კლებისკენ მოდის, ეს კი საქართველოსთვის შესაძლოა დადებითი და ასევე უარყოფითი შედეგების მომტანი იყოს. დეტალებით ნავთობის ბაზარზე მიმდინარე პანიკის ფონზე როგორ პოზიციონირებენ ქართული კომპანიები ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ამისათვის ლევან თაღიაშვილი ემზადება. ნავთობის ფასების ვარდნა და აი ასეთი კი ბაზარს კარგახანია არ ახსნობს, ვარდნა თითქმის 30%-იანია, ესე გაიხსნა დღეს დილიდან ბირჟები, მაგრამ ეს არ არის პირდაპირ კავშირში კორონავირუსთან. ვენაში გასულ პარასკევს ჩაიშალა და ვერ მოხდა შეთანხმება ოპეკის ქვეყნებს და რუსეთს შორის ოპეკ პლუსის ფარგლებში ნავთობის მოპოვებების შემცირების თაობაზე, რამაც საუდის არაბეთის სრულად დემპინგური ფასებით საკუთარი ნავთობის შეთავაზებაზე გადაიყვანა. ეს ყველაფერი გუშინ წინდელის მდგომარეობით 11 წლიან მინიმუმზე დაწია ბარელის ფასი, დღეს კი ვაჭრობა $35 ნიშნულით გაიხსნა. ნავთობზე და ბარელზეა საუბარი, რუსეთის საქმიანი წრეები არ მალავენ უკმაყოფილებას აღნიშნული გადაწყვეტილებით და ღიად მიანიშნებენ და აკრიტიკებენ საკუთარი მთავრობის არაპრაგმატულობას. მაგალითად, აი ლუკოილის ერთ-ერთი მოწილე მილიარდერი ლეონიდ ფედუნი მიანიშნებს, რომ ის ერთგვარ შოქშიც კი არის ასეთი უგუნური გადაწყვეტილებით და რუსეთის ფედერაცია ყოველდღე 100-დან 150 მილიონ დოლარამდე დაკარგავს. კორონავირუსიდან გამოწვეულ შესაძლო დანაკარგებს აანონსებს ავიაციის ინდუსტრია. საერთაშორისო საჰაერო ტრანსპორტის ასოციაციის მიხედვით კორონავირუსის გამო ავიაკომპანიები გლობალურად 113 მილიარდი დოლარის ზარალს წერიან. ამის შესახებ ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. აღსანიშნავია, რომ IATA ჯერ კიდევ 2 კვირის წინ 30 მილიარდი დოლარის შესაძლო ზარალს ვარაუდობდა. CNN-მდე და მის ბიზნეს გაშტოებამდე ჯერ კიდევ ბევრი გვიკლია. ეს სხვადასხვა სახელმწიფო მედიის კლოუნებისთვის დაგვითმია მათი მიმბაძველობა, მანამდე კი დღეს დიდი სტუმრიანობა საქმიან დილაში და საინვესტიციო საკმაოდ საინტერესო სტუმრებმა გადაწყვიტეს დილა საქმიანად დაიწყონ სტუდიაში. როგორც იქნა მიხვდა, რომ ძალიან მოგვენატრა თინა სტამბოლიშვილი და GPI ჰოლდინგის კომუნიკაციების დირექტორი გვეწევა. სხვადასხვა თემებთან ერთად თინას GPI ჰოლდინგის მხარდაჭერ პროგრამაზეც აქვს სასაუბრო ქალი მეწარმეებისთვის. იმოქმედე ჩვენ დაგაზღვევთ. აი ესე გვეგოებება ჩვენი ძველი და გამოცდილი მეგობარი და კომპანია GPI ჰოლდინგი ახალი თემებით. დღეს დავით კლდიაშვილის და გიორგი მოლოდინაშვილის რუბრიკებით საორშაბათე დღე არის, მათი რუბრიკების დღეა. დავითის სტუმარი იქნება იურისტი თამაზ ჩახუნაშვილი. დიახ და საუბარი სამშენებლო კომპანიებსა და კლიენტებს შორის ურთიერთობებს დაეთმობა. დაგველოდეთ სუპერ საინტერესო საუბარი შედგება. აქვე იმასაც გეტყვით, რომ სვეტი დეველოპმენტის დირექტორსა და დამფუძნებელს საპროცესო შეთანხმება გაუფორმდათ. ეს პროცესი კარგი კოორდინაციით მიდის თბილისის მუნიციპალიტეტის და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებს შორის. რაც შეეხება გიორგი მოლოდინაშვილის და მის საუბრებს ავიაციაზე, ის კორონავირუსის თემას ეხმიანება და გიორგის შერჩეულ სტუმრებს შორის არიან ვახტანგ ჭარაია, საავიაციო უნივერსიტეტის ბიზნეს ადმინისტრირების ფაკულტეტის დეკანი და იგორ აფციაური, აერო ჯორჯია გრუპის დამფუძნებელი.
კორონავირუსი ბევრ თემას გადაალაგებს მიმდინარე წელს, რისთვის უნდა იყოს მზად საქართველოს საკმაოდ რთულ ვითარებაში, როცა ტრადიციული მარშრუტების დიდი ნაწილი შეჩერებულია ჩინეთში არსებული ვითარების ფონზე და თავად ჩინეთი, როგორც მოხმარებელი, მხოლოდ ეხლა გამოდის კორონავირუსის შოკიდან. როგორია სტატუსი დღეს, 9 მარტს და რისთვის უნდა ვიყოთ მზად? საერთაშორისო კომპანია მაერსკის კომერციული წარმომადგენელი კავკასიაში Forbes-ის 30 წლამდელთა გამარჯვებული სიიდან ერთ-ერთი ეკონომისტი ირაკლი დანელია მალე საქმიან დილაში. პარტია ქართულ ოცნებას და პოლიტიკურ ოპოზიციას შორის ამასობაში შეთანხმება შედგა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები 120-ზე განაწილებით ჩატარდება, სადაც 120 მანდატი პროპორციული 30 კი მაჟორიტარული წესით იქნება განაწილებული. საარჩევნო სისტემა 2020 წლის არჩევნებისათვის დაიფუძნება სწორედ 120 პროპორციულ და 30 მაჟორიტარულ მანდატს, ოლქების სამართლიან განაწილებას, 1%-იან საარჩევნო ბარიერს და ეგრეთ წოდებულ ჩამკეტს, რომელიც უზრუნველყოფს ხმების 40%-ზე ნაკლების მიმღებმა პარტიამ, რომ ვერ შეძლოს საპარლამენტო უმრავლესობის შექმნა. შეთანხმებასთან მხარეების ერთობლივი განცხადებაც ახლდა, რომელშიც აღიარებულია, რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება უფრო ზოგადი მიზანია იმის გათვალისწინებით, რომ აუცილებელია რეაგირება ქმედებაზე, რომელიც შესაძლოა აღნიშნულ იქნას როგორც სასამართლო და საარჩევნო პროცესების არასათანადო პოლიტიზაცია და მომავალში მსგავსი ქმედებები თავიდან უნდა იყოს აცილებული. მოკლედ, ისეთი შეთანხმება შედგა, რომ ლიკუიდ სტალიცა გრუზი, ლიკუიდ სასტრანა, ახლა კიდევ რა მივხედოთ საქმეს. საქმე ლაპარაკის ნაცვლად. დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით. ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად წარმოგიდგენთ საქმიან დილას. გქონავთ 9 მარტის დღეს და ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. სათქმელი ბევრი გვაქვს. სათქმელის და მოსაყოლით. კიდევ ერთხელ კაი გამარჯობა ყველას. არავისთვის სიახლე არ არის თუ ვიტყვი, რომ ჯერ კიდევ 2019 წლის ბოლოსკენ დავიწყეთ ანონსირება, რომ 2020 წელი იქნებოდა მძიმე და ამ პროგნოზებში უმთავრეს მაინც წლევანდელ პოლიტიკურ ვითარებას და საშემოდგომოსავით გამოყოლილ დამძიმებულ პოლიტიკურ არჩევნებს გულისხმობდით. არავის ჰქონდა და ვერც ექნებოდა გათვლა, რომ ჩინეთის უმსხვილესი პროვინციის ჰუბეის ქალაქი უჰანი და მისი ადგილობრივი ბაზრობები, რომელიც ცოცხალი და ნედლი თევზეული და 1000 სხვა ჯურის უხერხემლოებით ვაჭრობდა, გახდებოდა ეპიცენტრი 21 საუკუნის მსოფლიოს სრულიად ახალი გამოწვევისთვის, სახელად COVID-19, რომელსაც შერჩა სტაბილურად კორონავირუსის სახელი. დიახ, დღეს არის ორი რეალობა საქართველოს წინაშე და ეს არის ვითარების სრული გაკონტროლება კორონავირუსის გავრცელების მიმართულებით, რაზეც შრომობენ 24 საათის განმავლობაში ქართველი ეპიდემიოლოგები და ექიმები, რომელთაც ზურგს უმაგრებს სხვათა შორის საქართველოს მთავრობის შედარებით მწყობრი, სწრაფი და ადეკვატური გადაწყვეტილებები დაუპირისპირონ ადმინისტრაციული და ორგანიზაციული ზომები ვირუსს, რომელმაც სრულად მოშალა საზღვრები მსოფლიოში და ყველაზე წარმატებული ქვეყნებიც კი, თუნდაც იგივე ჯანდაცვის სისტემებით და სიმდიდრის მოცულობით აქცია კორონავირუსის ახალ კერად და იტალიის რესპუბლიკა ამის მაგალითია. იტალიაზე დღეს ბევრს ვისაუბრებთ და გაგაცნობთ ვითარებას რა ხდება ევროპის შუაგულში, თუმცა მანამდე ვითარება საქართველოში და რამდენად აისახება ეს ყველაფერი ჩვენს ეკონომიკაზე, რომლის ყოველდღიურობა კავშირშია უმთავრესთან. ეს არის მოთხოვნა მიწოდება, რომელიც პერიოდული პანიკის ფონზე მიმდინარეობს, მაგრამ ღირს აღნიშნავთ, რომ ნებისმიერი პანიკა და ემოცია, რომელიც თამდევია ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენ დადასტურებულად ვართ ემოციური საზოგადოება, ეს ფაქტია. როგორც ფაქტია ის, რომ ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელსაც უყვარს მხოლოდ სათაურების წაკითხვა და არა შინაარსის. როგორც დადასტურებულია, რომ ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელიც ვერ დაიკვეხნის ამ შინაარსიდან სწორი დასკვნები გამოვიტანოთ და ეს უკვე აღარ არის სამწუხარო, ეს ტრაგედიაა და ესეც ოფიციალური და დადასტურებული ანამნეზის შედეგია კონკრეტული კვლევებიდან გამომდინარე. აი ამის ფონზე ჩვენ გვიწევს მოქმედება, რომელიც ერთის მხრივ ხორუმად უნდა დაგვაძლებინოს და შეგვაძლებინოს კორონავირუსის თავიდან აცილება, მეორეს მხრივ მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც მოგცემს სტიმულს გავაგრძელოთ ზრდა და არ შეუშინდოთ ჩვენი ემოციურობისთვის დამახასიათებელ ზედაპირულ დასკვნებს. თუ, რა ვიცი, სრულიად მავნებულ გზავნილებს
რასაც იმედი მაქვს საზოგადოებას სწორად გადაიაზრებს და დასკვნებსაც შესაბამის გამოიტანს, რადგან ამ საფრთხეების წინაშე სრულიად უძლური შეიძლება აღმოჩნდეს სახელმწიფოც, მდიდარიც მათ შორის და თუ მან მდიდარმა სახელმწიფომ მან სწორად არ მართა პროცესები. ჩვენ სრულად ვართ სოლიდარული სახელმწიფოს მიმართ ამ პროცესში და ყველა ჩვენთაგანს უსურვებ, რომ საქართველოს ამ ურთულესი კორონავირუსული ვითარებიდან გამოვიდეს როგორც სამაგალითო ქვეყანა კორონავირუსის წინააღმდეგ პრევენციის მართვის, რეაბილიტაციის და გამოჯამრთელების შედეგებით. აი ეს არის ამოცანა და გაზაფხულის დადგომასთან ერთად ყველა სწორედ ეს მინდა გისურვოთ. მოდი შევეხოთ მცირედით პოლიტიკასაც, ეს უმნიშვნელოვანესია და გავაკეთოთ გზავნილები მათზე, ვისაც ხელეწიფება გადაწყვეტილებების მიღება ოპონენტებთან, საერთაშორისო დამკვირვებლებთან და ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან ერთად, რომელთაც მილიარდები აქვთ ინვესტირებული პატარა საქართველოში ბოლო 25 წლის მანძილზე, რომ ამ ქვეყანას ჰქონდეს გამართული და სამართლიანი სახელმწიფო ინსტიტუციები. ფაქტია, სადღაც ეს მოხერხდა და არსებობს მიმართულებები კი განსაკუთრებით საგამოძიებო და სასამართლო სისტემაში, რომელიც ყოველ მხრივ და ფუძემდებლურ, რაც ნიშნავს, რომ ნულიდან ბოლომდე რეფორმირებას და შეცვლას საჭიროებს. აქაც ეს წარმოუდგენელია, რომ მოხდეს ადამიანების და პერსონების გარეშე, ვისი ნდობაც საზოგადოებას აქვს და ეს ნდობა არ გადის კონკრეტულ სიმპათიაზე ან ანტიპათიაზე, როგორც ეს ბევრს წარმოუდგენია. ნდობა სრულიად სუბიექტური და იმავდროულად ობიექტური დამოკიდებულების კრებულია, სადაც საზოგადოება წონის პერსონის ჯგუფის თუ სხვათა წარსულის და აწყო გადაწყვეტილებებს, საიდანაც ფორმირდება შესაბამისი დამოკიდებულება და ეს დამოკიდებულებაც აყალიბებს ნდობას, რომელიც შემდგომ სხვა გარემოებების გამო ხდება მხარდაჭერილი და სოლიდარული მოსახლეობის, ანუ საზოგადოების მხრიდან. პოლიტიკოსებს დღეს აქვს შანსი, რომ სრულად დაამშვიდონ ვითარება და თუნდაც რამდენიმე თვის დაგვიანებით და თუნდაც ამ რამდენიმე თვის მანძილზე მიღებული ბევრი გადაცდომის გამო გამოხატული კონკრეტულ შეცდომებში და არ დავიღლები თქმით, რომ ქართული ოცნების ნებისმიერი შეცდომის და გადაცდომის ფასი მომდინარეობდა იმ მოჭარბებული ხელისუფლების ფონზე და ძალაუფლების ფონზე, რომელიც სამწუხაროდ თავად ჩამოიყალიბეს ვითარების შესაბამისად. პოლიტიკოსებს და მეტწილად მმართველ ძალას შეუძლია შემოაბრუნოს პროცესი ნორმალურ ვითარებაში და ბოლომდე მიიყვანოს გუშინდელი შეთანხმებაც, რომელშიც თავადაც არიან გამარჯვებულნი, დამიჯერეთ, სადაც ყველა მონაწილე პირი, მათ შორის უმნიშვნელოვანესია ახალგაზრდებიც, რას იტყვიან, რომ ეს არის სამართლიანი ველი და გადაწყვეტილება, სადაც ყველას და ნებისმიერს ეძლევა საშუალება საკუთარი პოლიტიკური ამბიციები წამოწიოს ამომრჩეველთა სამსჯავროზე და მიიღოს დამსახურებული შეფასება შემოდგომაზე ამავე ამომრჩეველთა მხრიდან, შიდა და მკაცრი საგარეო მეთვალყურეობის ფონზე, რომ მისხალ არავის შეეპაროს ეჭვი პროცესის, არჩევნების პროცესის გამჭვირვალობაში. ემოციურმა ქართველებმა და საქართველოს მოქალაქეებმა ბევრი მიზეზით მოახერხეთ ეს თვეები და წლები დაგვეკარგა მორიგ გარჩევებში, მაგრამ დღეს პოლიტიკოსებს შეუძლიათ მიმდინარე ვითარება დაასტაბილურონ და დააბრუნონ ნდობა, რაც შიდა ვითარებისთვის იქნება უმნიშვნელოვანესი და გადამწყვეტი და ასეთივე იქნება ყველა იმ გამოწვევებისთვის, რაც გარდულად ახლავს თან 2020 წელს, მათ შორის ჩვენი ეკონომიკისთვის, რომლის გარეშეც წარმოუდგენელია განვითარება, ისევე როგორც ეკონომიკა ვერ განვითარდება სამართლიანი სახელმწიფო ინსტიტუტების და გამართული პოლიტიკური სივრცის გარეშე. ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკოსების გონიერების იმედი, მეტად გვეიმედება ის პოლიტიკური წნეხიც, რაც მოდის ჩვენი პარტნიორებისგან, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც გონით, თუნდაც ემოციით, მაგრამ გონიერი ქართველები იღებენ და არა რამდენიმე ხნით, თუნდაც წლებით, მაგრამ მაინც დროებით ჩამოსულები. და მე იმედი მაქვს, რომ გუშინდელი გადაწყვეტილება ბოლომდე შესრულდება. ეს ქვეყანა სახელად საქართველოს ბევრჯერ ყოფილა საერთაშორისო საზოგადოებისთვის სასახელო თავისი გამორჩეული სანიმუშო გადაწყვეტილებებით, რეფორმებით და დროა დაუმტკიცოთ სოფლიოს, რომ შეგვიძლია შუამავლების გარეშე ერთმანეთთან არა მხოლოდ საუბარი, არამედ ღირსეული არჩევნების ჩატარებას და რაც მთავარია ქვეყნის მართვაც. მიუხედავად იმისა, თუ ვინ არის წარმოდგენილი ან იქნება მმართველობით რგოლებში პარტიული კუთვნილების და მიხედვით. ეს ვითარება არა მხოლოდ ეკონომიკას, არამედ მიმდინარე სხვა გამოწვევების გამკლავებაში დაგვეხმარება, რომელთა შორის გამორჩეული ადგილი COVID-19-ს, ანუ კორონავირუსს უკავია. დროა პოლიტიკაში დასრულებულად გამოვაცხადოთ გაუცხოების კორონავირუსი, რომელიც რამდენიმე წელიწადია ქრონიკულად სჭირს საქართველოს და შევთანხმდეთ მთავარზე.
განვითარებაზე და მის შეუქცევადობაზე. ბურთი პოლიტიკოსების მოედანზეა და ბიზნესი ელის თქვენს დაგვიანებულ, მაგრამ მაინც გონიერ გადაწყვეტილებებს. იგივე ზელიან გადასახადის გადამხდელებიც. ანუ თქვენი პირდაპირი დამქირავებელნი ბიზნესს და ზოგადად საქართველოს ამომრჩეველთა სახით. რაც შეეხება კორონავირუსზე მიმდინარე ვითარებას საქართველოში და მის შესაძლო გავლენებს ეკონომიკაზე, დღევანდელი დღით სტატისტიკა ესეთია, საქართველოში ამ დროისთვის კორონავირუსით ინფიცირების სულ 13 შემთხვევა არის გამოვლენილი, ინფიცირებულთა უდიდეს ნაწილს ვირუსის სიმპტომები იტალიაში მოგზაურობის შედეგად გამოვლიდა. ამ პაციენტებიდან 12 თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში, ერთი კი საჩხერის დაწესებულებაში მკურნალობს. პირს, რომელსაც კორონავირუსი საჩხერის საავადმყოფოში დაუდასტურდა, იტალიაში მყოფ ადამიანთან ჰქონდა კონტაქტი და საჩხერის სამედიცინო ცენტრის დირექტორის, მის სახელი მიხეილ ქამუშაძეა, კლინიკაში ვირუსის სიმპტომით კიდევ ერთი პაციენტი იყო სწორედ მოთავსებული და მასთან დაკავშირებულ პასუხს ბულგარის ლაბორატორიიდან ელიან. კვირას თბილისის ინფექციური საავადმყოფოს 9 პაციენტს კორონავირუსის არსებობაზე კიდევ დამატებით ტესტირებები ჩაუტარდა. ამის შესახებ საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორმა მარინა ეზუგბაიამ განაცხადა და მისი თქმით საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში სულ 39 პაციენტი იმყოფება, საიდანაც 12-ს კორონავირუსის არსებობა დადასტურებული აქვს. ქალბატონ მარინას ბევრი იცნობთ, სწორედ აი ამ მიზეზით, რასაც COVID-19 ქვია, თითქმის ყველამ და თელმა საქართველომაც გაიცნო უკვე ამ მიზეზით, მას და ყველა ქალბატონს ულოცავ გაზაფხულის დადგომას მარტის დღესასწაულებთან ერთად. ამ 13 ადამიანიდან ერთ-ერთმა მისი განსაკუთრებული სტატუსის გამო გადაწყვიტა, რომ გაემჟღავნებინა ვითარება, რომ კორონავირუს ინფიცირებულია. ეს ადამიანი არის ნიკა გამყრელიძე, რომელსაც ბიზნეს წრეები იცნობენ, როგორც კომპანია საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი. ერთ-ერთი იმ 4 კერძო კომპანიას შორის, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟაზეა რეგისტრირებული და მისი აქციები საჯაროდ ივაჭრება. ნიკა გამყრელიძე საზოგადოების უდიდეს ნაწილს, ვისაც ჩემდა სამწუხაროდ ეკონომიკა და ფინანსები ბიზნესთან ერთად მხოლოდ სარჩო საბადებელის დონეზე აწუხებს, ნიკა გამყრელიძე საზოგადოებამ გაიცნო როგორც ამირან გამყრელიძის ვაჟი, უკვე ყველასთვის ცნობილი ამირან გამყრელიძესი, ვინც დღეს დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ხელმძღვანელობს. მე მაქვს პრეტენზია, რომ როგორც BMG-ს გუნდის ერთ-ერთი წევრი ვიყო არქივარიუსი და მიმდევარი სხვადასხვა და მათ შორის ამ კომპანიის განვითარებისა, რომელსაც ხელმძღვანელობს ნიკა გამყრელიძე და მას საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი ჰქვია. მე არ ვიყავი იმ სკეპტიკოსთა შორის, რომელიც არ უქადდა ამ ჯგუფს, ანუ Georgian Healthcare Groups, იმ შედეგებს, რაც ირაკლი გილაურმა, ნიკა გამყრელიძემ და იმ დროს გუნდის სხვა წევრებმა დადეს საკმაოდ რთული საჯარო განთავსების განსახორციელებლად, რომელსაც ერთ-ერთ ყველაზე რთულ და პრეტენზიულ მიმართულებაში საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში უნდა განეხორციელებინა ინტერესის გაღვივება საერთაშორისო ინვესტორებში. ეს მოხერხდა და კომპანია წარმატებულია. ის იზრდება და ინტერესი მის მიმართ ნდობასთან ერთად ურთულესი 2019-ის მოვლენების და სხვა მიმდინარე პრობლემების გამო ეს ნდობა არის შემორჩენებული. მე საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს და მათ გუნდს შემდგომ წარმატებებს უსურვებ ისევე როგორც ნიკას უსურვებ გამოჯანმრთელებას და ჯანზე ყოფნას. მე ასევე მაქვს პრეტენზია, რომ ვიცი რატომ გადაწყვიტა ნიკა გამყრელიძემ საჯაროდ ესაუბრა საკუთარ თავზე, როგორც კორონავირუს დაინფიცირებულზე. და ეს კავშირშია ცხადია მის პროფესიულ და ასევე პიროვნულ თვისებებთან, რომელიც ბევრი სხვა ფაქტორის გარდა მისი ოჯახიდან მომდინარეობს. მე შეიძლება არ ვიცოდე დეტალებში, როგორ განახორციელეს უმცროსმა გილაურმა და გამყრელიძემ კოლეგებთან ერთად IPO და გახადეს კომპანია წარმატებული და მოთხოვნადი, მაგრამ შედარებით დეტალებში ვიცი, როგორ უყალიბდება ის პიროვნული თვისებები და პასუხისმგებლობა ადამიანებს, ვინც სწორ ფასეულობებზე და ოჯახურ გარემოში არიან აღზრდილები. გეტყვით მარტივად, მეს არ გამკვირვებია ნიკა გამყრელიძისგან, არ გამკვირვებია ამირან გამყრელიძეს და მარინა კვეზერელი-კოპაძის ვაჟისგან. ეს არ არის გასაკვირი. აი გასაკვირი და საწყენია, რომ გვიკვირს ის, რაც უნდა გვეამაყებოდეს და იყოს სამაგალითო. მაგრამ
ნამდვილად მიკვირს და არ სრულდება ჩემი გაოცება იმ დამოკიდებულების ფონზე, რაც ვერაფერს დააკლებს ამირან გამყრელიძეს და მის ოჯახობას. მე არ მოყვები დეტალებში ამირან გამყრელიძესთან დაკავშირებით მის ამაქვს ქვეყნის ან თუნდაც მისი პირად ამაქვს ჯანდაცვის სისტემის წინაშე, რომელიც უამრავი არათანამიმდევრულობის გამო ბევრი მიზეზით ვერ შედგა სისტემად, რადგან ამ სფეროში ვერასდროს ვერ მოხერხდა შეთანხმება განვითარების იმ პრინციპებზე, რაც თუნდაც დაიწყეს და ბოლომდე მიიყვანეს თურქებმა, გერმანელებმა. ამიტომაც სხვადასხვა წლებში ჯანდაცვის განვითარება ყოველთვის სუბიექტურად და ქაოტურად ვითარდებოდა. ამაზე სხვა დროს ბატონ ამირანთან მხარდამხარ ახლა მთლად ვერ ვიტყვი, მაგრამ ავთო-ჯორბენაძის დამსახურებით მადლობა მას სხვა შორის ამისთვის არასრული 2 წელიწადი მომიწია შრომა და შემიძლია ვთქვა, რომ იმ პერიოდში ზემოხსენებულ სახელმწიფო მინისტრთან, სხვა სახელმწიფო მოღვაწეებთან ერთად, მათ შორის როგორც იგივე ირაკლი მენაღარიშვილია თუ სხვები იყვნენ, გამორჩეულ გაკვეთილებს ვიღებდი სახელმწიფო სამსახურში ყოფნისას, სიბეჯითის საკითხისადმი დამოკიდებულების კომუნიცირების თუ სხვა უნარების შესაძენად. ეს ხდებოდა იმ პერიოდში, რომელსაც შევარდნაძის პერიოდად მოიხსენიებენ, როცა ფორმირდება ისეთი პროექტები, როგორც ბაქო ჯეიხანი, სამხრეთ გასადენის სხვა პროექტები იყო, როცა ფორმირდება სახელმწიფოებრიობის პირველი ჩანასახები, მათ შორის ფორმირდება დღევანდელობა, დღევანდელი პოლიტიკური კლასის, მოქმედი პოლიტიკოსების სახით, ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ელიტის სახით, რომლებიც მოგვიანებით სწორედ ედუარდ შევარდნაძის პოლიტიკური წიაღიდან აღწევენ საკმაოდ დიდ წარმატებებს ადგილობრივი თუ საერთაშორისო პოლიტიკის ასპარეზზე. გამყრელიძე უფროსი ამირანი საერთაშორისო ჯანდაცვის წრეებშიც ყოველთვის იყო მოთხოვნადი, როგორც გამორჩეული სპეციალისტი და პროფესიონალი, შემიძლია დავდოთ თავი, რომ არა ის უნარები, რაც გააჩნია ამირანს და მის კოლეგებს, ასევე ეპიდემიოლოგებს, იმ გუნდის წევრებს, ცხადია, მთელ დაავადებათა კონტროლის ცენტრს გულისხმობ, მადლობა მათ კიდევ ერთხელ შრომისთვის, წლების განმავლობაში გამოვლენილი არათანამიმდევრული დამოკიდებულების დაფინანსების თუ ინფრასტრუქტურული ვაი ხელშეწყობის ფონზე ჩვენ ვერ დავიჭერდით იმ გამოწვევას, რასაც კორონავირუსი ჰქვია. ამირან გამყრელიძეს მადლობა არ სჭირდება იმ საქმისთვის, რაც მის კოლეგებთან ერთად მისი ვალდებულებაა, რომელიც დღეს უმძიმესი გამოწვევაა. ამირან გამყრელიძეს არ სჭირდება წარსულის შეხსენება, რადგან მას და ყველას, ვინც იმ დროიდან შედარებით მოვდივართ, არც არაფერი აქვს დასამალი ან სასირცხვილო. მისი გაკირვება ან მოწყვეტა მიმდინარე პრობლემებიდან არის საკმაოდ რთული მიუხედავად იმისა, რომ 13 დაინფიცირებულს შორის მისი ვაჟია. წინასწარ შემიძლია ვთქვა, რომ ამირან გამყრელიძე ყველაზე ნაკლებად გამოარჩევს ნიკას დანარჩენი დაინფიცირებულებისგან, ზოგადად ქართული სამედიცინო საზოგადოებისთვის ყოველთვის იყო და არის მნიშვნელოვანი ყველა შვილის და მშობლის ჯანმრთელობა, მაშინ როცა ვირუსი ან კონკრეტული პირის სრულიად უპასუხისმგებლო დაუდევრობა გაუფრთხილებლობის გამო ვირუსი ვრცელდება აგრესიულად და ვერც კოლეგას, ვერც დედმამიშვილს ან ნაშიერს გამოარჩევს. თუმცა არ დავმალავ, რამდენიმე პერსონაჟმა ნამდვილად გამაკვირვა და თავიც დამამახსოვრა. რაც მაკვირვებს ამ ცხოვრებაში, გეტყვით იმასაც, ოღონდ გეტყვით გადმოცემით, სხვის მაგალითზე და სხვისი გადმოცემით. ეს პიროვნება უცნობია, მაგრამ მის მიერ თქმული ნამდვილად ნიშანდობლივია, რომ ერთ კაცს ჭკუა რომ მოეკითხება, ისეც ესეთი კითხვა დაუსვეს, რა გაკვირვებთ ან რა გაუცემთ ამ ცხოვრებაშიო და ნაფიქრი ქონდა ეთყობა და ესე უპასუხა. რა მაკვირვებს და ადამიანებს ბავშვობაში გაზდა ეჩქარებათ, ბავშვობა ბეზრდებათ და ხანში შესულებს კი სულ ბავშვობაში სულ დაბრუნებაო. მაკვირვებს რომ ადამიანები წირავენ ჯანმრთელობას, ძალაუფლებისთვის და სიმდიდრისთვის ბრძოლას. აი ბოლოსკენ კი ბოლო სერიაში ბოლო ნაშრომ თეთრსაც ჯანმრთელობის და სიცოცხლის განხანგრძლივებას ახმარენ. მაკვირვებს რომ ადამიანები ცხოვრობენ განცდითო მომავალზე და ამ დროს ავიწყდება აწყოც და ამ აწყოში მომავალზე ზრუნვაც და ცხოვრობენ ისე თითქოს არასდროს გარდაიცვლებიან და ისე მიდიან იმ ქვეყნად, თითქოს არასდროს უცხოვრიათო. მე ყველა ჯანმრთელობას გისურვებთ. ნიშნავს თუ არა, რომ კორონავირუსის გამო გამოგვჭა ისეთი მნიშვნელოვანი თემები გასულ კვირაში, როგორც იყო საპენსიო სააგენტოში მიმდინარე ამბები ან თამდევი ცვლილებები სხვადასხვა ნორმატიულ აქტებში ეროვნულ ბანკში, არამც და არამც. ნიშნავს თუ არა, რომ ვირუსის ფონზე
გადასახადის გადამხდელებს გამორჩა სიახლეები სახელმწიფო საპარტნიორო ფონდის ირგვლივ, რომელზეც საკმაოდ ბევრი კითხვები დაგროვდა და ბოლოს Fitch-ის რეიტინგზეც თქვეს ვარი, საკმაოდ საკამათო რამდენიმე საინვესტიციო პროექტის დაფინანსების ფონზე წლების განმავლობაში, რომელზეც მათ შორის ბოლო პერიოდში რადიო თავისუფლება ტირაჟირებდა თავის საგამოძიებო ფილმში. ეს რომ კერძო ინვესტიცია იყოს, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ და იმის იქითაც პირი მიქნია, მაგრამ როცა პირდაპირ თუ ირიბად საქმე გადასახადის გადამხდელთა თანხებთან გვაქვს, ცხადია პასუხი ამ თემებზე გასაცემი იქნება და არა მხოლოდ მედიის წინაშე. მოკლედ, COVID-19-ის გარდა თემები არც გასულ კვირაში გვაკლდა და ამის გადმოსაცემად ჩვენი რეპორტიორები დილიდან ემზადებიან. და ამ თემებს შორის აუცილებლად მოხდება ლარის კურსი, მორიგი წერილი პრემიერ-მინისტრის სახელზე, ამჯერად კლინიკების დირექტორების მხრიდან მიმდინარე ცვლილებებზე სამედიცინო ინდუსტრიაში ძალიან ბევრი თემაა, მოკლედ და ყველაფერი დანარჩენისათვის არსებობს BMG და მისი გუნდი, რომელიც შეგიჯამებთ გასულ კვირას ძალიან საინტერესო თემებით. ნახოთ, ვის იმგზავრებს დღეს პირველისაკენ მომავალი ნინი ლონგურაშვილი BMG-ის გუნდის წევრებიდან გასულ კვირაულს ნინი შეაჯამებს, ნინი დილამშვიდობისა, მოგესალმებით და გისმენთ. დილამშვიდობისა, ანა გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ცხადია მიმოვიხილავთ ყველა თემას, რომელიც გასულ კვირას იყო აქტუალური, როგორც ეკონომიკაში, ბიზნესში, საზოგადოებაში და ასე შემდეგ. მათ შორის ცხადია განვიხილავთ კორონავირუსის თემასაც, გამომდინარე იქით, რომ ყველაზე აქტუალური თემა არის არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში და მის გამოწვევებზე, როგორც გლობალურად, ასევე თუ როგორ შეეხო ეს ყველაფერი, ეს ვირუსი საქართველოს ეკონომიკასაც. ამ თემას მე ანუკა ჯოხაძესთან და მარიამ ადამიანთან ერთად განვიხილავ, რომლებიც ძალიან მალე შემომიერთდებიან, უკვე ხედავ და მიუახლოვდები სულ ცოტა ხანში მათ. თუმცა იქამდე აუცილებლად მინდა ჩვენი მაყურებლის ყურადღება მივიქციო ერთ არანაკლებ მნიშვნელოვან თემაზე. BMG-ის აპლიკაციაზე, რომელიც ჩვენ უკვე ჩავუშვით. ეს არის აპლიკაცია ხელმისაწვდომი, როგორც iOS-ის მომხმარებლებისათვის, ასევე Android-ის მომხმარებლებისათვის და შესაბამისად App Store-ში. App Store-დან შეგვიძლია უკვე ჩამოვწეროთ, საკმაოდ მოქნილი აპლიკაცია. BMG-მ ამისთვის $30,000-ზე მეტი განახორციელა და ინვესტიცია ჩადო აი ამ კარგ საქმეში. შესაბამისად, ჩვენს მაყურებლებს აი ამითი სრული კომფორტი შევუქმნით იმ მინიმუმ 30,000 მკითხველს, რომელიც ერთ დღეში სტუმრობს BMG-ს. ანუკასთან და მარიამ ადამიანთანაც მოვედი. დილამშვიდობისა. ხელებს დაიზგეთ. პირველი წესი ნომერი ანუ უამაზეს დღეს ხოთა შორის კორონავირუსი გვაწუხებდეს ძალიან კარგით დაიქნება. მე უკვე განვახორციელე ეს დილის რუტინა. კი და ამიტომ წავიდე. ეს იყო ჩვენი პირველი მთავარი სასოფრო თემა, რომელიც გასულ კვირაში იყო ერთ-ერთი მოწინავე და არც ამ კვირაში დავაკლებთ დარწმუნებული ვარ კორონავირუსები, დაინფიცირებული ადამიანების დინამიკა და ის ეკონომიკური ზარალი, რომელიც ამ ვირუსის შედეგად მიადგა მსოფლიოს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა მიმდინარე კვირაშიც, ყველაზე დიდი ზარალი ცხადია მსოფლიოში, არაერთი სექტორი და ბიზნესი ითვლის ზარალს, თუმცა ვფიქრობთ, რომ ყველაზე დიდი ზარალი ავიაციო სექტორზე მოდის. IATA-ს კვლევის თანახმად $113 მილიარდ არის საუბარი, თუ კი კორონავირუსის ეს ეფექტი უფრო გაძლიერდება, თუმცა ამ დროისთვის მხოლოდ 20%-იან ზარალს ვარაუდობენ ამ პირობებში, თუმცა ცხადია ეს არის მხოლოდ ერთი ნაწილი ბიზნესის, რომელიც საუბრობს ზარალზე და დარწმუნებული ვარ მასშტაბები კიდევ უფრო დიდია, მათ შორის ანუკა დამეთანხმები სასტუმრო სექტორი. კი, ადგილობრივი ბიზნესიც საქართველოშიც რომ დავუბრუნდეთ, საქართველოშიც გასულ კვირას უკვე აქტიურად დაიწყეს საუბარი და განსაკუთრებით ამ მიმდინარე თემაზე ტურისტული კომპანიები და სასტუმრო ბიზნესი საუბრობს. გუდაური ლუფტის მენეჯმენტი ამბობს, რომ გაუქმებული ჯავშნების რაოდენობა იზრდება, 700 ჯავშანია დაახლოებით გაუქმებული. თუმცა მე მქონდა კომუნიკაცია ერთ-ერთ ტურისტულ კომპანიასთან, City Sighting თბილისთან. კი, შემოსავლების შემცირებაზე ეს ადამიანი საუბრობს, თუმცა მაინც იმედოვნებს და მაინც პოზიტიურად უყურებს ამ ყველაფერს და ამბობს, რომ კი გვესმის, რომ ეს გლობალური პრობლემაა, მაგრამ ამბობს, რომ და მოლოდინები აქვს, რომ მარტის ბოლოსკენ ეს ამ მიმართულებით მდგომარეობა. თუმცა დრამატულია მაინც იმ კუთხით, რომ ავიაკომპანიების ნაწილი აუქმებს ფრენებს, ხოლო ვინცაც ჯერ არ გაუქმებიათ, არიელი ბორტით დაფრინავს, მგონია, რომ ყოველ შემთხვევაში შემცირებულია მგზავრთარავდა და მაინც გამოსწორდება, მაინც მესმის ბიზნესისაც, მაგრამ მოდი ამ რისკ ქვეყნებს მაინც ხო მოვერიდოთ. მოდი რადგან თანხების დანაკარგებზე, იმებზე, ამებზე ესე ვსაუბრობთ, არ უნდა დაგვაუწყდეს აუცილებლად ერთ-ერთი მთავარი თემა წინა კვირის, ეს არის საპენსიო სააგენტო.
ჩვენმა ძალიან კარგმა და არაჩვეულებრივმა გუნდის წევრმა შოთა ტყეშილაშვილმა სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა, რომ სეფში განთავსებული საპენსიო სააგენტოს თანხა 236 მილიონი ლარი ბარახტა აღარ არის. სად არის? ხო და ცხადია სად არის თანხა და დავინტერესდით. BMG-ის გუნდი ამ სხვადასხვა სანამ ჩვენ დავინტერესდებით იყო გარკვეული რამოდენიმე დღე იყო გასული, რაც ეს თანხა უკვე აღარ იყო. უკვე აღარ იყო, ანგარიშზე, მაგრამ განცხადება არ იყო გაკეთებული. მაგრამ ამაში ამბავი რომ შოთა რომ შესულიყო, ხო, უკეთ არ გვეცოდინებოდა ის ამბავი რომ თურმე ეს თანხები გადანაწილდა 7 კომერციულ ბანკში. მოდი დადებით ამბავსაც მოვყვევი. ასე თუ ისე, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, სხვათა შორის 2020 წლის თებერვალში მოგზაურთა რაოდენობა 4%-ით გაიზარდა, თუმცა საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობა არის შემცირდებული 0.7%-ით. რაც შეეხება აქვე გეტყვით იმასაც, რომ ფული დაიხარჯა 2019-20-ის დასაწყისში ყველაზე მაღალმხარჯალმარიან ბაზრებზე, რომლებიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, დასავლეთ ევროპა, სკანდინავიის სახელმწიფოები და ასე შემდეგ, ასე რომ ჯერჯერობით ასე დრამატულად ტურიზმის სექტორზე ჩვენთან არასახულო, თუმცა მარტის მონაცემები ჯერ კიდევ არ გვაქვს თვის ბოლომდე არც გვექნება. ერთი თემა, რომელსაც ალბათ არასდროს არ ვეშვები და ეს სულ მოყვება არის სების რეგულაციები. რომ ველოდებით ეროვნული ბანკის რეგულაციების შერბილებას და გასულ კვირას გახდა ცნობილი, რომ ამ მმართველებს უკვე გადაწყვეტილება მიიღო ჩვენთვის 2019 წლის დეკემბერში. ცნობილი გახდა, რომ იგეგმებოდა ამ კუთხით ცვლილებები და ის საშემოსავლო კატეგორიების 4-დან 2-მდე შემცირებას გულისხმობდა. ნუ ზუსტით არ იღე დღესაც არ ვიცით როდის და როგორ მოხდება მოქმედება, მაგრამ გადაწყვეტილება მიღებულია და რა თქმა უნდა ველოდებით ამ მმართველებით ეროვნული ბანკისგან სიახლეებსაც. კი ბატონო. მოდი ერთი წერილის გავიხსენოთ, რომელიც 21-მა კლინიკამ მისწერა პრემიერ გიორგი გახარიას და ანაკლია სები და ჯანდაცვის სისტემა. არ დასრულდა ამის საუბარი. BMG მოიპოვა სხვა შორის ექსკლუზიურად ეს დოკუმენტი, რომელსაც 21 კლინიკა აწერს ხელს და ამის შესახებ ცხადია შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე წაიკითხოთ, თუმცა ეხება ცხადია 520 დადგენილებას და სახელმწიფოს თხევენ კლინიკები ცვლილებების შეტანას. ასეთი იყო გასული კვირის მნიშვნელოვანი თემები და ეს იყო გასული კვირა და დარწმუნებული ვარ 520 დადგენილება ამ კვირაშიც აქტუალური იქნება, ასევე კორონავირუსი ვერ ავწდებით და ესე მალე სოფლიო ვერ და ხო, მაგრამ სოფლიო უკვე დაიწყო და ნუ ამას მე უფრო მეცნობებით მეუღურებელს. ჩინეთში ხო პოზიტიური ციფრები არის ხო ჩინეთში და ნუ იქნება მთავრობის ხდომები რომ 4 შაბათი 5 შაბათი და უფრო მეტ დეტალს გავიგებ იმედია ყველაფერს. თორე ნელა ჩვენ სტუდიაში ველოდებიან უკვე და დავაგვიანებთ. მაკიერს ვერ მოვიწყებ ვერაფერს. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. მე
შვიდობიანი მომიტინგეების სახით. ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებულ ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. სილა და ბიძინა ივანი ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვითიანები ჩვენი სიბრა დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგაბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. ქართველი ინფექციონისტის გამოცდილება ფრანგულ კლინიკაში. როგორ მიმდინარეობს ექიმის მზრუნველობის ქვეშ მყოფი პაციენტების მკურნალობა? რა საერთო და განსხვავებული მიდგომებით გამოირჩევა დაავადების მართვის მეთოდები? პირადი გამოცდილებისა და დაკვირვების საინტერესო შედეგები ეკა ჩაკვეტაძისგან. ნახეთ პირველამდე. ვინ არის ქართველი მამაკაცი, რომელიც მხატვრულ ფილმებში ჟან-კლოდ ვან დამსა და ჯეკი ჩანთან ერთად თამაშობს? ცხოვრება ჩინეთში და 30-ზე მეტი როლი მსახიობისა და კასკადიორის ამპლუაში. პირდაპირი ჩართვა პეკინიდან. აღმოსავლური ორთაბრძოლების დიდოსტატი თემურ მამისაშვილი კინოინდუსტრიასა და იძულებით შემოქმედებით პაუზაზე, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებულმა თვითიზოლაციამ გამოიწვია. არ გამოტოვოთ პირველამდე. არსებული დინამიკის მიუხედავად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ფრენების და ვაჭრობის შეწყვეტის რეკომენდაციას არ გასცემს. ამის შესახებ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელმა განაცხადა გასული კვირის მიწურულს. აზიის განვითარების ბანკის ახლად გამოქვეყნებული კვლევის თანახმად ახალი კორონავირუსის გავრცელება მნიშვნელოვან ზიანს მოუტანს განვითარებადი აზიის ეკონომიკებს მრავალი მიმართულებით, მათ შორის გამოიწვევს შიდა მოთხოვნის ტურიზმის და საქმიანი მოგზაურობის შემცირებას, ხელს შეუშლის ვაჭრობის წარმოებისა და მიწოდების ჯაჭვს და მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ჯანდაცვაზე. საერთაშორისო საჰაერო ტრანსპორტის ასოციაციის თანახმად კორონავირუსის გამო ავიაკომპანიები გლობალურად 113 მილიარდი დოლარის ზარალს ელოდებიან. იატას ჯერ კიდევ 2 კვირის წინ 30 მილიარდი დოლარის ზარალი ჰქონდა ნავარაუდევით, ეს რიცხვები კი ფაქტია გადაიხედა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის შეფასებით მარტი მაღალი გამოწვევებით იქნება სავსე როგორც საქართველოსთვის, ასევე მთელი მსოფლიოსათვის ტურიზმისა და ავიაციის ინდუსტრიაში. თებერვალში ქვეყანაში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 4%-ით გაიზარდა, საერთაშორისო მოგზაურობის ვიზიტები კი 7% შემცირდა. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა 2020 წლის 4 მარტს ხელი მოაწერა ბრძანებას, რომლითაც კომერციული ბანკების მიერ გამოშვებულ სადებოზიტო სერტიფიკატების რეგულაციების წესში ცვლილებები შევიდა. სავაჭრო სამრეწველო პალატაში საგადასახადო საბაჟო კომიტეტი შეიქმნა, რომელსაც კომპანია ეკოვიც ატას პარტნიორი ირაკლი სირაძე უხელმძღვანელებს. და რა ვითარება იტალიის რესპუბლიკაში, რომელმაც ბოლოდროინდელი სტატისტიკით უკვე სამხრეთ კორეას გადაუსწრო დაინფიცირებულთა რაოდენობით და აშკარად გახდა ევროპის კერა კორონავირუსის გავრცელებისა. ფაქტია, რომ განსხვავებით სხვა სახელმწიფოებისგან იტალიამ დააგვიანა რეაგირება
დააგვიანა რეაგირება თუნდაც იმ შეზღუდვებით, რაც თავის დროზე იგივე საქართველოს დააწესა და შედარებით მოუმზადებელნი აღმოჩნდნენ ვირუსთან პირისპირ იმ კი ან უმძიმე შედეგებს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის გარეთ, რადგან იტალია კორონავირუსის გავრცელებამდე მსოფლიოში ყველაზე მონახულებადი ქვეყნების ხუთეულში სტაბილურად შედიოდა და შედის. ეხლა ნაკლებად, მაგრამ მას ასე საქართველოსთვის ირანთან და ჯერჯერობით ჩინეთთან ერთად ყველაზე სარისკო და საქართველოსთან მიმართებაში სტატისტიკას თუ გადავხედავთ, დამაზარალებელი ქვეყანა კორონავირუსის კუთხით სწორედ იტალიაა, საიდანაც მათ შორის საქართველოში მოხდა კორონავირუსის რამდენიმე შემთხვევის დაფიქსირება. ამაზე ოდნავ მოგვიანებით საქმიანი დილის სხვა ნაწილში, მანამდე კი ვითარება იტალიაში, სადაც უამრავი და ათასობით ჩვენი თანამოქალაქეც არის და გარდა ამისა, ბოლო თვეების განმავლობაში ბევრი საქართველოს მოქალაქე არის ნავყოფი, ძირითადად საყიდლებზე და ასევე ნაწილობრივ სხვადასხვა ადგილობრივი ღირსშესანიშნაობების მოსანახულებლადაც. ძირითადი კერა ჩრდილოეთ იტალიაშია და კორონავირუსის ეპიდემიური აფეთქების გამო ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ჯუზეპე კონტემ სავალდებულო კარანტინი გამოაცხადა. საუბარია კონკრეტულად ლომბარდიის რეგიონსა და 14 პროვინციაში 16 მილიონი ადამიანის სავალდებულო კარანტინში მოქცევაზე. ეს არის მასშტაბით მსოფლიოში ყველაზე დიდი დაფიქსირებული საკარანტინო შემთხვევა ჩინეთის შემდეგ, სადაც სხვადასხვა გათვლებით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობამ ერთდროულად რამდენიმე რეგიონის, პროვინციის, ქალაქის და შესაბამისად მათი მოსახლეობის იზოლირება მოახდინა და საუბარი იყო ადამიანთა საერთო რაოდენობაზე, ვინც კარანტინში ორგანიზებულად მოექცა ჩინეთში 60 მილიონს აჭარბებდა. მოდით დაუბრუნდეთ იტალიას, სადაც ქვეყანაც საკმაოდ მდიდარია და იდეაში ჯანდაცვის სისტემაც საკმაოდ დონეზეა, მაგრამ ფაქტია, რომ რეაგირება დაგვიანდა, რამაც დაგვიანებით და ფაქტიურად ეპიდაფეთქებით ჩრდილოეთ იტალიაში და კერძოდ ლომბარდიის პროვინციაში გადააწყვეტინა მთავრობას შესაბამისი განკარგულებით დაეხურა საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტები, სპორტული დარბაზები, აუზები, მუზეუმები, სათხილამურო კურორტები. არსებული მდგომარეობით კარანტინი ლომბარდიის რეგიონში, მილანში, ვენეციაში, პარმაში, მოდენასა და კიდევ რამდენიმე პროვინციაში მინიმუმ 3 აპრილამდე გაგრძელდება და ამ დრომდე გადაუმდებელი შემთხვევების გარდა აღნიშნული ტერიტორიის დატოვება ან იქ შესვლა აკრძალულია. დღევანდელი მდგომარეობით კი ასეთი ვითარება, ეს არის შაბათის მონაცემები, იტალია კორონავირუსის გავრცელების თვალსაზრისით მსოფლიოში ჩინეთისა და სამხრეთ კორეის შემდეგ მესამე ადგილზეა, თუმცა თუ დღევანდელი დილის მონაცემებს შევხედავთ, კორეას გაუსწრობდეთ რაოდენობით. იტალიაში ვირუსით ინფიცირებულთა დადასტურებული ფაქტები 600,000 გადასდა, ხოლო გარდაცვალების შემთხვევები 233-ს აჭარბებს. და კონკრეტულ რა ზომებს ითვალისწინებს კარანტინი იტალიაში, მოდი ამ ზომებს ჩავხედოთ. რესპირატორული სისტემის პრობლემისა და მაღალი ტემპერატურის სიმპტომების მქონე ადამიანებს მკაცრად ურჩევენ, რომ ისინი დარჩნენ სახლში და ყველა სოციალური კონტაქტი შეაჩერონ და დაუყოვნებლივ ექიმს მიმართონ. როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო ორგანიზაციებს სახელმწიფო მოუწოდებს, რომ შვებულებაში გაუშვან პერსონალი, ყველა სპორტული შეჯიბრი და ღონისძიება შეჩერებულია, დაიშვება მხოლოდ ისეთი ღონისძიებები, რომლებიც ეროვნულ თუ საერთაშორისო მნიშვნელობას ატარებს, თუმცა ეს ღონისძიებებიც დამსწრე საზოგადოების გარეშე დახურულ კარს მიღმა უნდა ჩატარდეს. ასევე დაიხურა სათხილამურო კურორტები, შეჩერებულია ყველა კულტურული, სპორტული, რელიგიური თუ სადღესასწაულო ღონისძიება. კინოთეატრები, მუზეუმები, საცეკვაო სკოლები, სათამაშო ცენტრები, კაზინოები, ღამის კლუბები და მსგავსი ადგილები ასევე დახურული რჩება. ბარებსა და რესტორნებს მუშაობა აქვთ ლიმიტირებული 8 საათიდან 18 საათამდე. სავალდებულო არის მოთხოვნა, რომ ყველა ობიექტმა დაიცვას და მინიმუმ 1 მეტრის დისტანცია იყოს მათ შორის მომხმარებელსა და მომსახურე პერსონალს შორის დაცული. სკოლები და უნივერსიტეტები თავისთავად დახურულია, ყველა გამოცდა შეჩერებულია, რელიგიური დაწესებულებები ღია რჩება, მაგრამ იმ პირობით, რომ ისინი ადამიანთა ჯანმრთელობას სცემენ პატივს და დაიცავენ 1 მეტრის დისტანციას, მათ შორის რომის პაპმა გუშინდელი წირვა შესთავაზა მორწმუნეებს ონლაინ ბიბლიოთეკიდან, ასე რომ ყველა ფორმა არის მაქსიმალურად გამკაცრებულ რეჟიმში გადასული. რაც ანამ ჩამოთვალა აღნიშნულ განკარგულებას რეპუბლიკა და ბლუმბერგი აქვეყნებენ და როგორც ანამ გითხრათ, საუბარია ლომბარდიის რეგიონზე, როგორც ეპიცენტრზე აღნიშნულისა, დედაქალაქით მილანში,
რომელიც არც თუ ცოტა ქართველი მიგრანტით და მათ შორის უფრო მეტი დროებით, მაგრამ საყიდლებზე თუ სხვადასხვა მიზეზით ჩასულთა და ასევე მილანიდან სხვა ქალაქებში გადაადგილებისთვის მილანი ძალიან კომფორტული ლოკაციაა. მოკლედ ამ ქალაქს ძალიან აქტიურად გამოიყენებენ სხვადასხვა დანიშნულებით. კიდევ ერთხელ მილანი როგორც ლომბარდიის რეგიონის დედაქალაქი, რომელიც დაახლოებით იგივეა როგორც იმერეთი და ქუთაისი, ან კახეთი და თელავის, თქვა წარმოდგენა, არ გამიბრაზდებიან ახლა გურჯაანელები. მოკლედ ამის გარდა каранტინის ქვეშ ექცევა ლომბარდიის რეგიონის გარდა კიდევ მინიმუმ 11 პროვინცია, თქვენთვის საკმაოდ კარგად ცნობილი სახელებით, საუბარია მოდენაზე, პარმაზე, რიმინიზე, ურბინოზე, ვენეციაზე, ასტიზე, ალესანდრიაზე, პიაჩენსაზე, რეჯო ემილიაზე, პეზაროზე, ტრევიზოზე. მე მგონი არც ერთი გამომჩა, რაც ამოვიკითხე, მათთვის ვინც არ იშლიდა თავისას და მაინც სტუმრობდა ამ რეგიონს, სრულიად გასაგები მიზეზების გამო შევახსენებ, მათთვის სრულიად სარისკო გარემოში სავაჭრო ცენტრები, რომელიც არსად წავა და შესაძლებელი იქნება კორონავირუსის გადავლის მონახულებაც, ანუ სავაჭრო ცენტრები კორონავირუსის გადავლის შემდეგ რომ მოინახულოთ, არ იმუშავებს ეს სავაჭრო ცენტრები უქმეებზე და რესტორნები და ბარები კი უკლებლივ ყველა გადადის 8 საათიან სამუშაო რეჟიმზე და საღამოს 7-მდე, ისიც იმ პირობით, რომ მინიმუმ 1 მეტრიანი დაშორება იქნება სტუმრებს და მომსახურე პერსონალს შორის. ეს არის მოკლედ და კონკრეტულად ვითარება იტალიაზე, რომელიც გარდა ყველაფრისა, საქართველოთვისაც გახდა ამ ეტაპზე კორონავირუსთან დაკავშირებული გავრცელების ყველაზე დიდი კერა, თუმცა მიღმა ყველაფრისა იტალიიდან კორონავირუსის გავრცელების შესაძლო მაგალითებს ეგრეთ წოდებული კლასტერისგან თან სდევდა კონკრეტული უპასუხისმგებლობა. ჩვენ ანუ ბიზნეს მედია ვფლობთ სრულ და დეტალურ ინფორმაციას იმ მოქალაქეების შესახებ და არა მხოლოდ მოქალაქის. აქ სრულიად დადასტურებულად გეუბნებით, რომ ეს არ ეხება ერთ კონკრეტულ მოქალაქეს, რომელმაც იცვალა მარშრუტი, ჩამოვიდა სხვა ქვეყნიდან და არა იტალიიდან და მიიღეს და არა მიიღო, ანუ ხოლობით რიცხვში არა. მიიღეს რამდენიმე ტემპერატურის დამწევის საშუალებები საქართველოში დაბრუნებამ და შემდეგ ასე ვთქვათ დედა თუ მამა სამშობლოში გააგრძელეს სრულიად რბილად რომ ვთქვათ უპასუხისმგებლო მოქმედება და ქცევა, რომელიც არ ჯდება არც მოქალაქეობრივ, არც ოჯახიშვილობაში და არც ადამიანურ პასუხისმგებლობაში. დღეს ერთადერთი მიზეზი, რის გამო ჩვენ ღიად არ ვსაუბრობთ ამ ადამიანებზე, არის ის, რომ ისინიც არიან ინფიცირებულნი, ან მინიმუმ რისკ ჯგუფში იმ და ინფიცირებულნი სწორედ იმ 13 ადამიანის შორის, ვინც დადასტურებულია როგორც კორონავირუსის COVID-19-ის მატარებელი და ჩვენ გსურს მათ უკლებლივ ყველას პასუხისმგებლიანს თუ ზემოთ მოყვანილი მაგალითით ჯანმრთელობა უსურვოთ. ჯანმრთელობა უსურვოთ, დროზე გამოჯანმრთელდით, თუმცა მას შემდეგ რაც ვირუსი აუცილებლად გაივლის და ყველანი გამოჯანმრთელდებით, ეს 13 და სხვა შესაძლო ინფიცირებულნიც და ჩვენ როგორც ორი კვირაა გეუბნებით, მზად უნდა ვიყოთ ასეთი შემთხვევებისთვის, ზრდა იქნება სამწუხაროდ დაინფიცირებულთა მოსალოდნელი, საზოგადოება უნდა იცოდეს და ეცოდინება კიდეც სახელებით და გვარებით ის ადამიანები, ვინც არ გაუფრთხილდა არც თავის გარშემო ყოფთ და არც საკუთარ თავს. საზოგადოებას ეცოდინება რამდენიმე კვირაში თავისი ანტიგმირების, რომელიც უმთავრესია ახლა გამოჯანმრთელდნენ და შემდგომ უკვე ვისაუბროთ, როგორ არ უნდა ვიქცეოდეთ, თორსა გვაქვს პრეტენზია, რომ მოქალაქე და საზოგადოების ნაწილი გვქვია. როგორც არ უნდა მარტივად და უსუსურად გეჩვენებოდეთ, რომ ხელების ხშირი დაბანა უპირველესი ამოცანა, დიახ, სწორედ დაბანვა არის ხელის აუცილებელი. თვითიზოლაცია სამსახურის გაცნას არ ნიშნავს და პასუხისმგებლობიანობაც მხოლოდ Facebook-ზე პოსტების წერა და სხვების ლანძღვაგინება არ არის. მე თუ მკითხავთ პირიქით, მაგრამ მე მკითხავთ ოფიციალურ უწყებებს ვენდოთ. საერთაშორისო მოგზაურებისათვის სიფრთხილის ზოგადი ზომები მგზავრთათვის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ არის გამოქვეყნებული და წაკითხოთ თუ ვინმეს დაეზარა, აგერ საქმიანი დილის ეთერში გაგაცნობთ. ყველა ის ადამიანი, რომელიც გეგმავს მოგზაურობას და უნდა იყოს ინფიცირებული და მიიღოს საჭირო რჩევები პოტენციურ საფრთხებთან დაკავშირებით იმ ქვეყნებთან მიმართებაში, რომელიც მან აირჩია სამოგზაუროდ. ასევე აუცილებელია, რომ მიიღონ ინფორმაცია თუ როგორ უნდა შეამცირონ დასნეობნების რისკი მინიმუმამდე და როგორ უნდა დაიცვან თავი ჯანმრთელობა მოსალოდნელი საფრთხეებისაგან. მოგზაურობასთან დაკავშირებული რისკები კი ასე გამოიყურება. ის ადგილები, სადაც ღამის გასათენებელი სასტუმრო, ჰიგიენური და
და სანიტარული პირობები, ასეთვე წყლის ხარისხი და სამედიცინო სერვისები არის მაღალი სტანდარტები, შეიცავს ჯანმრთელობის მცირე რისკებს მოგზაურობისათვის, როგორც საქმე, ისევე ტურისტული მიზნით. ამას არ აქვს მნიშვნელობა. გარდა იმ ადგილებისა, სადაც დაფიქსირდა ახალი კორონავირუსით დაავადების შემთხვევები, ხოლო ის ადგილები, სადაც დაბალია ღამის გასათენებელი ადგილების სასტუმროების ხარისხი, არ არის ხელმისაწვდომი სუფთა წყალი და არ არის ადეკვატური ჰიგიენური და სანიტარული პირობები, ასევე სამედიცინო სერვისები, შესაბამისად დასნეობნების სერიოზულ რისკებს შეიცავენ და უდიდეს საფრთხეებს მოგზაურთა ჯანმრთელობისათვის. ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომების დაფიქსირებისას მგზავრებს აუცილებელია, რომ ჰქონდეთ კონტაქტი სამედიცინო პერსონალთან მგზავრობის წინ, მგზავრობის დროს თუ შემდეგ და უნდა გაუზიარონ აუცილებლად თავისი მოგზაურობის ისტორია, დროული და ზუსტი დიაგნოსტირების უზრუნველსაყოფად. ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფერომ უნდა უზრუნველყოს, რომ მგზავრები ყველა საჭირო ინფორმაციით რესპირატორული ინფექციების ზოგადი რისკების შემცირების თვალსაზრისით იყვნენ ინფორმირებული. აი რაც შეეხება უკვე ზოგად რჩევებს. უარი უნდა ვთქვათ მგზავრობაზე, თუ გვაქვს მაღალი ტემპერატურა და ხველა, თუ მგზავრობის დროს აღმოგაჩნდებათ მაღალი ტემპერატურა და ხველა, სუნთქვის გაგრძელება გაგიჭირდება და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა მიმართოთ მედპერსონალს, რაც შეიძლება ადრე უნდა გაუზიაროთ ექიმს თქვენი მოგზაურობის შესახებ ისტორია, ანუ სად იყავით, სად მიდიხართ და რასთან ჰქონდათ კონტაქტი. უნდა მოერიდოთ კონტაქტს იმ ადამიანებთან, რომელთაც აღენიშნებათ ხველა, სიცხე ან სხვა მსგავსი სიმპტომი. ხშირად უნდა გაისუფთავოთ ხელები ალკოჰოლის შემცველი საშუალებებით ან საპნით და წყლით. და მოერიდოთ ხელის თვალებთან, პირთან და ცხვირთან შეხებას. ხველის ან დაცემინების დროს აუცილებლად უნდა დაიფაროთ ცხვირი და პირი მოხრილი იდაყვით ან ქსოვილით და ერთჯერადი ხელსაყრელით, რომელიც დაუყოვნებლივ უნდა გადააგდოთ სანაგვე ურნაში. შემდეგ უნდა გადააგდოთ ეს ნაწილი და აუცილებლად უნდა დაიბანოთ ხელები. და თუ მაინც გადაწყვეტთ, რომ დამცავი ნიღაბის ტარება გჭირდებათ, ოღონდ ჯანმრთელ ადამიანებს ის არ ჭირდებათ, უფრო მეტად დაავადებულებმა უნდა ატარონ ეს ნიღაბი, უნდა იყოს დარწმუნებულები, რომ ის ფარავს ცხვირსაც და პირსაც და მას აღარ უნდა შეეხოთ მას შემდეგ რაც გაიკეთებთ, იმიტომ რომ ნიღაბს რაც რამდენჯერმე მოიხსნით და გაიკეთებთ, რეალურად კარგავს იმ უნარებს, რაც მას უნდა ახასიათებდეს, მათ შორის გაუმტარობასთან დაკავშირებით და ეკარგება შესაბამისად ფუნქცია. ერთჯერადი ხმარების შემდეგ ნიღაბი უნდა გადააგდოთ უბრალოდ და აუცილებლად დაიბანოთ ხელები მასთან შეხების შემდეგაც. უნდა მიირთვათ მხოლოდ თერმულად კარგად დამზადებული საკვები, მოერიდოთ ისეთ ადგილებში, სადაც შესაძლოა იყოს საზოგადოებისათვის თქვათ აქტიური სივრცეები და რა თქმა უნდა თავი უნდა შეიკავოთ გადაფურთხებისაგან საზოგადოებრივ სივრცეებში. მაქსიმალურად უნდა მოერიდოთ ავადმყოფ ცხოველებთან ახლო კონტაქტსაც. მოკლედ, თვითმფრინავში ყოფნისას ცალკე სხვა წესებია გასათვალისწინებელი. ალბათ მთელი მსოფლიო ახლა ვერ მოახერხებს, რომ ამ ვირუსიდან გამომდინარე ჩაკეტოს საკუთარი გადაადგილების მარშრუტები, მაგრამ ცხადია, რომ თავი უნდა შევიკავოთ რისკის შემცველ ქვეყნებში მოგზაურობისაგან და თუ მაინც გიწევთ გადაადგილება საქმიანი ვიზიტებით ისეთ ქვეყნებში, სადაც შედარებით ნაკლები არის რისკი, აუცილებლად კაცრად უნდა იყოს დაცული ჰიგიენის წესები. კვების წინ ხელები უნდა დაიბანოთ წყლით და საპნით, გამოიყენოთ ხელის დამუშავებელი სპირტის შემცველი ხსნარი, ასევე საპირფარეშოთი სარგებლობის შემთხვევაში ხელი აუცილებლად უნდა დაიბანოთ კარგად, ამავე დროს უნდა გამოიყენოთ ასევე ბაქტერიებთან საბრძოლოდ სპირტის შემცველი ხსნარი, მოერიდოთ ახლო კონტაქტს ავადმყოფ ადამიანებთან და ვისაც ხელება ან ხველა აღენიშნება, ეცადოთ რომ მაქსიმალური დისტანცია დაიჭიროთ. თუ მგზავრობის დროს ავად გახდით, მაშინ უნდა შეატყობინოთ ეკიპაჟს ამასთან დაკავშირებით და მოითხოვოთ სამედიცინო მომსახურება. თუ მოგზაურობიდან ბოლო 2 კვირის განმავლობაში გამოგივლინდათ ისეთი სიმპტომები, როგორიც არის მაღალი ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაგრძელება ან ასე შემდეგ, სამედიცინო მომსახურების მიმწოდებელს უნდა მიმართოთ, აცნობოთ ექიმს თქვენი მოგზაურობის და სიმპტომების შესახებ, მოერიდოთ სხვა ადამიანებთან კონტაქტს, არ იმოგზაუროთ ავადმყოფობის პერიოდში, დაიფაროთ პირის და ცხვირის მიდამო ცხვირსახუცით ან ტანსაცმლის სახელოს გამოყენებით სემინების ან ხველის დროს და ხშირად დაიბანოთ ხელები საპნით და წყლით მინიმუმ 20 წამის განმავლობაში. მათი არ ქონის შემთხვევაში კი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ალკოჰოლის შემცველი სადიზინფექციო საშუალება უნდა გამოიყენოთ. მოკლედ, აილუიესავით დავისწავლოთ, მე მგონი ეს პირობები მთავარი ახლა შესრულებაა. ვირუსის და პრობლემების მიუხედავად კი, როგორც აღმოჩნდა, თებერვალი ტურიზმის სექტორისათვის მცირე, მაგრამ მაინც ზრდის თვე იყო. თებერვალში ქვეყანაში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 4%-იან ზრდას აჩვენებდა, საერთაშორისო მოგზაურების მხრივ კი კლება უკვე დაგვიფიქსირდა, ეს იყო 7,1%-ით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აღნიშნავს, რომ თებერვალში საქართველოში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა იყო 257,000
2547, რაც 9852-ით მეტი არის 2019 წლის თებერვლის მაჩვენებელზე. 2020 წლის თებერვლის დეტალურ სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, ევროკავშირის ქვეყნებიდან ასეთი ტენდენცია იკვეთება. ესტონეთიდან ზრდა იყო 161.9%, პოლონეთიდან თითქმის 85%, იტალიიდან 81%-ზე მეტი, საფრანგეთიდან 52.9%-მდე და გერმანიის შემთხვევაში 38%. განსაკუთრებული ზრდა დაფიქსირდა ისეთ ქვეყნებიდან, როგორც არის მაგალითად ქუვეითი, ბელარუსი, ისრაელი, შეერთებული შტატები, საუდის არაბეთი და ასე შემდეგ. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 2019 წელს და 2020 წლის დასაწყისში აქტიური მარკეტინგული კამპანიები განახორციელა ისეთ მაღალ გადახდის უნარიან ტურისტულ ბაზრებზე, როგორც იყო შეერთებული შტატები, სპარსეთის ყურის ქვეყნები, ისრაელი, დასავლეთ ევროპა, სკანდინავიის სახელმწიფოები, პოლონეთი და ასე შემდეგ და შესაბამისად ახლა დრო არის, რომ ეფექტი განსაზღვროთ ხოლმე და დავითვალოთ და ამ ყველაფრის ფონზე მეზობელი ქვეყნებიდან მაინც ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი ყავდა, თუმცა აქაც კლება და მატება ასეთ სურათს გვაძლევს. აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან მაგალითად გაგვეზარდა ვიზიტორების რაოდენობა, სომხეთიდან და რუსეთიდან კი შემცირებული არის. თებერვალში ჩინეთიდან სულ 951 ვიზიტი შედგა, კლება წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით თითქმის 60%-იანი იყო. თუ ჩავხედავთ ორთვიან მონაცემებს, იანვარ-თებერვლის პერიოდში ჩინეთიდან საქართველოში 4002 ვიზიტი არის შესრულებული და აქ კლება 2%-ს მცირედით აჭარბებს. ორი თვის ჭრილში მონაცემების თანახმად იანვარ-თებერვალში, ანუ საქართველოში 1,99,610 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა, ზრდა წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით არის ორთვიან ჯამში 10.2%. ტურისტული ვიზიტების რაოდენობა მეტი არის 67,517 2019 წლის იანვარ-თებერვლის მონაცემებზე და აქ 12%-ს აჭარბებს ზრდა. წინასწარი მონაცემებით იანვრის მდგომარეობით შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში იყო 193 მილიონი დოლარი, ეს თითქმის 17.6% ზრდა არის, ანუ 29 მილიონით მეტი შარშანდელი წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს თუ დავადარებთ შემოსავლებში. აი, რაც შეეხება ახალ კორონავირუსის შედეგად გამოწვეულ ზეგავლენას, ვირუსმა გავლენა იქონია ეკონომიკაზე, ტურიზმის დარგზე და არა მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში. ვირუსის შედეგად განსაკუთრებით გართულდა მდგომარეობა თებერვლის ბოლოდან, რაც ნეგატიურად აისახება საერთაშორისო ტურისტულ და საავიაციო ბაზრებზე. საქართველოს ფარგლებს კიდევ უფრო მეტად გამოხატულ რიცხვებში. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის მონაცემებით მაგალითად კორონავირუსის სწრაფი გავრცელების გამო საერთაშორისო ავიაციის დანაკლისმა ორ თვეში თითქმის 5% შეადგინა, წლიური დანაკლისი კი შესაძლოა არის, რომ 13%-მდეც გაიზარდოს, რაც ჯამში საავიაციო სექტორისათვის 28 მილიარდამდე დოლარის შემოსავლის შემცირებას გულისხმობს. საერთაშორისო ობიექტური ტენდენციებიდან გამომდინარე, მოსალოდნელია, რომ მარტის თვე მაღალი გამოწვევებით სავსე იქნება როგორც საქართველოსთვის, ასევე მთელი მსოფლიოსათვის ტურიზმისა და ავიაციის ინდუსტრიაში. აქ გამონაკლისი არც ქართული რეალობაა, აქტიურია შესაბამისად როგორც კერძო სექტორი, ისე ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელთა მხრიდან შეფასებას ხან დისტანციაზე და ხანაც შეხვედრების რეჟიმში ვისმენთ ხოლმე. პარასკევს გამართულ შეხვედრაზე, რომელსაც ეკონომიკის მინისტრი, ბიზნეს ომბუდსმენი და ტურიზმის სექტორის რამდენიმე წარმომადგენელი ესწრებოდა, უკვე ბიზნეს სიახლეებში გაგაცნობთ სულ რამდენიმე წამში და იქამდე გადავხედოთ მიმდინარე ამბებსაც. ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის შეფასებით კორონავირუსის საფრთხის ზრდამ შესაძლოა დაკრედიტების ტემპი შეანელოს. საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კი კონტრციკლური ბუფერი უსრულად 0%-ზე დატოვა და როგორც ეროვნული ბანკი აღნიშნავს ინფორმაციაში, გასული წლის დეკემბერში სესხების წლიურმა ზრდამ გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით 15.9% შეადგინა, რაც მნიშვნელოვანად იურიდიულ პირებზე გაცემული სესხების ზრდით იყო განპირობებული. იტალიიდან საქართველოში გამოფრენის მსურველებს ორგანიზებულად ერთად ჩამოვიყვანთ, ეს თქვა ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ იტალიაში ფრენების შეწყვეტის კომენტირებისას. მისივე თქმით, სწორედ აქედან გამომდინარე მთავრობა მუშაობს, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, თუ რომელი ავიაკომპანიით და რა ფორმით მოხდება მოქალაქეების ჩამოყვანა საქართველოში. შეგახსენებთ, რომ პარასკევის მდგომარეობით იტალიასთან ფრენები შეწყდა.
გასული კვირის მიწურულს საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლებს სამუშაო ფორმატში შეხვდა. ნათია თურნავა მედიასთან თქვა, რომ აუცილებელია კერძო სექტორის წარმომადგენლებთან კოორდინირებული მუშაობა ხელისუფლების წევრების მხრიდან გაგრძელდეს და ერთიანი სამოქმედო გეგმა იყოს ჩამოყალიბებული. თუმცა მზა რეცეპტი, რითიც ვირუსის შედეგად გამოწვეული ზარალის მინიმიზაცია უნდა მოხდეს, ცხადია, რომ არ არსებობს. ყველანი ვჯერდებით და ეს მოვისმინეთ ჩვენ თვითონ ტურისტული ინდუსტრიის წარმომადგენლებიდან, რომ ესენი ამ გამოწვევას უყურებენ როგორც დროებით გამოწვევას, რომელიც გადალახული იქნება უახლოეს 2 მაქსიმუმ 3 თვეში. ზოგიერთი საკითხი დაისვა ისეთი, რომელიც არ მოიცავს მარტო ხელისუფლებას, არამედ სხვა კერძო ბიზნესთან კომუნიკაციას საჭიროებს, იგივე ბანკებთან, თუ დაუშვათ ელექტროენერგიის მომწოდებელ კომპანიებთან და აქ ჩვენ რასაკვირველია არ შეგვიძლია ამ საკითხებზე ვიმიჯელოთ მხოლოდ სახელმწიფოს და ხელისუფლების შიგნით და იმ ინდუსტრიის ინტერესებიც უნდა გავითვალისწინოთ, ანუ გარკვეული დრო ამას დაჭირდება, მაგრამ ჩვენ პირობა დავდეთ, რომ ეს იქნება საკმაოდ ისეთი რეზონული. ამ შეხვედრას გასული კვირის პარასკევს ბიზნეს ომბუდსმენიც დაესწრო. მიხეილ დაუშვილი ამბობს, რომ იმ მოთხოვნებიდან, რაც ბიზნესის წარმომადგენლების მხრიდან შეხვედრის დროს გაჟღერდა, ერთ-ერთი მათგანი საბიუჯეტო გადასახადების გადახედვას ეხებოდა, რაც შესაძლოა განხილულიც კი იყოს მომავალში. მათი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა იყო გადასახადებთან დაკავშირებული მორატორიუმის, ესე ვთქვათ, შემოღება. ჩვენ პირველ რიგში მოგვიწევს, რომ ეს საკითხები გავიაროთ დეტალურად ეკონომიკურ გუნდთან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დღეს იყო პირველი შეხვედრა ამ კუთხით და მოვისმინეთ მათი, ესე ვთქვათ, საჭიროებები და მოთხოვნები. ამიტომ საჭირო არის, რომ მოხდეს მსჯელობა მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან გადასახადებთან დაკავშირებული საკითხების გადასაწყვეტად და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მთავრობა მხარდაჭერას, ესე ვთქვათ, გამოუცხადებს და მხარს დაუჭერს ტურისტულ ინდუსტრიას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ეკონომიკისთვის. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ მაგალითად ვალერი ჩეხერიამ თქვა, მათი მოთხოვნა მხოლოდ ქონების გადასახადის გადავადება შეეხებოდა. აჭარა ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი აქვე ამბობს, რომ კორონავირუსმა პრობლემები შეუქმნა აჭარა ჯგუფსაც, რომლის დანაკარგიც 2 მილიონ ლარამდეა. დანაკარგი დიდია, რასაკვირველია, იმიტომ რომ ტურისტი ამ პერიოდში თავს იკავებს ჩამოსვლისგან და საკონფერენციო ნაწილით, რაც ბიზნეს ნაწილი არის. დანაკარგი იქნება საბოლოო ჯამში დიდი. პოზიტიური ხარიც აგვაქვს, იმიტომ რომ მაისიდან შემოდის ჯავშნები და ანუ აღარ არის გაუქმებები, რადგან მინდა რომ დღესაც ახლა სანამ წარმოვიდოდი შევხედეთ და მაისი, ივნისი, ივლისი საკმაოდ აქტიური პერიოდია როგორც ტურისტული ჯგუფებიდან, ასევე ბიზნეს ტურიზმიდან, საკონფერენციო ნაწილიდან, თუმცა რასაკვირველია იქნება რთული 2 თვე, მაგრამ შესაბამისად შემდეგში ისე უკვე შემოვიდა და დაიწყო აქტიურად ჯავშნების შემოსვლა. ტურისტული კომპანია City Scientist თბილისი კორონავირუსის გამო შემოსავლების კლებაზე საუბრობს, თუ მანამდე 100 ლარი იყო შემოსავალი, ახლა დაახლოებით 60 ლარია, 40%-იანი კლება, ამბობს კომპანიის დამფუძნებელი BMG-თან საუბრისას გერმანე ჭელიძე. მისივე თქმით, უკვე გაუქმდა კონკრეტული ქვეყნებიდან ჯავშნებიც, თუმცა კომპანიის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ მარტში ამ მიმართულებით მდგომარეობა სავარაუდოდ დასტაბილურდება. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია მთავრობებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს და დონორ სააგენტოებს მოუწოდებს, რომ ვირუსის შედეგად მიყენებული ზარალის შემდეგ აღდგენით გეგმებსა და ნაბიჯებში ტურიზმი პრიორიტეტად იყოს მირჩნეული. კორონავირუსის ეპიდემიების გამო ტურიზმის სექტორი მნიშვნელოვნად არის დაზარალებული. შესაბამისად, მსოფლიო ტურიზმის სააგენტომ გადახედა 2020 წლის პროგნოზებს საერთაშორისო მოგზაურობებთან დაკავშირებით. ეს თანხებში დაახლოებით არის 30-50 მილიარდი დოლარის ოდენობის ზარალი. ვირუსის აფეთქება კი მსოფლიო ტურიზმის სააგენტო წელს ტურიზმის 3-4%-იან ზრდას პროგნოზირებდა, როგორც ორგანიზაცია ვარაუდობს, აზიის და წყნარი ოკეანის რეგიონი ყველაზე მეტად დაზარალდება ამ კუთხით, ვინაიდან საერთაშორისო ტურისტების ჩამოსვლები დაახლოებით 9-დან 12%-მდე კლებას აჩვენებს.
Asia Development Bank-ი, ანუ ADB აღნიშნავს, რომ წელს კორონავირუსის აფეთქებამ შესაძლოა ეკონომიკური ზრდა განვითარება აზიასა და მსოფლიოში შეამციროს. საფინანსო ინსტიტუტის პროგნოზით მთლიანი შიდა პროდუქტი სავარაუდოდ 1/10-დან 4/10%-მდე საერთო კლებას აჩვენებს. ორგანიზაციის შეფასებით გლობალურმა ფინანსურმა ზარალმა შესაძლოა 77-დან 347 მილიარდ დოლარამდე მიაღწიოს. ADB-ის ინფორმაციის თანახმად, ეკონომიკური ზრდა ჩინეთში სავარაუდოდ 0.3%-დან 1.7%-მდე, აზიის განვითარებად ქვეყნებში კი 0.2%-დან 9%-მდე შემცირდება. ADB აცხადებს, რომ ახალი კორონავირუსი მნიშვნელოვნად შეამცირებს შიდა მოთხოვნებს, ტურიზმს, ვაჭრობას, წარმოებას და ასევე მიწოდებას. საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამასთანავე ვირუსთან საბრძოლოდ 50 მილიარდ დოლარს გამოყოფს, World Bank-ის მხრიდან 12 მილიარდი დოლარი არის გამოყოფილი. იაპონიამ შესაძლოა ოლიმპიური თამაშები გააუქმოს, ამასთან დაკავშირებით The Economist წერს, ტოკიოს ოლიმპიური თამაშები 24 ივლისიდან 9 აგვისტომდე უნდა გაიმართოს გასულ კვირას, მაგალითად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენლებთან ვიდეო კონფერენციის დროს სპორტის ფედერაციებმა იმსჯელეს ოლიმპიური თამაშების გულშემატკივრების გარეშე ჩატარებაზეც. თუმცა გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული. 2020 წლის ოლიმპიური თამაშების გადადება იაპონიის ეკონომიკას 7 ტრილიონ 800 მილიარდი იენი, ანუ 74 მილიარდ 200 მილიონი დოლარი დაუჯდება. ამასთან დაკავშირებით კიოდო იუწყება სააგენტო, იაპონური ფინანსური კომპანია ასევე აღნიშნავს, რომ ვირუსის გავრცელების საფრთხის გამო ოლიმპიური თამაშების გადადება ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას 1.4%-ით შეამცირებს. ფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტრო და ზოგადად მთავრობა ვირუსთან მიმართებაში ძალიან ოპერატიულად მუშაობს, ამბობს მსოფლიო ბანკის რეგიონული დირექტორი სებასტიან მოლინეუსი ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე. ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს და იქვე აღნიშნულია, რომ ორმხრივ შეხვედრაზე მხარეებმა ვირუსთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. ჯანდაცვის მინისტრმა მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებს დეტალურად გააცნო ის პრევენციული ღონისძიებები, რასაც საქართველო ახორციელებს. სებასტიან მოლინეუსმა კი თავის მხრივ მსოფლიო ბანკის და ქვეყნის მჭიდრო კავშირს, პარტნიორულ ურთიერთობას და თანამშრომლობას გაუსვა და აღნიშნა, რომ ორგანიზაცია არის მზად საჭიროების შემთხვევაში ქვეყანას შესაბამისი დახმარება გაუწიოს. ვირუსის ფონზე მსოფლიო ბირჟები რეაგირებენ შესაბამისად მის გავრცელებაზე, თუმცა ქართულ კომპანიებთან დაკავშირებით სხვა მიმართულებით გვაქვს სიახლეები და საბედნიეროდ ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით რაიმე ასახვა არ მოჰყოლია ბირჟაზე რიცხვებს, თუმცა რა გარიგებები დაიდო საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟებზე გასული ერთი კვირის განმავლობაში უფრო დეტალურად უნდა გადავხედოთ ამ მონაცემებს. გაგრძელდა თუ არა მსხვილი ტრანზაქციები ქართული კომპანიების ფასიან ქაღალდებზე, ტრადიციულად ლევან თაღიაშვილი გვერდება. მიმოხილვით, რომელსაც მივესალმები ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბირჟაზე ტემპები შედარებით დავარდნილია, რაც გარიგებებს ცხადია დაეტყო, მხოლოდ M კვადრატის ობლიგაციებზე დაიდო გარიგება და ჯამურმა ღირებულება $43,000 შეადგინა, რაც დღევანდელი კურსით დაახლოებით 119,000 ლარის ექვივალენტია. სხვა სიახლეები ოფიციალური ვებგვერდის ინფორმაციით ბირჟაზე არ გვაქვს, ამიტომ გადავიდეთ ლონდონში, სადაც სახელმწიფო კომპანიების ფასიანი ქაღალდები ივაჭრება, თუმცა არა საფონდო ბირჟაზე. ერთი კვირის განმავლობაში საქართველოს რკინიგზის ობლიგაციების ღირებულება 9%-ით გაიზარდა, ნავთობისა და გაზის კორპორაციის კი მცირედით 0.4%-ით გაუფასურდა. ორივე მათგანი ჯერჯერობით ერთი წლის ჭრილში პოზიტივს ინარჩუნებს და იმედია ეს მაჩვენებელი მხოლოდ და მხოლოდ გაიზრდება მომავალში. რაც შეეხება ბირჟაზე განთავსებულ კომპანიებს, Galten Tagardes ინფორმაციით ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული კომპანიებიდან გასული ერთი კვირის განმავლობაში მხოლოდ ჯორჯია კაპიტალის ფასიანი ქაღალდების საფასური გაიზარდა 5.19%-ით, დანარჩენების კი გაუფასურდა. ოთხივე კომპანიის თითქმის ერთი და იგივე რაოდენობის აქციები გასხვისდა, რაც შეეხება გარიგების ღირებულებებს, საქართველოს ბანკის ფასიან ქაღალდებზე 5.947.000 ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო, ჯორჯია კაპიტალის ფასიან ქაღალდებზე 2 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 385.000 ფუნტის ღირებულების, TBC ბანკს რაც შეეხება მის ფასიან ქაღალდებზე 4.7 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები განხორციელდა. ერთი წლის ჭრილში მხოლოდ საქართველოს ბანკი ინარჩუნებდა პოზიტიურ ტრენდს აქამდე, თუმცა Galten Tagardes ინფორმაციით დღეს მდგომარეობით 4 მათგანის აქციების ღირებულება ერთი წლის განმავლობაში შემცირებულია.
BGO-ს 4.92%, CGO-ს 36%, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 45.98%, TBC ბანკის კი თითქმის 18%. ყველაზე ძვირადღირებულ ქართულ კომპანიად ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკი რჩება 779 მილიონი ფუნტით, TBC ბანკი 682 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 284 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 145 მილიონი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX იდენტურია და ერთი კვირის განმავლობაში არ შეცვლილა. ის დღესაც თითქმის 92 პუნქტისგან შედგება და ბოლოს ბირჟის კაპიტალიზაციაც ვნახოთ 29 თებერვლის მონაცემებით ის 1 მილიარდ 956 მილიონი ლარია. შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემი ყოველი თვის ბოლო რიცხვში ქვეყნდება. მადლობა ლევან, ნარგემშვიდობით, ძალიან მალე დაგიბრუნდებით. კორონას გავლენა ბირჟებზე, ცალკეულ კომპანიებზე და ნავთობის ფასი, რომლის ვარდნაც ვირუსზე მეტად ოპეკის წევრი ქვეყნების შეუთანხმებლობამ განსაზღვრა. ჩვენი რეპორტიორები გუმზადებენ ძალიან საინტერესო მიმოხილვებს და რამდენიმე წუთში მოკლეს სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. მოიგე 25000 ლარი რამდენჯერაც ამოვაშენი ბილეთი $5-დან. ითამაშე EGT-ის სლოტები, დააგროვე გათამაშების ბილეთები და ყოველ კვირას მოიგე შეზღუდვების გარეშე. ბეტლაივი გაერთე შენს გემოზე. საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. გადასვლური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 30. ულიმიტო ზარები, ულიმიტო SMS-ი და 3000 მეგაბაიტი უსწრაფესი 4.5G მობილური ინტერნეტი. ჩაირთე მარტივი 30 კოდით 30 და OK. ან მობილური აპლიკაციით My Magti. იკონტაქტე მთელი თვე მაგთის ხარისხით. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზებით. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლე ჩვენთან. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. Google შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ქართველი ინფექციონისტის გამოცდილება ფრანგულ კლინიკაში. როგორ მიმდინარეობს ექიმის მზრუნველობის ქვეშ მყოფი პაციენტების მკურნალობა? რა საერთო და განსხვავებული მიდგომებით გამოირჩევა დაავადების მართვის მეთოდები? პირადი გამოცდილებისა და დაკვირვების საინტერესო შედეგები ეკა ჩაკვეტაძისგან. ნახეთ პირველამდე.
ვინ არის ქართველი მამაკაცი, რომელიც მხატვრულ ფილმებში ჟან-კლოდ ვან დამსა და ჯეკი ჩანთან ერთად თამაშობს. ცხოვრება ჩინეთში და 30-ზე მეტი როლი მსახიობისა და კასკადიორის ამპლუაში. პირდაპირი ჩართვა პეკინიდან. აღმოსავლური ორთაბრძოლების დიდოსტატი თემურ მამისაშვილი კინოინდუსტრიასა და იძულებით შემოქმედებით პაუზაზე, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებულმა თვითიზოლაციამ გამოიწვია. არ გამოტოვოთ პირველამდე. ყველაფერი პოლიტიკაა. თქვენ მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით. პოლიტიკოსები ერთმანეთისა და ფართო აუდიტორიის პირისპირ. დავეხმარო ანალიზში. გამარჯვებულ საქართველოს 2 საათი პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს 20 საათზე. აქ ბოლო სიტყვა ხალხს ეკუთვნის. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ხედავთ რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ შვიდობიანი მომიტინგეების საკითხი. ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებული ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლება. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. ინაშვილები და ყვითიანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იგივე ბოკერიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონათვალი. ხო, ვერ გავიგე. და შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ. ვიდაუთ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოლის კესის. მოთმინებას მიზობავენ. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში.
მსოფლიო ორგანიზაციის ბოლო განახლებული მონაცემებით დღეისთვის კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები მსოფლიოს 104 ქვეყანაშია დაფიქსირებული და ახლა ონლაინ რეჟიმში გეტყვით, რომ ამ დროისათვის 100,077 შემთხვევა არის ჯამში აღრიცხული, გამოჯანმრთელების 62,280 შემთხვევა ფიქსირდება და გარდაცვალების შემთხვევათა რაოდენობა 3,830-ია აღრიცხული. უკანასკნელ დღეებში ინფიცირების შემთხვევები ყველაზე მაღალი ტემპით იტალიაში გაიზარდა. განახლებული ინფორმაციით უკვე ანუკა ჯოხაძე და ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთებიან საქმიანი დილის ეთერში, რომლებიც სტატისტიკასთან ერთად ყველაზე მაღალი რისკის ქვეყნების იმ ნაბიჯებზე მოგვიყვებიან, რითიც ისინი ახლა კორონავირუსზე ებრძვიან. ანუკა, ნინი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა გიორგი, საუბარს რა თქმა უნდა, იტალიით დავიწყებ, სადაც ამ დროისთვის ყველაზე კრიტიკული მდგომარეობაა. იტალია ჩინეთის შემდეგ ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში მეორე ადგილზეა. იმის გათვალისწინებით, რომ კორონავირუსით დაინფიცირებულთა სტატისტიკა ყოველ წუთს იცვლება, ზუსტი რიცხვებისგან მაინც თავს შევეკავებ, თუმცა ბოლო ინფორმაციით, რომელიც ონლაინ რეჟიმში აღხდება, იტალიაში 7,370-ზე მეტი შემთხვევა, 360-ზე მეტი გარდაცვალება და 620-ზე მეტი გამოჯანმრთელება ფიქსირდება. ანუკა, მართალია, კი, ყველაზე კრიტიკული მდგომარეობა ამ ეტაპზე დღეს იტალიაში არის, როგორც აღნიშნეთ, თუმცა აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ვირუსისაგან დაზღვეული არც ერთი სახელმწიფო არ იყო, თუმცა აქ ყურადღება უნდა გავამახვილოთ, თუ როგორი რეაგირება მოახდინეს იტალიელებმა ვირუსთან გასამკლავებლად. პირველი შემთხვევა ევროკავშირის ამ სახელმწიფოში 31 იანვარს დაფიქსირდა და საკმაოდ სწრაფად იზრდებოდა დაინფიცირებულთა რიცხვი და ამის მიუხედავად იტალიამ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, იგივე სკოლების, ბაღების თუ ტურისტული ადგილების, იგივე ლასკალას დახურვა მარტის დასაწყისში გადაწყვიტა. და მათი მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ ეს დაგვიანებული ნაბიჯები გახდა სწორედ იტალიიდან წამოსული ტურისტებმა, რომ გაავრცელეს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნებში ეს ვირუსი და მათ შორის საქართველოშიც. ამასთან იტალიის მთავრობის განკარგულებით კორონავირუსის ეპიდემიური აფეთქების გამო სავალდებულო კარანტინი გამოცხადდა, კონკრეტულად საუბარია ლომბარდიის რეგიონსა და 14 პროვინციაზე, სადაც 16 მილიონი ადამიანი სავალდებულო კარანტინში მოექცა. და ნუ იმედია ეს ნაბიჯი მაინც შეემცირებს ვირუსის გავრცელებას. სხვათა შორის იტალიას დაინფიცირებულთა სტატისტიკით არ ჩამოუვარდება არც ირანი, სადაც 6,566 შემთხვევა არის დაფიქსირებული, გუშინ ღამის მონაცემების შემდეგ სავარაუდოდ ეს რიცხვი კიდევ შეიცვლებოდა, აქედან 194 გარდაცვალება იყო გუშინ საღამოს დაფიქსირებული და 2134 გამოჯანმრთელება. თუმცა ვირუსთან გასამკლავებლად ირანსაც დახმარება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და თავად ჩინეთმა შესთავაზა, პეკინმა ირანში სამედიცინო ჯგუფი გაგზავნა და ერთ-ერთი ბოლო ინფორმაციით ირანის ციხეებში კორონავირუსის გავრცელების აღკვეთის მიზნით 54,000 პატიმარი დროებით გაათავისუფლეს. ნინი, კორონავირუსის გავრცელების სტატისტიკას თუ გადავხედავთ ბოლო მონაცემებს, უკვე იტალიის შემდეგი არის სამხრეთ კორეა, სადაც ასე ვთქვათ, სწრაფად გავრცელდა ეს ვირუსი. რომ დღეს დილით რომ გადავამოწმეთ, ძალიან ადრე დაახლოებით 6 საათი იყო, იტალია იყო მეორე ადგილზე. იტალია იყო მეორე, ისევ სამხრეთ კორეა. ჩინეთის და იტალიის შემდეგ უკვე არის სამხრეთ კორეა, კი. აქ იმ დაინფიცირებულთა რიცხვმა 7,313-ს მიაღწია, აქვე მინდა გავიმეორო, ეს რიცხვები არის გუშინ გვიან ღამით განახლებული და შესაძლოა ახლა შეცვლილი იყოს. სამხრეთ კორეაში 50 გარდაცვალება ფიქსირდება და 130 გამოჯანმრთელება. სამხრეთ კორეის დედაქალაქში ადგილობრივი რელიგიური ჯგუფის ლიდერების წინააღმდეგ საქმეც კი აღიძრა, ისი მეშვეობითაც ასე ვთქვათ გავრცელდა ვირუსი ქვეყანაში. საქმის პროკურორები აცხადებენ, რომ ერთ-ერთი რელიგიური სექტის ლიდერებმა, სადაც პირველად კორონავირუსის გავრცელება მოხდა, არ ითანამშრომლეს შესაბამის სტრუქტურებთან, რის გამოც ვირუსი მთელ ქვეყანაში გავრცელდა. დღეს უკვე სამხრეთ კორეაში შესაბამის სამსახურები მიზანმიმართულ ნაბიჯებს დგამენ. მაგალითად, სხვა ქვეყნების მსგავსად აქაც დახურულია სასწავლებლები. ვირუსის გამო კორეის ცენტრალურმა ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება და ნაღდი ფულის 2 კვირით კარანტინში მოქცევის თაობაზე და საჭიროების შემთხვევაში ხელისუფლება მზადაა, რომ ზოგიერთი ბანკნოტი გაანადგუროს კიდეც. ნუ იმედია ჩვენ არ მოგვიწევს რომელიმე ბანკნოტის განადგურება და საქართველოს დაძლევს აი ამ გამოწვევას. და აი ამ გამოწვევაზე თუ საუბრობთ, უკვე ჩინეთი არის ყველაზე კრიტიკულ სიტუაციაში და სანამ სამხრეთ კორეა მიიღებდა ანუკა ზოგიერთი ბანკნოტის შესაძლო განადგურების გადაწყვეტილებას, ეს ნაბიჯი ჯერ ჩინეთიდან წამოვიდა, ჩინურმა ბანკმა არსებული კუპიურების დეზინფექცია დაიწყო და მაღალი რისკის შემცველი ბანკნოტები საერთოდ გაანადგურა. ბოლო მონაცემებით ჩინეთში 80,703 შემთხვევა არის დაფიქსირებული, საიდანაც 3,098 გარდაცვალება ფიქსირდება და 57,333 გამოჯანმრთელება. უნდა აღვნიშნოთ, რომ ყველაზე დიდი გამოჯანმრთელების ყველაზე დიდი სტატისტიკა ჩინეთში ფიქსირდება და მიუხედავად რამდენიმე დღის წინ ჩინეთზე დამტყდარი კიდევ ერთი ცუდი ამბისა, როცა საკარანტინო ზონად გამოცხადებული სასტუმრო ჩამოინგრა, მაინც პოზიტიური დინამიკა შეინიშნება. ახალი დაინფიცირების შემთხვევები ყოველდღიურად კლებულობს და თანდათან უფრო სტაბილურდება სიტუაცია. პოზიტიურ ჭრილში რო შევხედოთ, საპროგნოზო მაჩვენებელი მაინც დადებითია და აი Reuters-ის ინფორმაციით მარტის ბოლოსთვის კორონავირუსის შემთხვევები ვუჰანში 0
მარტამდე დაეცემა. უჰანის გარდა სხვა ქალაქებში კი ვირუსის გავრცელების საგრძნობი შემცირება უკვე მარტის შუა რიცხვებში შესამჩნევი გახდება. ნუ დადებითი პროგნოზით დავასრულოთ. მოდი მონაცემებზე საუბარი დღეს ამ დილით და ვუთხრათ მაყურებელს, რომ სოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ბრენდი IKEA ჩინეთის ბაზარზე დახურული მაღაზიების გახსნას აანონსებს. ეს გადაწყვეტილება კომპანიამ დადებითი პროგნოზებმა განაპირობა და შესაბამისად 30 დახურული მაღაზიიდან პირველ ეტაპზე 15-მდე მაღაზია უკვე მუშაობას უბრუნდება ჩინეთში. კარგი, მოდი დავბრუნდეთ საქართველოში და აქაც განვაახლოთ და ბოლო მონაცემები მიმოწოდოთ ჩვენს მაყურებელს. საქართველოში დადასტურებულია 13 კორონავირუსის შემთხვევა, უმეტესობა იტალიიდან ჩამოსულებს დაუფიქსირდათ. კარანტინის რეჟიმში იმყოფება 127 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ კი 58 ადამიანია. ნუ ანუკა, იმისათვის რომ ეს რიცხვი არ გაიზარდოს და პირიქით ნულამდე დავიდეს, რაც ყველას გვინდა, ამისათვის აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რეკომენდაციები და მივყვეთ იმ ინსტრუქციას, რომელსაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ავრცელებს მსოფლიო მასშტაბით. რეკომენდაციებს შორის მთავარი ხელების ხშირი დაბანა არის, ამასთან სპეციალური ხსნარის გამოყენება და მე და ანუკას აი მოტანილი გვაქვს, ეს არის ყოველი დილის და არა რუტინა, დილის რუტინა. არა მხოლოდ დილის უნდა აღვნიშნოთ და ეს იქნება, ნუ ის სიმპტომები, რომელიც გამოგივლინდებათ, ნუ ეს იქნება მაღალი ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაძნელება თუ ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. და უნდა გამოვიჩინოთ, რაც მთავარია, მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და დავიცოთ როგორც საკუთარი თავი, ისე ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები. მადლობა ნინის და ანუკას ინფორმაციის განახლებისათვის. რა თქმა უნდა, მუდმივ რეჟიმში იქნებიან ისინი ონლაინ იმისათვის, რომ განახლებული მონაცემები მიაწოდონ საქმიანდილის მაყურებელს და BMG-ს მკითხველებს. რამდენიმე წუთში კი დაპირების სამებ ლევან თაღიაშვილი გვიუბრუნდება საქმიანი დილის ეთერში. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. სოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული კომპანიის კაპიტალიზაცია მთელი 6%-ით ჩამოიშალა. საუბარია საუდი არამკოზე, რომელიც კვირასაც ვაჭრობს თავისი აქციებით და ის 31 საუდურ რეალს ჩამოსდა, რაც ნიშნავს, რომ საუდი არამკოს ფასი IPO-ზე განთავსების ფასს ჩამოსდა. მე შეგახსენებთ, რომ დეკემბერში საუდი არამკომ რეკორდული IPO ჩაატარა 29 მილიარდ დოლარზე. საუბარია გამომდინარე ფასიდან 29 რეალი აქციაზე. იმ პერიოდში კომპანია შეაფასეს 1.7 მილიარდად, იყო პერიოდი დეკემბერში, როცა კომპანიის კაპიტალიზაცია 2 ტრილიონ დოლარსაც აჭარბებდა. შედარებისათვის Apple-ის ამჟამინდელი კაპიტალიზაცია 1.260 მილიარდი დოლარია და ეს არ უკავშირდება ვირუსიდან გამომდინარე პანიკას, რომელიც ატორტმანებდა ნავთობის ბაზარს. 2020 წლის დასაწყისიდან კომპანია გაუფასურდა 6%-ით, მაშინ როცა ნავთობზე აქციების ფასი 20%-ით არის შემცირებული მხოლოდ კორონავირუსის გამო. მსოფლიოს უმდიდრესი და უმსხვილესი კომპანიის საუდი არამკოს გაუფასურების მიზეზი უნდა ვეძებოთ გასული კვირის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ამბავში, რომელმაც სრულად გადაალაგა დღის წესრიგი მსოფლიო ნავთობის ინდუსტრიაში. ეს გრძელდება ეხლაც და ეს უკავშირდება OPEC-ს და რუსეთს შორის პარასკევს ვენაში ჩავარდნილ მოლაპარაკებას, რომლის შედეგადაც ნავთობზე პასი პარასკევს არ შემდგარი მოლაპარაკებების გამო პირდაპირ 10% დაეცა და ბარელზე 45 დოლარი შეადგინა, რაც პარასკევისთვის 11 წლიან მინიმუმზე დასვლას ნიშნავდა. დღეის მდგომარეობით კი ვითარება ფაქტიურად ონლაინ რეჟიმში დრამატულად იცვლება და საუბარია უკვე 30 დოლარის ფარგლებში ბარელ ნავთობზე. თუმცა როგორ იცვლება ეს ყველაფერი, სულ ამაზე სულ რამდენიმე წამში დეტალებით ლევანი დაგვიბრუნდება. რომელიც ასევე ონლაინ რეჟიმში განახლებს მონაცემებს, OPEC-ის და რუსეთის ჩაშლილი მოლაპარაკება, ასევე საქართველოში ამ ვირუსიდან გამოწვეული გავლენები არის ლევან თაღიაშვილის ტრადიციული მიმოხილვის საორშაბათო თემა, რომელსაც თავად ამ რუბრიკის ავტორი და BMG-ის რეპორტიორი შემოგთავაზებს. ლევან, გისმენთ კიდევ ერთხელ საინტერესო ამბებს ვუძებთ ჩემგან. ნამდვილად ასეა ონლაინ რეჟიმში გვიწევს ნავთობის ფასების განახლება. საინტერესო ამბები ისევ გრძელდება. ერთ კვირაში 5 დოლარამდე კლება ვნახეთ ნიუ-იორკში, თუმცა დღის მდგომარეობით უკვე 15 დოლარიანი კლება არის ერთი კვირის ჭრილში. თუ 1 იანვრის შემდეგ შევადარებთ რიცხვებს, ვნახავთ, რომ ბარელი ნავთობის ღირებულება თითქმის 35 დოლარით არის შემცირებული. ანუ წარმოიდგინეთ, ეს 2.5-ჯერ უფრო დიდი დანაკლისია, ვიდრე მაგალითად საუდის არაბეთში მომხდარი აფეთქების დროს. ამჟამინდელი ფასი ნავთობის ბირჟის არის 28 დოლარი ერთ ბარელ ასე ვთქვათ ნავთობზე. რაც ეხება ლონდონს, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება და ფასიც მაღალი გვაქვს, კლება არის აქ დაახლოებით 15 დოლარი და ონლაინ რეჟიმში გეტყვით, რომ 32 დოლარს უახლოვდება.
მისი ფასი მსგავსი ფასები ბოლო რამდენიმე წელია არ დაფიქსირებულა საერთოდ ნავთობის ბიუჯეტზე. მთავარი მოვლენა გასული კვირის განმავლობაში ცხადია ოპეკი პლუსის შეხვედრა იყო, რომელიც უშედეგოდ დასრულდა. ქვეყნებმა რუსეთის გამო ვერ მიაღწიეს ნავთობის მოპოვების კიდევ უფრო მეტად შემცირებაზე შეთანხმება. უცხოური ტაბლოიდები, მაგალითად Oil Price.com წერს, რომ ნავთობის ყველაზე ძლიერი ალიანსი შესაძლოა დაიშალოს და ნედლ ნავთობზე მოთხოვნა მიმდინარე კვარტალში სავარაუდოდ რეკორდულად დაბალი იქნება. იმაზე დაბალი ვიდრე 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს იყო. მომხმარებლები იმედი ამით ვისარგებლებ და საქართველოში ბენზინი გაიაფდება მით უმეტეს დღევანდელი მონაცემების შემდეგ. კარგია რომ ამ კუთხით ნაბიჯებს ვხედავთ ქართულ ბაზარზე. სამმა ნავთობ კომპანიამ გასული ერთი კვირის განმავლობაში გაიაფა ბენზინი, კლება საშუალოდ 5-6 თეთრი იყო და დღეს საწვავის ფასი 2 ლარი და 30 თეთრიდან 2.5 ლარამდე მერყეობს. ყველაზე ძვირად კვლავ ვისოლშია როგორც პრემიუმის ისე რეგულარის ტიპის საწვავი, რაც შეეხება ყველაზე იაფ ბენზინს, ლუკოილი ამ კუთხით პოზიციებს არავის უთმობს. შეგახსენებთ, რომ ნავთობ კომპანიების ლოიალური მომხმარებლის ბარათები აქვს და მისი გამოყენების შემთხვევაში შეგიძლიათ 7-დან 10 თეთრამდე ფასდაკლებითაც ისარგებლოთ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. საწვავი ბევრი დაგჭირდებათ, თუ არ გაქვთ თანამედროვე ავტომობილი, განსაკუთრებით ელექტრომობილებზე არის საუბარი, რაჭამდე ჩასასვლელად, ზოგადად კორონავირუსის ეფექტზე რაჭასთან დაკავშირებით ნაკლებად შეგვიძლია ალბათ ვისაუბროთ, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ვიზიტორები ამ ულამაზეს მხარეს განსაკუთრებით ზამთარში აშკარად აკლია. მიზეზებზე ბევრი და ბევრჯერ გვისაუბრია იმის გამო, რომ ტურისტები ამ სეზონზე რაჭას არ სწავლობენ, სასტუმროების უმეტესობა იხურება კიდეც. ალბათ გახსოვთ, რომ ანუკა ჯოხაძე სტუმრობდა რამდენიმე დღის წინ ზამთრის რაჭას და არაერთი საინტერესო ამბავიც ჩამოგვიტანა. დღეს გოგი მარგველაძის სასტუმროზე და საოჯახო მარანზე უნდა მოგიყვეთ კიდევ ერთი ისტორია, სადაც ზაფხულისგან განსხვავებით ზამთარში მზრიამული ნაკლებად არის. ამ კარმიდანოს ისტორია როგორც გადმოცემით ვიცი, იწყება ძალიან დიდი ხნისგან რა. დაახლოებით მე-17 საუკუნისგან. 1928 წელს არის აშენებული. აქ ცხოვრობდა ბეჟანი, მერე სიმონი, მერე ანტონი, გიორგა და ვანო პარმენა და გიორგი მე. ცნობილი იყო ჩემი მარანი, როგორც ძალიან ძირძველი, უძველესი, რომელსაც ანალოგი არ ახავდა. მერე ჩამოვიდა ტურისტული ვიუროდან. ხო და მაინც მოდიოდა ხალხი და მირჩეს რომ გააკეთებ ეს ბიზნესი. ჩვენ დავიწყეთ, გავაახლეთ რაღაცები, რა ვიცი, შემოუარეთ. იყო ჩაღეს ჩემო მონაგარმა და გავაკეთეთ და სინჯულობთ ახლა შაშან დავიწყეთა და მე მგონია გაამართლებს. 12 საწოლი გვაქვს. შეძლებით დაგვარად ძველი წერტილებიც გვაქვს და თანამედროვე სტილზე შეგვიძლია მოვასვენოთ ადამიანი და მომსახუროთ. ვაწარმოებთ ხვანჭკარას, უნიკალურს, ვაწარმოებთ წულუკიძის თეთრას რაჭულს და ვაწარმოებთ სადმელურ საფერავს. წარმატება ჩვენ წელიწადში ახლა ახალი მოსავალი იყო და დაახლოებით ესე იგი 10 ტონა ყურძენს დავწურავ. ესე იგი შეგვიძლია 7,000-8,000 ლიტრა ვაწარმოოთ. ესპანეთიდანაც იყვნენ, ლატვიიდან, ლიტვიდან, რუსეთიდანაც იყვნენ, იტალიიდანაც იყვნენ, გერმანიიდანაც იყვნენ. ზამთარში საერთოდ არ არის. სექტემბრის ბოლოდან არ იცის ტურისტმა ეს ასეთი მდგომარეობა და პიარი არ აქვს რაჭას პიარი. არის იმის თქმულება, რომ სათხილამურო სპორტი უნდა გაკეთდეს, არის ისეთი საბაზისო ადგილები, რომ შეიძლება გაკეთდეს და მერე ჩვენც მერე 12 ადგილიანი კი არ იქნება, ამრლაურში 20 ადგილიანი მექნება. უკვე თითქმის 90% ხალხმა საოჯახო სასტუმროები გააკეთა და წარმოებენ რა და აქვთ დატვირთვები აქვთ. ფიქრობთ და ვიმედოვნებთ წელს მეტი იქნება.
ჩვენც კიდე არ გავჩერდებით და თან უკეთესი და უკეთესობისკენ გვინდა რომ ვიაროთ და ვნახოთ რა იქნება. GPA ჰოლდინგი გაეროს ქალთა გაძლიერების პრინციპების შესრულების ფარგლებში ქალი მეწარმეების მხარდაჭერის პროგრამას იწყებს. კომპანია ინიციატივას 2018 წლიდან შეუერთდა და GPA ჰოლდინგი მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამას აგრძელებს პლატფორმით იმოქმედით ჩვენ დაგაზღვევთ ახალი ინიციატივით. კომპანიები, რომლის დამფუძნებლებიც ან გენერალური დირექტორებიც ქალები არიან, სადაზღვევ კომპანიისგან სპეციალურ პროგრამაში ჩაერთვებიან. პროექტის დეტალებით თინეს სტამბოლიშვილი GPA ჰოლდინგის კომუნიკაციების დირექტორი შემოგვიერთდება საქმიანი ტივის ეთერში რამდენიმე წუთში. კრისტალბეტზე ყველა ბილეთი იგებს დადეფსონი სპორტზე ყოველჯერზე დაატრიალე კრისტალბეტ კოკტეილი მიიღე მომენტალური პრიზები მოიგე წილი 1,800,000 ლარიდან და ჯიპ რანგლერ რუბიკონი კრისტალბეტი მუდამ ნომერი პირველი დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები ყველაზე გემრიელი ჩახუტება გადასვლური ისტორიები საოცარ არსებებზე დედამიწის ფაგიო ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 2-35-66-23. იცი რა არის გალფ-კლუბი? გალფ-კლუბი არის ზრდადი ფასდაგლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ-კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაგლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაგლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე. გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ-კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი, ალაგებ, ერთობი, ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს.
შვიდობიანი მომიტინგეების ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებულ ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის ესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. ინაშვილები და ყვითიანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. ნუ და დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგაბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, საქართველოში თვითიზოლაციაში მყოფი ადამიანების კონტროლი ძირითადად საზოგადოებრივი ჯანდაცვის ქსელის მიერ ხდება და ზოგიერთ შემთხვევაში გამოყენებულია საპატრულო პოლიციაც. სასწავლო პროცესის შეწყვეტის გახანგრძლივება დამოკიდებული იქნება ქვეყანაში ეპიდსიტუაციის განვითარებაზე. ამის შესახებ ამერან გამყრელიძე მიაწოდა მედიას ინფორმაცია. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია მთავრობებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს და დონორ სააგენტოებს მოუწოდებს, რომ კორონავირუსის შედეგად მიყენებული ზარალის შემდეგ აღდგენით გეგმებსა და ნაბიჯებზე ტურიზმი პრიორიტეტად მიიჩნევენ. ჭავჭავაძის გამზირის სრული რეაბილიტაციის ფარგლებში ბოლო მეოთხე ეტაპის სამუშაოები დაიწყო. სამუშაოები ყიფშიძის ქუჩიდან ვაკის პარკამდე არსებულ საგზაო მონაკვეთზე ტარდება, რაც დაახლოებით 350 მეტრიანი მონაკვეთია. შესაბამისად, შეცვლილია ამ მონაკვეთში ტრანსპორტით გადაადგილების მარშრუტი. პროგრამა 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს ფარგლებში. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის სოფელ განძაში მდებარე ტორფის საბადოზე სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების 20 წლიანი ლიცენზია გაიცემა აუქციონზე. მისი საწყისი ფასი 55,865 ლარია და პოტენციურმა ინვესტორმა 2 წლის ვადაში მოპოვებული სასარგებლო წიაღისეულის გადამუშავების მიზნით არანაკლებ 2 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ამოქმედების შემდეგ ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხების ზრდა შენელდა და შემოსავლების ზრდას უფრო მეტად შეესაბამება. ამ ინფორმაციას ეროვნული ბანკი ავრცელებს. 2020 წლის იანვარში ბანკების მიერ შინამეურნეობების დაკრედიტების წლიურმა ზრდამ 10.8% შეადგინა. შინამეურნეობებზე გაცემული სესხების წლიურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი იპოთეკურმა და ინდივიდუალურ მეწარმეებზე გაცემულმა სესხებმა შეიტანა. გარდა ამისა, 2019 წლის დასაწყისიდან გაუმჯობესებულია დაკრედიტების სტანდარტებიც. შემცირდა ისეთ იპოთეკურ სესხების წილი, რომელთა მომსახურების კოეფიციენტი PTI 50%-ზე მეტია, ამასთან გაზრდილია ფინანსური რესურსი იურიდიული პირების დასაფინანსებლად. სების ინფორმაციით, 2020 წლის იანვარში იურიდიული პირების დაკრედიტების წლიური ზრდა 22.9%-მდეა გაზრდილი, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს 4.6% პუნქტით აღემატება. ეროვნულმა ბანკმა ფიზიკური პირების დაკრედიტების რეგულაციის გამარტივებისა და მის პრინციპებზე დაფუძნებული მიდგომის განმტკიცების გადაწყვეტილება მიიღო, რაც იმას გულისხმობს, რომ სესხის გამცემ სუბიექტებს მომხმარებლების დაკრედიტებასთან დაკავშირებული ადმინისტრაციული ტვირთი შეუმცირდებათ და რისკების მართვაში მეტი მოქნილობა მიეცემათ. შემცირდება მათ შორის სესხის მომსახურების კოეფიციენტებისათვის განსაზღვრული შემოსავლის ზღვრის რაოდენობა. ეროვნული ბანკი ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის სხდომის შემდეგ წერს, რომ რეგულაციის ძირითადი პრინციპი უსწრელია და სესხის გამცემ
მისდევმა ორგანიზაციამ ცეცხლებს ისეთი ფინანსური ვალდებულება არ უნდა დააკისროს, რომლის მომსახურებაც მომხმარებლისათვის მნიშვნელოვან ფინანსურ სირთულეს წარმოადგენს. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის მორიგის ხდომა 2020 წლის 27 მაისს გაიმართება. და აქ კიდევ ერთი სიახლე მსებისგან ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ 2020 წლის 4 მარტს ხელი მოაწერა ბრძანებას, რომლითაც კომერციული ბანკების მიერ გამოშვებულ სადებოზიტო სერტიფიკატების რეგულირების წესში შევიდა ცვლილება. კონკრეტულად ამ ბრძანების მიხედვით განისაზღვრება, რომ ეროვნულ ვალუტაში გამოშვებული სადებოზიტო სერტიფიკატის ცვლადი განაკვეთი უნდა იყოს მიბმული ან სების რეფინანსირების განაკვეთზე, ან თბილისის ბანკთა შორის ინდექსზე. ამასთანავე გვენეტაძის ბრძანება კომერციულ ბანკებს ავალდებულებს ფორს მაჟორული ვითარებების მიუხედავად სერტიფიკატის გამოშვების პირობებში გათვალისწინებული იყოს ამ შემთხვევების დროს კლიენტის მიმართ ბანკის მიერ ვადიანი დეპოზიტიდან გამომდინარე ნაკისრი ვალდებულებების ანალოგიური ან უკეთესი პირობებით შესრულება. საქართველოს ვიცე-პრემიერი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი იმედოვნებს, რომ ყველა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი დადგენილ ვადებში დასრულდება. ამასთან დაკავშირებით მან მინისტრის საათის ფორმატში დეპუტატების მიერ დასმული შეკითხვების საპასუხოდ განაცხადა. ეს შეეხება შესაძლო რისკებს ვადებთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვირუსის გამო 8 ჩინური კომპანიიდან 8-ვესგან მივიღეთ ფორს მაჟორის სიტუაციაზე შეტყობინება, მათ გვაცნობეს, რომ სპეციალისტები ძირითადად საინჟინრო ტექნიკური პერსონალი ვერ შეძლებენ ჩამოსვლას. ეს არის დაახლოებით 500 ადამიანი. აქედან გამომდინარე ვარაუდობთ, რომ გარკვეული შეყოვნება შეიძლება იყოს. თუმცა ზოგადად, რა თქმა უნდა, ყველანი პოზიტიურად ვართ განწყობილი ვირუსის დამარცხების თვალსაზრისით მთელ მსოფლიოში, ამბობს მაია სქიტიშვილი. მინისტრის თქმით, მთის გზების პროექტის დიდი ნაწილი მომავალ წელს დასრულდება, უფრო რთული მონაკვეთები კი 2023 წლის ვადაში უნდა ჩაეტიოს. ვიცე-პრემიერის განცხადებითვე საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობა, რომ წყალმომარაგების სექტორში დამატებითი დაფინანსება იყოს მოძიებული, გრძელდება. მაია სქიტიშვილი წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად აღნიშნავს გაზრდილ ინვესტიციებს სექტორში. თუ 2012 წელს მისი ინფორმაციით, მაგალითად, წყლის კომპანიის მაქსიმალური დაფინანსება იყო 32 მილიონი, გასულ წელს მხოლოდ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიიდან 276 მილიონი ლარის სამუშაოები დაფინანსდა. ანუ წყლის სექტორის დაფინანსება ვიცე-პრემიერის ინფორმაციით 8-ჯერ და კიდევ უფრო მეტჯერ არის გაზრდილი. მიუხედავად ამისა, როგორც სკიტიშვილი ამბობს, ეს არ არის საკმარისი, ყველა იმ პროექტის დასაფინანსებლად რისი საჭიროებაც ამ დროისთვის არსებობს. მინისტრის საათის ფორმატში საკანონმდებლო ორგანოში ყოფნისას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობაზეც ისაუბრა. მისი თქმით, სამშენებლო კომპანიაში დასაქმებულ პირებს საშუალება ეძლევათ, რომ მუშაობის პარალელურად პროფესიული განათლება მიიღონ. არა მარტო სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის, არამედ დარწმუნებული ვარ, კერძო სამშენებლო სექტორისთვისაც იგივე გამოწვევები არსებობს კვალიფიციურ მუშახელთან დაკავშირებით, ამბობს სკიტიშვილი და აღნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, არა მხოლოდ მუშები, არამედ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, პროექტის მენეჯერები, მთელი სფეროს მართვა არის გამოწვევა, რომელიც არსებობს. სახელმწიფო პროგრამის 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესის ფარგლებში თბილისში ალექსეევკას დასახლებაში ფარმაცევტული პროდუქციის საწყობი აშენდება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ამ პროექტისათვის არანაკლებ 500,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდება და პარალელურად შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები. ბიზნესის მხარდასაჭერად შეპს MLC Logistics 16340 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთიდან მასზე განთავსებული შენობა ნაგებობების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსგან ელექტრონულ აუქციონზე 508,000 ლარად გადაეცა. სამშენებლო კომპანია City Development-ის დირექტორისა და დამფუძნებლის, რომლების თანხების თაღლითურად დაუფლების ბრალდებით იყვნენ დაკავებული, საპროცესო შეთანხმება გაუფორმდათ. მხარეთა შორის მიღწეული საპროცესო შეთანხმება კი თბილისის სააპელაციო სასამართლომ დაამტკიცა. გენერალური პროკურატურის ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ დაკავებული პირები სასამართლომ თანხების მითვისებაში ისცნო დამნაშავედ, რაც შეეხება საპროცესო შეთანხმების გაფორმებას, მას პროკურატურის ინფორმაციითვე საფუძვლად მსჯავრდებულებსა და დაზარალებულების სტატუსით მქონე პირთა შორის მიღწეული შეთანხმება დაედო. City Development-ის დირექტორი და დამფუძნებელი 2018 წელს არის დაკავებული თბილისის საქალაქო სასამართლომ ორივე მათგანი ცალკეულ მოქალაქეთა მიერ ბინების შესაძინად გადახდილი თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე დამნაშავესნო. გიოჯი ბლაძის 8 წლით, ხოლო თორნიკე ჯანელიძეს 6 წლითა და 8 თვით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა.
გავრცელებულ ვირუსებთან ერთად ჯანმრთელობისათვის არანაკლები საფრთხის შემცველი საკვებად უვარგისი პროდუქტია, რომლის ხარისხიანი პროდუქციისაგან გარჩევა ხშირად ჭირს. ან უფრო მეტიც გავრცელებული სტერეოტიპული მიდგომების გამო მისი ვიზუალი მყიდველის მოხიბლვაზეც მუშაობს. იმის გათვალისწინებით, რომ ცხოველური ნაწარმიდან ქათმის ხორცი ქვეყანაში ყველაზე დიდი რაოდენობით მოიხმარება, ამ ჯერზე ჩვენი ყურადღება სწორედ ქათმის ხორცის უნებლობის კუთხით საყურადღებო მახასიათებლებმა მიიპყრო. რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რათა პროდუქტს ვარჩევდეთ ხარისხიანის უხარისხოსაგან. მოკლე გიდი სპეციალისტებთან კონსულტაციით მოგიმზადეთ და მოდით ნახოთ რეპორტაჟი. საქართველოში ყველაზე გავრცელებული ხორცპროდუქტი ქათმის ხორცია. მხოლოდ 2018 წელს მისმა მოხმარებამ 65,000 ტონაზე მეტი შეადგინა. ეს თითქმის ორჯერ მეტია, ვიდრე ძროხისა და ღორის ხორცის მოხმარება ქვეყანაში. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში მოხმარებული ქათმის ხორცის მხოლოდ 34%-ია ადგილობრივი წარმოების, 66% კი იმპორტირებულ პროდუქტზე მოდის. ბაზარზე არსებული პროდუქციის სიმრავლის და შესაბამისი უწყებების მხრიდან არასაკმარისი შემოწმების გამო მომხმარებელს სულ უფრო უჭირს არჩევანი გაკეთება და ხარისხიანი პროდუქტის შერჩევა. მოქალაქეების გაუთვითნობიერებლობას კი არაკეთილსინდისიერი მწარმოებლები სათავისოდ იყენებენ და ქათამს სხვადასხვა სახით საღებავით ყვითელ შეფერილობას აძლევენ. ხშირ შემთხვევაში ასაღებენ სხვადასხვა ქათმებს, ასევე ამორტიზირებულ ფერმებიდან გამოყვანილ იაფასიან ქათმებს, რომელიც ფიზიკურად არ იხარშება, მაგრამ აი საღებავით, როცა მას ამუშავებენ, უკვე სოფლის დედალს ემსგავსება და ჩვეულებრივად იყიდება სამხმარებლო ბაზარზე ეს და მომხმარებელი შეიძლება ადვილად მოტყოვდეს. მომხმარებელთა ფედერაციაში ამბობენ, რომ ეს ერთგვარი მარკეტინგული ხრიკია, რადგან მიიჩნევა, რომ ყვითელი ქათამი უფრო ჯანსაღი, გემრიელი და სიმინძე გაზრდილია. თუმცა როგორც აღმოჩნდა უკვე დახლებზე წარმოდგენილი ქათმის ყვითელი შეფერილობა ხანდახან არათუ ჯანსაღ საკვებს ნიშნავს პირიქით. ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს. მსხვილ საწარმოებში წესების დაცვით დამზადებული ქათმის ხორცი ყვითელი შეფერილობით არ გამოირჩევა და როგორც აღმოჩნდა, ამას თავისი მიზეზი აქვს. მსხვილ მეფრინველეობის საწარმოებში, სადაც დაცული არის ვეტერინარული პროფილაქტიკური და ჰიგიენური პირობები, ბუმბული მაქსიმალურად სცილდება და ამ ბუმბულთან ერთად სცილდება ის კანის ზედა შრე. ამისათვის უკვე კანი არის თეთრი, პრიალა და გლუვი, თუმცა მისი ხარისხი და საგომოვნო თვისებები არ იკარგება. აგრარული უნივერსიტეტის პროფესორი გვიხსნის, რომ ბროილერი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სახეობაა, რომელიც დღეს ქართულ ბაზარზე იყიდება და მისი მოვლა განსაკუთრებულ ძალისხმევას და სწორ დაგეგმვას მოითხოვს. ფრინველის კვებასმის ხარისხთან რა თქმა უნდა აქვს კავშირი. საჭიროა მისი საკვები რამდენიმე ინგრედიენტს მოიცავდეს, მათ შორის სიმინდსა და ხორბალს, რათა პროდუქტი ვიტამინებით გაჯერდეს და არც გემოვნური და არც ბიოლოგიური სასარგებლო თვისებები დაკარგოს. როდესაც ინგრედიენტს იყენებს ყვითელ სიმინდს მწარმოებელი და ეს მე მხედველობაში მაქვს მეფრინველეობის მსხვილი საწარმო, ამ დროს ის გარანტიას გვაძლევს ჩვენ ბუნებრივად შევა საკვებში და საკვებიდან კიდე ფრინველში კაროტინი, რაც არის ზრდის სტიმულატორი, ზრდის, ანუ ვიტამინია, ეს ა ვიტამინის პროვიტამინია, რასაც ვერ ახერხებენ, რო ეთქვიან პატარა მცირე მეწარმეები, რადგან ისინი იძულებული არიან, რომ დამატებით ხელოვნური კაროტინი მისცენ ულუფაში ფრინველს და გარკვეულწილად სოფლის ფრინველის სახე მიცენ მან და ამსგავსონ სოფლის ფრინველს. იმისთვის, რომ არ დაზარალდეთ და სოფლის დედლის ნაცვლად შეღებილი ქათამი არ შეგრჩეთ, მნიშვნელოვანია ელემენტარულ ინფორმაციას ფლობდეთ. სპეციალისტების რჩევები მარტივია. მოერიდეთ არაბუნებრივად ყვითელ ქათმის ხორცს, შეამოწმეთ პროდუქტის სუნი, დაუკვირდით კანის ელასტიურობას და მისი შენახვის პირობებს. სადაზღვევო სექტორი ვირუსების გავრცელებიდან გამომდინარე საავადმყოფოებთან ერთად სრულ მობილიზებაშია და ამ ფონზე კომპანიები მაინც ახერხებენ, რომ იყვნენ ავანგარდში მნიშვნელოვანი თემებისა, მათ შორის ისეთი, როგორც დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა იქნება და პროექტი, რომელიც ჩვენმა სტუმარმა უფრო დეტალურად უნდა გაგვაცნოს. GPA Holding-ის კომუნიკაციების დირექტორი თინა სტამბოლიშვილი შემოგვიყვება საქმე ინტრის სტუდიაში და მოგყვება ქალი მეწარმეებისათვის GPA Holding-ის მხარდაჭერის პროგრამაზე, რომელიც ბიზნეს რისკების დაზღვევის სპეციალური პროექტია. კომპანიები, რომლის
დამფუძნებელიც ან გენერალური დირექტორიც ქალია სადაზღვევო კომპანიისგან სპეციალურ პროგრამაში ჩაერთებიან. როგორ და რა კრიტერიუმებით მოხდება შერჩევა? ამაზე უკვე თინა ისაუბრებს დეტალურად. მოგესალმებით და მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად და მიხარია რომ ამ ყველაფრის ფონზე რაც განსაკუთრებით აქტუალურია ასეთ პროექტებზეც ვახერხებთ რომ ვისაუბროთ და კომპანიას რჩება რესურსი რომ იყოს აქცენტი ამ მიმართულებითაც გაკეთებული. თუმცა ეს წელს არ ხდება პირველად. თინა 2018 წლიდან ხართ თქვენ ამ მიმართულებით აქტიურები. რას გულისხმობს ეს პროექტი? მოდი ამით დავიწყოთ. ვირუსთან დაკავშირებულ ღონისძიებებზე, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, აუცილებლად ვისაუბროთ, ალბათ ეს საინტერესებს მაყურებელს, მაგრამ მანამდე იმ პროგრამაზე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წინა კვირას გამოვაცხადეთ ქალ მეწარმეებზე გამიზნული სადაზღვევო პროექტი და გონია რომ ერთგვარი საჩუქარია, სარვამარტო, გონია ხელშესახები და საჭირო, რადგან უამრავ ქალს, რომელიც ბიზნეს საქმიანობით არის დაკავებული, საშუალებას მიცემთ, რომ უფრო თამამად აკეთონ საქმე, უფრო თამამად მიიღონ რისკიანი გადაწყვეტილებები, რადგან ამგვარი გადაწყვეტილებების აღსრულება და განხორციელება გაცილებით მარტივია დაზღვევით, ვიდრე დაზღვევის გარეშე. ხა რას მოიცავს ეს პროგრამა? ბიზნეს რისკები დაფარულია როგორც შენობა ნაგებობებისთვის, ისე დაფარული იქნება მარაგები, ინვენტარი, საქონელი, ასევე მანქანა დანადგარები. ამ კომპონენტის სადაზღვევო პრემიის მესამედს ჩვენ ვაფინანსებთ, ხოლო საჩუქრად მოყვება ბიზნესის შეფერხების დაზღვევა, რაც ერთგვარი ახალი ხილია ჩვენი მეწარმეებისთვის, განსაკუთრებით საშუალო და მცირე მეწარმეებისთვის, თუმცა ფართოდ აპრობირებული დასავლეთში, რას გულისხმობს, თუ აი ვთქვათ ბიზნეს რისკების დაზღვევით მიიღე კომპენსაცია ხანძრის შემთხვევაში და ავანაზღაურებ ვთქვათ რაღაც შეკეთების ან სხვა ხარჯები ვერ ახერხებს ესა თუ ის საწარმო ფუნქციონირებას და შესაბამისად ვერ იღებს მოგებას იმ პერიოდში, მაგრამ აქვს ასევე ზარალი იმიტომ, რომ გადასახდელია ფიქსირებული ხარჯები, ხელფასები, ბანკის პროცენტი მაგალითად და ამ პერიოდში მიუღებელი მოგების კომპენსაციას გულისხმობს ბიზნესის შეფერხების დაზღვევა. გონია რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ პროგრამისთვის. ეს როგორც აღნიშნე არის საჩუქარი და ასევე სხვა კომპონენტებსაც მოიცავს, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს არის საგანმანათლებლო და საინფორმაციო კომპონენტი, ვინაიდან არაერთხელ აგვიღნიშნავს თქვენ გადაცემაში, რომ ინფორმაციის ნაკლებობის და ცნობიერების პრობლემა ჯერ კიდევ გვაქვს, განსაკუთრებით ამ სექტორში და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ მესამე წელია უკვე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული სწორედ აი მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის სადაზღვევო პროგრამების პოპულარიზების კამპანია გვაქვს. მაინც პენეტრაცია არ არის იმ დონეზე, როგორც თქვა დასავლეთში ან იგივე რეგიონში მეზობელ ქვეყნებში, ასე რომ გონია რომ ეს არის გამოწვევა. ამისთვის ჩვენ გადავამზადეთ ჩვენი გაყიდვების მენეჯერები, ისინი ასე ვთქვათ, ერთგვარი მენტორის ფუნქციას შეასრულებენ, სექტორების მიხედვით გადავამზადეთ და დავყავით ასე ვთქვათ სფეროებად, იმ სფეროებად, სადაც კონცენტრირებულია უფრო მეტი ქალი. ეს სექტორები მაგალითად ტურიზმის სექტორი, სასტუმროები, კვების ობიექტები, რესტორნები და კაფეები, ესთეტიკური ცენტრები, სტომატოლოგიური კლინიკები, ვაჭრობის სფერო, საცალო ვაჭრობა, მაღაზიები, სხვა ობიექტები და ცხადია ადმინისტრაციული საქმიანობა. აი ამ ბიზნესის სპეციფიკის გათვალისწინებით ჩვენი დაზღვევის მენტორები შეურჩევენ თითოეულ მეწარმეს მათთვის ოპტიმალურ სადაზღვევო პაკეტს და გაუწევენ სრულფასოვან კონსულტაციას. ეს გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, ჩვენი დაზღვევის მენტორები დაიძრებიან რეგიონებისკენ, ვინაიდან რეგიონებში კიდევ უფრო მეტია ეს ინფორმაციის ნაკლებობა და იქ აქტიურად ვიმუშავებთ. რამდენიმე პრეზენტაცია გვაქვს დაგეგმილი და ველოდებით რომ ახლა ეს ოფიციალურად შეზღუდვები გადაიაროს და შემდეგ შეუტევთ თელი ძალებით და ესეც არის დამატებითი, რა თქმა უნდა,
სარგებელი ქალი მეწარმეებისთვის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყველა იმ კომპანია შეუძლია ისარგებლოს ამ პროგრამით, რომლის დამფუძნებელია მთავარი აღმასრულებელი პირი ქალია და უმარტივესია პროცედურა, ნულოვანი ბიუროკრატია, ადგილზე ხდება პოლისის გაფორმება, თუმცა მაინც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი ეს თქვა შეიძლება ამ წუთში თუ არ მიიღე გადაწყვეტილება, ინფორმაცია მაინც რო გქონდეს, რაში შეიძლება დაგეხმაროს დაზღვევა და რატომ არის უბრალოდ აუცილებელი ყველა ბიზნეს საქმიანობისთვის სადაზღვევო დაფარვა, განსაკუთრებით პატარა და მცირე საწარმოებისთვის, რადგან აი ამ გარეშე რისკებისგან ჩვენ რა თქმა უნდა არა ვართ დაცულები და ერთადერთი ეს არის დაზღვევა, რომელიც არის მექანიზმი იმისთვის, რომ ბიზნესი არ შეჩერდეს და თქვენ თამამად გააგრძელოთ და შეუფერხებლად საქმიანობა. ქალებს არის საჩუქარი, მაგრამ თავისთავად ის ხელმისაწვდომი არის ნებისმიერი ბიზნეს ოპერატორისათვის ასეთი ტიპის სადაზღვევო პაკეტების მიღება. მაგრამ საჩუქარს რო თავი დავანებოთ, რამდენად აქტიურია ბიზნესი ზოგადად დღევანდან. ჩვენ კი ხშირად ვსაუბრობთ, რომ ინფორმაციის ნაკლებობა გვაქვს, ეხაც კონკრეტული თქვათ მიზეზები დაასახელე, მაგრამ ბიზნესი თქვენი პაკეტიდან გამომდინარე, თქვენი პორტფელიდან გამომდინარე, რამდენად აქტიურად იყენებს ამ მიმართულებით მომსახურებას, როგორც არის ასეთი რისკების გადაზღვევა და ეს არის საუკეთესო საშუალება, ხა ურისკო ბიზნესი არ არსებობს და ასეთი შემთხვევების დროს კიდე საერთოდ ბიზნესის გაჩერებას, თვითონ როცა ასეთი შეთავაზებები არსებობს, მე მგონი ჯობია რომ მე გავიხსენებ 2 წლის წინ, როდესაც ჩვენ ეს პროგრამა დავიწყეთ, ბავშვთა სამყაროსში მომხდარი ხანძრის კვალდაკვალ და აი არ მომერიდება, რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნო ის დადებითი წვლილი, რაც ჩვენ შევიტანეთ ამ ერთი შეხედვით პატარა აქტივობით, მაგრამ საბოლოოდ გამოვიდა, რომ ეს არ იყო პატარა წვლილი, რადგან ელიევას ბაზრობაზე უკვე შემდეგ 6 თვის თუ 8 თვის შემდეგ მომხდარი მასშტაბური ხანძრის შედეგად აღმოჩნდა, რომ სწორედ ჩვენი საინფორმაციო და პოპულარიზების კამპანიის შედეგად იმ საწყობში ხო 8-დან 6 პატარა მეწარმე იყო დაზღვეული და მათ მიიღეს კომპენსაცია, ჩვენ 600.000 ლარამდე ავანაცვლაურეთ, ეს ნამდვილად ხელშესახები შედეგია მეწარმეებისთვის და გონია რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნე, ციფრები უკეთესი შეიძლება იყოს, თუმცა ჩვენი და სხვა კომპანიებისაც, ესეც უნდა აღინიშნოს ძალისხმევით დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ამის შესახებ. ერთი რამე უნდა აღვნიშნო აუცილებლად, ამ პროგრამას ვახორციელებთ გაეროს ქალთა პროგრამასთან ერთად და მხარში გვიდგანან იმაში, რომ ამის პოპულარიზება მოვახდინოთ. ჩვენ მეორე წელია ვართ ხელმომწერები მათი ქალთა გაძლიერების პროგრამის და ვახდენ სხვადასხვა ღონისძიებების დანერგვას როგორც კომპანიის შიგნით, ისე კომპანიის გარეთ და მადლობა მინდა კიდევ ერთხელ მათ ამისთვის ვუთხრეთ, თქვენ გახსოვთ ჩვენი პროგრამები გამიზნული ჩვენ თანამშრომლებზე, თანამშრომელ ქალებზე და ახლა უკვე მომხმარებლებზე გვინდა რომ გადავიტანოთ ეს ძალისხმევა. ეს პროგრამა არ არის მხოლოდ სოციალური, აუცილებლად ესეც უნდა ვთქვათ, რადგან ცხადია კომერციული ინტერესიც აქ იკვეთება. ჩვენი კვლევით ქალები და გლობალური მონაცემებითაც ქალები არიან უფრო მეტად მგრძნობიარეები რისკების მიმართ, უფრო მეტად ზრუნავენ რისკების დაზღვევაზე და გონია რომ როგორც მოხმარებლები ცხადია ეს გაცილებით შეიძლება ძალიან საინტერესო და ნაკლებად რისკიანი სეგმენტი იყოს, რადგან აი შემიძლია ავტოდაზღვევა მოვიყვანო მაგალითად, ავტოდაზღვევაში ხალი მძღოლები უფრო ნაკლებად ხვდებიან ავარიაში და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნესის მართვის დროსაც უფრო ფრთხილები არიან. თინა, GPI Holding-ი კორონავირუსის წინაშე როგორ პოზიციონირებს, რა ვითარებაა თქვენს კონტრაქტორ კლინიკებთან, ქსელებთან, რა სტატუსის განახლება შეგიძლია ამ მდგომარეობით, როგორც მსხვილესი სადაზღვევო ჯგუფის წარმომადგენელს. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. ჩვენ მივიღეთ ინსტრუქციები წინაკვირას ჩვენი აქციონერისგან, ვენის სადაზღვევო ჯგუფისგან და არამხოლოდ ადგილობრივი რეკომენდაციები თქვენ ზღვანელობთ, არამედ ევროპული რეკომენდაციებიც გვაქვს განსაკუთრებით კომპანიის შიგნით თანამშრომლებისთვის და კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ, დავიწყეთ უკვე ეს კამპანია, გამოვაცხადეთ კიდეც ჩვენი მომხმარებლები
მომხმარებლებისთვის, რომ მაქსიმალურად შეეცადონ ისარგებლონ ჩვენი ონლაინ ციფრული სერვისებით, ეს საშუალებას აძლევთ მათ, რომ სრული მომსახურება მიიღონ სახლიდან გაუსვლელად და თავიდან შეეცადონ, რომ არ მოვიდნენ ოფისებში აი ამ პერიოდის განმავლობაში. შეიძლება უფრო მკაცრ ზომებზეც ვიფიქროთ, თუმცა ჯერჯერობით ჩვენი ოფისები მუშაობს ჩვეულ რეჟიმში და თქვენის ნებართვით გამოვიყენებთ თქვენს ეთერს, ჩამოვთვლი იმ სერვისების ჩამონათვალს, რაც შეუძლია რომ მომხმარებლებმა მიიღონ სახლიდან გაუსვლელად დისტანციურად თავიდან ბოლომდე. პირველ რიგში ეს ეხება, რა თქმა უნდა, სადაზღვევ ანაზღაურებას. იმავე დღეს ან მაქსიმუმ მომდევნო დღეს თანხა ჩაირიცხება ანგარიშზე ჩვენი აპლიკაციით ან ვებგვერდით უაწვირთავენ საბუთებს MyGPIG, ეს არის ვებგვერდის სასახელება და აპლიკაციაც ამ სახელით იძებნება iOS-ში და Google-ში, Android-ის მომხმარებლებისთვის საკმარისია სამედიცინო დოკუმენტაციის ატვირთვა, კიდევ ერთხელ ვამბობ და ანაზღაურებას მიიღებთ ანგარიშზე, ისევე როგორც სხვა მიმართულებით ანაზღაურება, მაგალითად ავტოსაგზაო შემთხვევებისას, მაგრამ განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია სამედიცინო ჯანმრთელობის დაზღვევისთვის, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო იმ ადამიანებისთვის, ვინც მაინც უპირატესობას ანიჭებს ადგილზე მოსვლას და თანხის ხელზე აღებას, საბუთების წარდგენის ვადა თუ აქამდე იყო 1 თვე, გავახანგრძლივეთ ეს ვადა და ახლა სამედიცინო მომსახურების მიღებიდან 2 თვის ვადაში შეუძლია ადამიანმა მოგმართოს ოფისში, წარმოადგინოს საბუთები და თანხა აიღოს ხელზე. ასევე ონლაინ არის შესაძლებელი ექიმის მიმართვის გაკეთება, არ არის საჭირო სამედიცინო დაწესებულებაში მისვლა, თუ ვინმეს ესაჭიროება ჩვენი ქსელის გარეთ მომსახურების მიღება ან თავისუფალი არჩევანი სარგებლობს, ონლაინ შეუძლია რომ თავად გაიკეთოს მიმართვა, ეს სიახლე არის ჩვენი აპლიკაციის საშუალებით, მალე ჩაირთვება, მანამდე ვებგვერდით შეუძლიათ რომ ეს გაიკეთონ. ასევე არ არის აუცილებელი ოფისში მოსვლა იმ შემთხვევაში, თუ თქვა ჰოსპიტალური მკურნალობა სჭირდება ადამიანს, ხელზე აქვს ფორმასი, რომელიც უნდა წარმოადგინოს ოფისში, მაგრამ ესეც არ არის საჭირო. ფორმასის ატვირთვა შესაძლებელია აპლიკაციაში ან ვებგვერდზე და ამასაც დისტანციურად საგარანტიო წერილს მიიღებს 3 დღის განმავლობაში. ასე რომ, ხო, აღარ აღნიშნავ ხა დაზღვევის შეძენას, იმას თუ სჭირდება, ან პრემიის გადახდას, ესეც რა თქმა უნდა. თანხის ანაზღაურება, ექიმის სერვისების სრულად, რა გამომჩა კიდე? მიმართვიანობა, რომელიც დაკავშირებული იყო რაღაცა და საგარანტიო წერილი, რომელიც ასევე აინტერესებთ ხოლმე. დიდი ხანია აქტიურად ვიყენებ GPI-ის აპლიკაციას. იგივეს მოგიწოდებ თქვენ, თქვათ გარდა იმ სერვისებისა, რაზეც თინა იძახის რომ დაემატება და მანამდე კიდე ვებგვერდიდან შეგიძლიათ ეს ყველაფერი ნახოთ. სულ მალე ამ საუბარს ჩვენს ვებგვერდზეც ნახავთ. ისევე როგორც დეტალურ ინფორმაციებს, რაც GPI ჰოლდინგის კომუნიკაციების დირექტორმა თინა სტამბოლიშვილმა ჩვენთან ეთერში ისაუბრა, მათი სერვისების ძირითადი ნაწილი, რომელიც ყველაზე მეტად აწუხებს და აინტერესებს, რატო აწუხებს, აინტერესებს მომხმარებელს სრულად ონლაინ ურთიერთობებზე არის გადასული. თინა, მადლობა. მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი ქალის ჩართულობას იმ პროექტში, რომელზეც ძირითად თემაზე საუბრობთ. გასული კვირის მიწურულს კი ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის დახურვისას Dow Jones-ის ინდექსი 1%-ით, NASDAQ-ის კი თითქმის 2%-ით დაეცა. ექსპერტებმა ამბობდნენ, მსოფლიოში კორონავირუსის გავლენების საფრთხეს დაუკავშირეს და ამის გამო ინვესტორები ძირითადად შეშფოთებას აღნიშნავდნენ. მოლოდინებთან ერთად მნიშვნელოვნად კორექტირდება ფაქტობრივი კავშირები და სავაჭრო შეთანხმებებიც, რაც ასევე ვირუსის გავრცელების მიზეზით დააკორექტირდა და ან ადაპტირდა. უმსხვილესი ეკონომიკის მქონე ქვეყნების მიერ შეცვლილი ეკონომიკური პოლიტიკა და შეზღუდვები რა გავლენას იქონიებს საქართველოზე, ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენს შემდეგ სტუმართან. ირაკლი დანელია მაერსკის კომერციული წარმომადგენელი კავკასიაში შემოგვიერთდება სტუდიაში.
ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. გადასვლური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ჰაუკის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი: ნუცუბიძის 77. თბილისი მოლის მესამე სართული. რენოქსი. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. რენოქსი. შეცვალე შენი სამყარო რენოქსის ფერებით. გლოვო აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშივდა? სუში? ანტიცა მოგინდა? უპინკალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე გლოვოს ნაწილი. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. Google შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს, მხოლოდ PSP-ში 2 უდრის 4-ს. ჰეინცის რძიანი 2 ფაფის შეძენისას საჩუქრად მიიღეთ ჰეინცის 2 ფაფა. ნესტლეს რძიანი 2 ფაფის შეძენისას მიიღეთ საჩუქრად ნესტლეს 2 პაუჩი. 2 უდრის 3-ს. ჰიპის ბოსტნეულის 2 პიურის შეძენისას მიიღეთ მესამე პიურეს საჩუქრად. ჰეინცის 2 პაუჩის შეძენისას მესამე პაუჩი მიიღეთ საჩუქრად. ჰუმანეს ხილის პიურეს, ბოსტნეულის და ხორცის 2 მენიუს, იოგურტის 2 კოლოფის შეძენისას მესამე მიიღეთ საჩუქრად. პლასმონის ფაფების, პიურები და ორცხობილების 2 კოლოფის შეძენისას მესამე კოლოფი მიიღეთ საჩუქრად. საუკეთესო შეთავაზებებით შეიძინეთ ჰიპის ხორცის მენიუ, ჰიპის ორცხობილა, ჰუმანას 3 გოსი, ლოკომოგოს სრული ასორტიმენტი, სემპერის წვენი, ხილის და ბოსტნეულის პიურე. PSP, ყველაზე დაბალი ფასები და საუკეთესო შეთავაზებები მთელი ოჯახისთვის. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ქართველი ინფექციონისტის გამოცდილება ფრანგულ კლინიკაში. როგორ მიმდინარეობს ექიმის მზრუნველობის ქვეშ მყოფი პაციენტების მკურნალობა? რა საერთო და განსხვავებული მიდგომებით გამოირჩევა დაავადების მართვის მეთოდები? პირადი გამოცდილებისა და დაკვირვების საინტერესო შედეგები ეკა ჩაკვეტაძისგან. ნახეთ პირველამდე. ვინ არის ქართველი მამაკაცი, რომელიც მხატვრულ ფილმებში ჟან-კლოდ ვან დამსა და ჯეკი ჩანთან ერთად თამაშობს? ცხოვრება ჩინეთში და 30-ზე მეტი როლი მსახიობისა და კასკადიორის ამპლუაში. პირდაპირი ჩართვა პეკინიდან. აღმოსავლური ორთაბრძოლების დიდოსტატი თემურ მამისაშვილი კინოინდუსტრიასა და იძულებით შემოქმედებით პაუზაზე, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებულმა თვითიზოლაციამ გამოიწვია. არ გამოტოვოთ პირველამდე. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. მე
შვიდობიანი მომიტინგეების ინგა, ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებულ ოპოზიციის ასე თქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლებენ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. ინაშვილები და ყვითიანები ჩვენ ისინი რომ დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. ADP-ის ინფორმაციით წელს კორონავირუსის აფეთქებამ შესაძლოა ეკონომიკური ზრდა განვითარება და აზიასა და მსოფლიოში შეამციროს. საფინანსო ინსტიტუტის პროგნოზით თლიანი შიდა პროდუქტი სავარაუდოდ 1.1%-დან 0.9%-ით შემცირებას აჩვენებს. ვირუსი რომ გამოწვევა მთელ მსოფლიოში, ამაზე ბევრს საუბრობ და ისიც ფაქტია, რომ COVID-19 არამხოლოდ ჯანდაცვის სექტორისათვის იქცა თავსატეხი. მსოფლიო ეკონომიკა 2020-ში მნიშვნელოვნად გადაეწყობა. ცვლილებები ლოკალურადაც საგრძნობია და ამ შედარებით მიკრო სივრცეზე გავლენა გლობალურ გადაწყობასაც ექნება. მხოლოდ ჩინეთის მხრიდან დაწესებული შეზღუდვებიც ფაქტია, რომ მნიშვნელოვან ზურებს გამოიწვევდა მასშტაბებიდან გამომდინარე და სწორედ ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენს შემდეგ სტუმართან. 2019 წლის $1.1-ის კიდევ ერთი წარმომადგენელია ჩვენთან ერთად. 2019 წლის Forbes-ის $1.1-ის რჩეულების კატეგორიაში ვაჭრობა და ელექტრონული კომერცია ირაკლი დანელია დასახელებული. დღეს ის მაერსკის კომერციული წარმომადგენელია კავკასიაში და ჩვენთან სტუდიაში სასაუბროდ მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო თემაზე. ირაკლი, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. ეთერიდან გილოცავ ამ წარმატებას, მადლობა კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის. სიაში მოხვედრა და ჩვენი თემა იქნება ის გავლენები, რომელიც ვირუსმა ფაქტობრივად მთელ სავაჭრო სისტემას ჩინეთის მასშტაბებიდან გამომდინარე. თქვენ გლობალურ კომპანიას წარმოადგენთ, საკმაოდ მაღალი წარმომადგენლობითი სტატუსით. ამ დროის განმავლობაში, როცა უკვე ორთვენახევარია ფაქტიურად გასული, არის თუ არა რაიმე იმ ტიპის საჯარო გადაწყვეტილებები მიღებული, რაც ეცნობა მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი მაერსკის კლიენტურას და როგორ პოზიციონირებს მაერსკი და შემდეგ უკვე გადავიდეთ მთლიანად რეგიონის შესაძლო ასე ვთქვათ ცვლილებებზე და მიმოხილვაზე. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და კიდევ ერთხელ შესაძლებლობისთვის. მაერსკი წარმოადგენს გლობალურ მოთამაშეს, ნომერ პირველ მოთამაშეს, რომლისთვისაც ყველაზე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი არის შორეული აღმოსავლეთის ბაზარი, კერძოდ კი ჩინეთის მიმართულება. ცხადია, ვირუსი, რომელიც ასე რომ ვთქვათ, ელვის ისწრაფით ედება მთელ მსოფლიოს, ცხადია, გარკვეული უარყოფითი გავლენების მქონე არის იმ ინდუსტრიისთვის, რომელსაც მე ვაწარმოადგენ ამ შემთხვევაში საზღვაო მიმართულებას და საკონტეინერო გადაზიდვებს. მაერსკი თავისი ბიზნესის ასე რომ ვთქვათ, დიდ წილს სწორედაც რომ ჩინეთზე ფოკუსირებით ქმნის, უბრალოდ ინფორმაციისთვის შემიძლია ვთქვა, რომ უკვე იანვრიდან დაახლოებით 50 ქოლი, ეგრეთ წოდებული ქოლი მოიხსნა, ძირითადად აღმოსავლეთ მსხვილ პორტებთან მიმართებაში, რაც რაზეა ქოლზე საუბარი რომ აუხსნა? გემის მისვლა პორტში. მოიხსნა გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ ეს ფორს მაჟორული
სიტუაციები, როგორც ოპერაციული, ასე მომსახურების მიმართულებით არ იძლეოდა საკმარის საშუალებას იმისათვის, რომ რისკის ჰეჯირება მომხდარიყო და არ მომხდარიყო, ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, მისი პროვოცირება ამ ინდუსტრიაზე პირდაპირ როგორც ადამიანის მიმართ, ასევე ტვირთზიდვის მიმართულებით. ცხადია, ეს გარკვეულ ფინანსურ გამოხატულებაში შეიძლება აისახოს კომპანიისთვის ცხადია, მაგრამ ის რომ დაახლოებით 2 კვირა უკვე ჩინეთში არსებული მსხვილი მწარმოებელი კომპანიები და არა მომსახურების ტიპის კომპანიები, მწარმოებელი კომპანიების 80-85% უკვე ანახლებს თავის წარმოებას, ესეც ფაქტი არის, თუმცა ეს წარმოება არ არის ცხადია 100%-იანი გამტარუნარიანობით დატვირთული, მაგრამ პოზიტიური ძვრები ნამდვილად არსებობს. შეცვალა თუ არა ამ თემატიკამ რუკა მათ შორის გლობალურიც რაიმე ტიპის ფასწარმოქმნა, სერვისების საფასური, ერთია რომ ერთ-ერთი უმსხვილესი მომწოდებელი მომხმარებელიც იმავდროულად ჩინეთის სახით ვერ ახერხებს სრულფასოვნად შეასრულოს კორონავირუსის გამო თავისი ვალდებულებები, მაგრამ მეორეა, რამდენად აისახა ეს კონკრეტულ საფასურებზე, თქვათ მარსკიდან გამო. მე არ ვსაუბრობ მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში ირაკლი, ვსაუბრობ გლობალურად, რამდენად გადაალაგა ამან გარკვეულწილად მთელი რუკა. დიახ, სოფლიო ბაზრის, მოდით ასე დავიწყოთ, სოფლიო ბაზარზე საერთაშორისო ვაჭრობის 92%-მდე ახორციელებს საზღვაო გადაზიდვები, ანუ უკავია საზღვაო გადაზიდვებს. აქედან 83-დან 85%-მდე მოდის აღმოსავლეთ, დასავლეთ და დასავლეთ-აღმოსავლეთ შორის გადაზიდვები. ანუ იგულისხმება შორეული აღმოსავლეთი და ევროპა. ვინაიდან და რადგანაც ჩვენ კერა გვაქვს, მნიშვნელოვანი კერა გვაქვს ჩინეთში, მნიშვნელოვანი კერა გვაქვს იტალიაში, ცხადია უშუალო პირდაპირ სერვისები, რომლებიც არსებობს აღმოსავლეთ-დასავლეთ შორის საზღვაო გადაზიდვების კუთხით, ცხადია ამ მიმართულებაზე გარკვეული ძვრები არსებობს. ძვრები არსებობს პირველი საკონტეინერო მოცულობის შემცირებასთან დაკავშირებით და ამის პარალელურად ფასის დაკორექტირებასთან დაკავშირებით. მომსახურების დიახ, მომსახურების ღირებულებაზე არის საუბარი, გადაზიდვის ღირებულებაზე უფრო კონკრეტულად. ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარი გვაქვს ფასის დაკორექტირებაზე, ფასის დაკორექტირება არ არის ძალიან მარტივი ამბავი. ანუ, როდესაც საზღვაო ხაზი პარალელურად ვთქვათ, მაგალითად, აუქმებს გარკვეულ ქოლებს, როგორც აღვნიშნე, შესაძლებელია მან არსებულ მოთხოვნას უპასუხოს ფასის ზრდით, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ, კონკრეტულ მიმართულებებზე კონკრეტულ პორტებში ინარჩუნებს ქოლებს, მაგრამ წარმოება შემცირებულია, შესაძლებელია პირიქითაც მოიქცეს დაწიოს ფასი იმისათვის, რომ მაქსიმალურად დაიტვირთოს გემი. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა შემთხვევასთან გვაქვს საქმე, სხვადასხვა პორტების ფონზე. რა ტიპის პროდუქტზე, რა ტიპის ტვირთებზე არის საუბარი ამ შემთხვევაში, რაც საქართველოსთან შემხებლობაში, თუნდაც რეგიონიდან გამომდინარე შეიძლება იყოს ეს ჯაჭვი, როგორ მოდის ჩვენს ეკონომიკაში. საქართველოს რაც შეეხება, ცხადია ჩვენ ავტარკიულ პირობებში არ ვიმყოფებით, ასე ვთქვათ, კოლბაში არა ვართ. აქედან გამომდინარე, ჩვენზეც ზეგავლენა აქვს და სავარაუდოდ იქნება ამის დათვლის საშუალება უკვე აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში, ვინაიდან და რადგანაც როდესაც ტვირთი დაიძვრება, ვთქვათ, ჩინეთიდან, მას გარკვეული ტრანზიტული პერიოდი ჭირდება იმისათვის, რომ ჩვენამდე მოვიდეს და ჩვენთან როდესაც მოვა, აი შემდგომ ხდება მისი აღრიცხვიანობა. მე ძალიან ცოტა ისტორიულ რაკურსაც შემიძლია, პრინციპში ისტორიულიც არ არის, იანვრის მონაცემები მინდა თქვენ გაგაცნოთ, რომელიც ჯერ საჯარო არ არის, მაგრამ უпроцент სტატისტიკაში არ არის, მაგრამ მინდა რომ მოგახსენოთ, მიმდინარე წლის იანვრის მაჩვენებელი შეადგენს დაახლოებით საკონტეინერო გადაზიდვაზე მაქვს მხოლოდ საუბარი 30000 ტეუს, 20 ფუტიანი ერთეულზე მაქვს საუბარი. იმ დროს, როდესაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში დაფიქსირდა 25000 ტეუ. ანუ 5000-ით მეტი არის 2019 იანვარზე? უფრო კონკრეტულად კი ამ შემთხვევაში იმპორტი მიმდინარე წლის იანვარში იმპორტი მას შეადგინა 25000 ტეუ, როდესაც ექსპორტზე დაფიქსირდა 5000-მდე. ექსპორტი უფრო გაიზარდა შარშანთელთან შედარებით დაახლოებით 2000 ტეუთი, ვიდრე იმპორტი, თუმცა იმპორტიც გაიზარდა. ხომ არ არის თქვენს მიერ მოყვანილ ბოდიში სტატისტიკაში ასახული ინერციის თემა, რომელიც ტვირთბრუნვის მატებას უკავშირდება ტეუს მიმართულებით 2019-ის ბოლო თვეებში ფიქსირდება და მთავარიც, რომ იანვარი არ იყო ბოლომდე ტევადი იმ
ეგრეთ წოდებული შოკის ასახვისა, რაც კორონავირუსს მოაქვს. რამდენად არის ეს ორი არგუმენტი გასათვალისწინებელი 5000 ტეულით მაინც ზრდის დაფიქსირებაში შარშანდელ იანვართან შედარებით. აუცილებლად გასათვალისწინებელია გიორგი, იმდენად რამდენადაც ინერციაც ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენთან აღრიცხვიანობა ხდება ტრანზიტული დროის შემდგომ, როდესაც ტვირთი ჩამოდის. იანვარში დაფიქსირებული კონტეინერები, შემოსული კონტეინერები წამოსული არის ნოემბრის ბოლოს. აქედან გამომდინარე, ჯერ კორონავირუსი არ იყო, ასე რომ ვთქვათ, დაწყებული და ასეთ ფაზაში შესული. მოგეხსენებათ, დეკემბრის მეორე ნახევრიდან გახდა ეს საკითხი აქტუალური. გარდა ამისა, ძირითადად სასაქონლო ნომენკლატურებზე თუ გავაკეთებთ აქცენტს, ცხადია, ახლა ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ესა თუ ის სასაქონლო ნომენკლატურა მეტად ან ნაკლებად შეიძლება იყოს ამ ვირუსის გადამტანი ან ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანი აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ხორცისა და ხორცპროდუქტების და ფიტო და ვეტერინარულ კონტროლს დაქვემდებარებულ პროდუქციაზე გარკვეული შეზღუდვები არსებობს. არსებობს იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ, რომ პრინციპში უნდა იარსებოს კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენთან სამწუხაროდ ძალიან იშვიათად ხდება სასაქონლო ნომენკლატურების შემოწმება კლინიკური მეთოდით. ძირითადად ვიყენებთ ორგანოლეპტიკურ მეთოდს, რომელიც ნიშნავს ფერის სუნით გემოთი იდენტიფიცირებას რაიმე თქვათ შესაძლო რისკებისა. ის შეზღუდვა დაწესებულია ჩინეთის მხრიდან, რომელსაც საუდოდ თვენახევარში ექნება გავლენა უკვე იმ ტვირთების მოცულობაზე. ამ შემთხვევაში საუბარი არის საზღვაო ხაზების მხრიდან დაწესებულ შეზღუდვას. საზღვაო ხაზების მხრიდან დაწესებულ შეზღუდვაზეა საუბარი და გარდა ამისა მნიშვნელოვანია, რომ ასე რომ მოსალოდნელია, ასე რომ ვთქვათ, რომ საზღვაო ხაზებმა მიიღონ გადაწყვეტილებები იმასთან დაკავშირებით, რომ დააწესონ დამატებითი გადასახადი, ეგრეთ წოდებული risk surcharge, რომელიც გაითვალისწინებს იმ ფინანსურ შესაძლო უარყოფით შედეგს, რომელსაც შეიძლება გქონდეს ადგილი ამ ვირუსიდან გამომდინარე საზღვაო ხაზებისთვის. მე მცირედით ვიდრე ბოლო კითხვაზე გავალ ირაკლი დანელიასთან ერთ ინფორმაციას კიდევ ვეტყვი მაყურებლისთვის, რომ საქართველოში კორონავირუსის ორი ახალი შემთხვევა არის დაფიქსირებული. პასუხები წუხელ გვიანღამით გახდა ცნობილი და ამ დროის მონაცემით საქართველოში უკვე ჯამში 15 ინფიცირებული პაციენტია. მნიშვნელოვანია აღნიშნვისთვის, რომ ექიმების მდგომარეობით მათი მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და რაიმე გართულების სიმპტომები არ აღინიშნებათ, როგორც დილით მოგახსენეთ, საქმე დილის დაწყებისას 15 კორონაინფიცირებულისგან საუბარია მხოლოდ ერთ პაციენტზე, რომელსაც შედარებით მძიმე ფორმებში აქვს და საუბარია ექიმების მხრიდან ორქრივ პნევმონიაზე და ერთ შედარებით სუბუქ ფორმებში აქვს პნევმონიის თემა. უბრუნდებით მაერსკის და ირაკლი დანელიას, რომელიც მაერსკის კომერციული წარმომადგენელია. მე მესმის, რომ რთულია განჭვრიტო დღეს და გააკეთო რაიმე ტიპის პროგნოზები, როცა ყველაფრის გადაწყობა ონლაინ ხდება. ისის გასაგებია თქვენი ნათქვამი, რომ აპრილის ბოლოს გვეცოდინება ეგრეთ წოდებული მონაგარი, ვაია მონაგარს, ანუ შესაძლო დანაკლისი, რაც შეიძლება იყოს, მაგრამ რამდენად განჭვრეტადია ქცევა მოთამაშეებისა, ირაკლი, აი ამ პერიოდის განმავლობაში, რომელიც თქვენ, როგორც გლობალურ მოთამაშეს, გაძლევს საშუალებას რაღაცა ტიპის დასკვნები გააკეთოთ უკვე გაზაფხულის, ვთქვათ, დადგომისას. დიახ, დივერსიფიკაცია არის ფანტასტიკური შესაძლებლობა, რომელსაც შეუძლია გარკვეული რისკების ჰეჯირება მოუტანოს კომპანიას და აქცენტირება გააკეთოს უფრო მეტად სხვა მიმართულებებზე, სხვა ტრეიდებზე, სხვა რეგიონებზე, იმისათვის რომ გარკვეულწილად ცხადია ეს, როგორც აღნიშნეს, ჩინეთი არის უდიდესი ბაზარი, არა მარტო ასე რომ ვთქვათ, მაერსკისთვის, არამედ ზოგადად ამ ინდუსტრიისთვის, ძნელია სრულად მისი ჩანაცვლება, მაგრამ შესაძლებელია გარკვეულწილად მისი ასე რომ ვთქვათ ჩანაცვლება სხვა ბაზრებით. მე ძალიან მინდა რომ ხაზი გავუსვა ერთ გარემოებასაც. შესაძლებელია რომ ვთქვათ მაგალითად პროდუქცია, რომელიც ჩინეთიდან მოდის, მასზე გარკვეული ასე რომ ვთქვათ კითხვები შეიძლება ისმოდეს მომხმარებლის მხრიდან და აბსოლუტურად ლოგიკურია, თუმცა აქვე მინდა დავამშვიდო მაყურებელიც, რომ პროდუქტი ეს არ არის ის, რამაც შეიძლება ვირუსი გაავრცელოს, მაგრამ მომხმარების ქცევა ცხადია იცვლება. იცვლება იმდენად, რამდენადაც შესაძლებელია გარკვეული ვთქვათ იმ ქვეყნებიდან წამოსული ტვირთზე მოთხოვნა შეცვალოს, სადაც საერთოდ არც დაფიქსირებულა კორონავირუსი. ასე მაგალითად, გამომდინარე იქიდან, რომ
ვთქვათ, მაგალითად ბანანების ბიზნესი, ხო, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი არის, უმსხვილესი ინდუსტრია არის, რომელიც ძირითადი ექსპორტიორი არის ეკვადორი, კოლუმბია, კოსტა-რიკა და ასე შემდეგ. არ არის მანდ არანაირი განგარიშის ზარი, ასე რომ ვთქვათ, დაფიქსირებული, ხო? არც ჩინეთიდან გადაზიდვებში არ არის, ცხადია, ელემენტარულია, რომ ეს ვირუსი ვერ ძლებს გადაზიდვისას, მათ შორის ვერც აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ ვინაიდან რადგანაც ადამიანის მოთხოვნა დამოკიდებულია თავად ამ ადამიანის ქცევაზე და ის რასაც გვასწავლის ხო ბიჰევიორისტული ეკონომიკა. პირველად მოთხოვნილებაზე, პირველად პროდუქციაზე ხდება მოთხოვნის სიჭარბე, აქედან გამომდინარე ისეთი ინდუსტრია, როგორიც ვთქვათ, ბანანები არის, ამ პროდუქციაზე უბრალოდ მოთხოვნა მცირდება. მიუხედავად იმისა, რომ მათი წარმოშობის ქვეყანა არანაირად კავშირში არ არის ვირუსთან. მიწოდებაზე ბევრი ხით შეიძლება. ირაკლი, მადლობა. ჩვენ ველით კლავ თქვენს ბლოგებს Forbes-ში. კიდევ ერთხელ გიუძღვით ლამდელთა სიაში მოხვედრას. ირაკლი დანელიას, ვინც არ იცნობთ, იგი მაერსკის კომერციული წარმომადგენელია საქართველოში და მასთან ინტერვიუს სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ს ვებ გვერდზე იხილავთ. ის მონაცემები, რომელიც ბიზნეს და ბრუნვას უკავშირდება, მეოთხე კვარტალის მონაცემებით შეგვიძლია საქართველოსთან დაკავშირებით გავაახლოთ. ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 21.7%-ით გაიზარდა მეოთხე კვარტალში გასული წლისას. აქაც ეს ბოლო ინფორმაციით ფლიანი ბრუნვის 52.7% მსხვილ ბიზნესზე მოდიოდა 20% საშუალოზე, ხოლო 27.3% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. კიდევ რა მნიშვნელოვანი დეტალები გამოიკვეთა საწარმოთა საქმიანობის შედეგებში, დეტალებს მცირე გრაფიკულ სიუჟეტში ვნახავთ. 2019 წლის მეოთხე კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 21.7%-ით გაიზარდა და 31.4 მილიარდი ლარი შეადგინა. გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 15.7%-ით გაიზარდა ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელი და ჯამურად 13.4 მილიარდ ლარს მიაღწია. Საქსტატის მონაცემებით 2019 წლის მეოთხე კვარტალში მთლიანი ბრუნვის 52.7% მსხვილ ბიზნესზე, 20% საშუალოზე, ხოლო 27.3% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. საწარმოთა მიერ განხორციელებულმა საქონლისა და მომსახურების მთლიანმა გაყიდვებმა 19.3 მილიარდი ლარი, ხოლო გადასაყიდად განკუთვნილი საქონლისა და მომსახურების ყიდვებმა 11.7 მილიარდი ლარი შეადგინა. 4.3%-ით გაიზარდა დასაქმებულთა საშუალო რაოდენობაც და ჯამურად 713.900 კაცი შეადგინა. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 36%-ზე მეტი მსხვილ ბიზნესზე მოდის, 21.7% საშუალოზე, ხოლო დარჩენილი 42.1% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. რაც შეეხება ანაზღაურებას, საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში 86 ლარით გაიზარდა და 1404 ლარს გაუტოლდა. ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 38.4% ვაჭრობის დარგზე მოდის. მეორე ადგილზეა ხელოვნება, გართობა და დასვენება, ხოლო მესამე პოზიციას 9.3% დამამუშავებელი მრეწველობა იკავებს. 2019 წლის მეოთხე კვარტალში ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვებაში პირველ და მეორე ადგილებს მშენებლობა და დამამუშავებელი მრეწველობა იკავებდა, რომელსაც ვაჭრობა და ტრანსპორტი და დასაწყობება მოყვებოდა. რეგიონების მიხედვით მთლიან ბრუნვაში თითქმის 77%-იანი წილი თბილისი ლიდერობს, რომელსაც 6.6%-ით აჭარა, ხოლო 4.8%-ით ქვემო ქართლი მოყვება. მეოთხე პოზიციას 3.3%-ით იმერეთი, 2.8%-იანი წილით კი სამეგრელო ზემო სვანეთი მოყვება. საქმენდილი სტუდიაში საუბრები ავიაციაზე რუბრიკისათვის ემზადებიან კორონას ეფექტი ავიაციისათვის არანაკლები მნიშვნელობის გამოწვევა იქნება. საერთაშორისო საჰაერო ტრანსპორტის ასოციაციის მიხედვით ვირუსის გამო ავიაკომპანიები გლობალურად 113 მილიარდი დოლარის ზარალს ელოდებიან. არადა იატა ჯერ კიდევ 2 კვირის წინ დაახლოებით 30 მილიარდიან ზარალზე საუბრობდა. ბექა პაციკაძე და გიორგი მოლოდინაშვილი შემოუერთდებიან საქმიან ეთერს რამდენიმე წუთში. და გააგზავნე ამანატი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანატი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. ბილეთები? მაჩუკა და მალე მივფრინავთ.
მანიკა, გადასაღებ მოედანს. გადაღება მოიცდის ყავადავლიოთ და მომიყევი. შეიგრძენით Nescafe Gold-ის სრულყოფილი გემო და არომატი. Nescafe Gold. მნიშვნელოვანი მომენტებისთვის. კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგი დაბრუნდა. დადე უფასო ბილეთი ყოველ დღე შეასრულე მისიები მოიგე უახლესი Ford Mustang-ი და წილი 300,000 ლარიდან. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. პირველად საქართველოში სარემონტო მასალების აუთლეტ ზონა. შეიძინეთ კერამიკული ფილები, შიდა და გარე კარები, ბუნებრივი ქვები, აბაზანის აქსესუარები 70%-მდე ფასდაკლებით. ზოდი, გაარემონტეს სიყვარულით. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზებით. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული, მაღალი ხარისხის, ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი, ალაგებ, ერთობი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. 15 მარტის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. Aquafresh Total 125 მილილიტრი 3 ლარი და 40 თეთრი. თხევადი სარეცხის საშუალება 3 უნივერსალი 500 მილილიტრი, ლარი და 95 თეთრი. Siossi შამპუნი 500 მილილიტრი 7 ლარი და 40 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. ქართველი ინფექციონისტის გამოცდილება ფრანგულ კლინიკაში. როგორ მიმდინარეობს ექიმის მზრუნველობის ქვეშ მყოფი პაციენტების მკურნალობა? რა საერთო და განსხვავებული მიდგომებით გამოირჩევა დაავადების მართვის მეთოდები? პირადი გამოცდილებისა და დაკვირვების საინტერესო შედეგები ეკა ჩაკვეტაძისგან. ნახეთ პირველამდე. ვინ არის ქართველი მამაკაცი, რომელიც მხატვრულ ფილმებში ჟან-კლოდ ვან დამსა და ჯეკი ჩანთან ერთად თამაშობს? ცხოვრება ჩინეთში და 30-ზე მეტი როლი მსახიობისა და კასკადიორის ამპლუაში. პირდაპირი ჩართვა პეკინიდან. აღმოსავლური ორთაბრძოლების დიდოსტატი თემურ მამისაშვილი კინოინდუსტრიასა და იძულებით შემოქმედებით პაუზაზე, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებულმა თვითიზოლაციამ გამოიწვია. არ გამოტოვოთ პირველამდე. პირველის ეთერშია ახალგაზრდული პოლიტიკური დებატები. ქართული ოცნების ახალგაზრდების გაგაცნობ, ლეიბორისტების ახალგაზრდები, შენების მოძრაობის ახალგაზრდები, სამოქალაქო მოძრაობის ახალგაზრდები, ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდები, ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა, ევროპული საქართველოს ახალგაზრდები, გირჩის ახალგაზრდები. თქვენ მოგიწევთ. ახალგაზრდული პოლიტიკური დებატები. პროექტი, რომელიც პოლიტიკოსების მომავალი თაობისთვისაა. მინდა რომ ჩემი ქვეყანა ზუსტად კანონის უზენაესობაზე და სამართალზე იდგეს. დაუსრულებელ ციკლში ვართ. ძველი პოლიტიკოსები. როცა გბეზრდება ერთი და იგივე სახეების ყურება პოლიტიკაში და ფიქრობ, რომ ქვეყანას პოლიტიკოსების ახალი თაობა, ახალი ენერგია სჭირდება. ახალგაზრდების როლი და ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი რომ არის პოლიტიკაში, ეს გამოჩნდა თუნდაც 20 ივნისს. პროექტი, რომელიც უკვე 10 წელია ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის და USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ტარდება. პროკურატურას ენდობით? და ხალხიც ენდობა. წინასაარჩევნო კამპანიის რეჟიმში თქვენ მოусმენთ მომავალ თაობას. როგორ ხედავენ ისინი ქვეყნის განვითარების შანსს, ხელისუფლებაში
შემოსვლის შემთხვევაში. არ ყავს ეს რო იცოდეთ. კონკრეტულად რომელი და არჩევანის თავისუფლება. ყოველ შაბათს თქვენ მოусმენთ ახალგაზრდებს, რომლებსაც აქვთ ამბიცია მოვიდნენ ქართულ პოლიტიკაში და მართონ ქვეყანა. ასეთია ცხოვრება, ნაციონალები, როდესაც ყავს მოდება. ყოველ შაბათს პოლიტიკა და თაობა, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოში გაიზარდა. ყველაფერი პოლიტიკა. თქვენ მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით. პოლიტიკოსები ერთმანეთისა და ფართო აუდიტორიის პირისპირ. დავეხმარო ანალიზში. გამარჯვებულ საქართველოს. 2 საათი პირდაპირ ეთერში. ყოველ ორ შაბათს 20 საათზე. აქ ბოლო სიტყვა ხალხს ეკუთვნის. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწევდა მასში. შეხედავთ რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ განსხვავებას შვიდობიანი მომიტინგეების სახით ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებულ ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. სულ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. სილაემ და ბიძინა ივანი ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის ესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლემენ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვითიანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. დამნაშავის დასაჭერად სირბილის სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში. კაინი. TV პირველის ეთერში. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იგივე ბოკერიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონათვალი. ხო, ვერ გავიგე. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაუთ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფლის კესრი. მოთმინებას მუზომავე. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს.
ყოველდღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი. პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota. გადაცემას ავტორბოლა წარმოგიდგენთ აჭარაბეთი სპორტი. acarabet.com. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. სოფლიო ვაჭრობას კორონავირუსი კვარტალში 320 მილიარდი დოლარით აზარალებს იმ დროს, როცა 2019 წელს ამერიკას შეერთებული შტატების ჩინეთს შორის გააჩაღებულმა სავაჭროებმა მსოფლიო ეკონომიკური ზრდის ტემპი 2009 წლის დონეზე 1.2%-ზე დაიყვანა. ახალი კორონავირუსის გამო 2020 წელს ეს პროგნოზი კიდევ უფრო დაბალია. ამის შესახებ მსოფლიოში უმსხვილესი კომპანია Euler Hermes-ის ანგარიშია ნათქვამი. 2020 წლის ოლიმპიური თამაშების გადადება იაპონიის ეკონომიკას 7.8 ტრილიონი იენი, ანუ 74.2 მილიარდი დოლარი დაუჯდება. ამის შესახებ სააგენტო კიოდო იუწყება იაპონური ფინანსური კომპანიის Nikko Securities ინფორმაციით, კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო ოლიმპიური თამაშების გადადება ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას 1.4%-ით შეამცირებს. იტალიასთან პირდაპირ ფრენები შეჩერდა იტალიაში მყოფ საქართველოს მოქალაქეების ჩამოყვანას, რომლებსაც გაუქმებულ რეისებზე ჰქონდათ ბილეთები შეძენილი, საქართველოს მთავრობა უზრუნველყოფს. 2020 წლის თებერვალში საქართველოში ტურისტული ვიზიტები 4%-ით გაიზარდა 250,547-მდე, რაც 9,842-ით მეტია 2019 წლის თებერვლის მაჩვენებელზე. საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტები კი 0.7%-ით შემცირდა. ტურიზმის ადმინისტრაციის ცნობით, წლის მეორე თვეში 466,409 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. ორი თვის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, იანვარ-თებერვალში საქართველოში 1,100,000 ადამიანმა იმოგზაურა, რაც 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.2%-ით მეტია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით, საერთაშორისო ვიზიტორები 910,548 და ტურისტული ვიზიტები კი 621,161. ფიზიკური პირების დაკრედიტების რეგულაციები გამარტივდება. ეროვნული ბანკი მიღებულ გადაწყვეტილებაზე აცხადებს, სების განმარტებით აღნიშნული გულისხმობს, რომ სესხის გამცემ სუბიექტებს მომხმარებლების დაკრედიტებასთან დაკავშირებული ადმინისტრაციული ტვირთი შეუმცირდებათ და რისკების მართვაში მეტი მოქნილობა მიეცემათ. შემცირდება მათ შორის სესხის მომსახურების კოეფიციენტისთვის განსაზღვრული შემოსავლის ზღვრების რაოდენობა. საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კონცენტრიკლური ბუფერული ზონა უცვლელად 0%-ზე დატოვა. ეროვნული ბანკის ცნობით 2019 წლის დეკემბერში სესხების წლიურმა ზრდამ გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით 15.9% შეადგინა, რაც მნიშვნელოვანწილად იურიდიულ პირებზე გაცემული სესხების ზრდით არის განპირობებული.
დილამშვიდობის, როგორ აისახება კორონავირუსი ევროპაში საავიაციო სექტორზე, რაოდენობის ზარალზეა საუბარი და როგორია IATA-ს კვლევის შედეგები. ევრონიუსის მასალებზე დაყრდნობით მარიამ ადამიანმა მოამზადა სიუჟეტი, რომლის თანახმადაც ირკვევა, რომ კორონავირუსის შედეგად ავიაციის სექტორის წარმომადგენლები უმძიმეს მდგომარეობაში არიან. მოგეხსენებათ, ნაწილმა ფრენები შეამცირა, ნაწილმა შეაჩერა, ხოლო ვინც დაფრინავს, цариელი ბორტი აქვს. შედეგები, მოლოდინები და გამოსავლის გზები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. როგორ აისახება კორონავირუსი ევროპაში საავიაციო სექტორზე. კითხვაზე მარტივად რომ გიპასუხოთ, გეტყვით რომ მდგომარეობა დაძაბულია. ვრცლად კი სურათი ასე გამოიყურება. ევროპაში როგორც რეისების რაოდენობა, ასევე მგზავრები კრიტიკულად შემცირებულია. მიზეზად ისევ და ისევ კორონავირუსის სახელდება და შესაძლოა კომპანიები 2008 წლის ფინანსური კრიზისის იდენტურ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. დღევანდელი მდგომარეობით ავიაკომპანიების ნაწილმა ფრენები უკვე შეზღუდა, ხოლო ნაწილი цариელი დაფრინავს. საჰაერო ბიზნესის წარმომადგენლები კი ევროკავშირს მოუწოდებენ შეცვალონ მიდგომები ფრენის დაგეგმვის მიმართულებით, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ბაზარზე ოპერირების უფლება დაკარგონ. IATA-ში ამბობენ, რომ ევროპული ავიაკომპანიების ჯამური ზარალი 113 მილიარდს იმ შემთხვევაში გაუტოლდება, თუ ვირუსი უფრო ფართოდ გავრცელდება. ამ შემთხვევაში ავიაინდუსტრიის შემოსავალი კი 20%-ით შემცირდება, ხოლო მოსალოდნელი 4%-იანი ზრდის ნაცვლად სავარაუდოდ 5%-იან შემცირებას ვარაუდობენ. ეს ფაქტი კი აისახება როგორც საავიაციო ინდუსტრიაზე, ასევე დასაქმებულებზე და ქვეყნების ეკონომიკებზე. IATA-ს მიხედვით ავიაკომპანიები დაახლოებით 58 მილიარდი ამერიკული დოლარის ზარალს ნახავენ აზიისკენ შეწყვეტილი ფრენების გამო, ხოლო საუკეთესო სცენარის შემთხვევაში ავიაკომპანიების ზარალი შესაძლოა 63 მილიარდი ამერიკული დოლარით შემცირდეს, თუკი ეკონომიკის გაჯანსაღება უფრო სწრაფი ტემპით წარიმართება. გარდა ამისა, ევროპელი პოლიტიკოსების ნაწილი მიიჩნევს, რომ მდგომარეობამ შესაძლოა ტურიზმის სექტორი დომინოს ეფექტამდე მიიყვანოს, რადგან ბოლო 2 თვის განმავლობაში ევროპაში 2 მილიონის ნაკლები ტურისტი შემოვიდა და ამაში არ იგულისხმება მილიონობით ადამიანი, რომლებმაც გააუქმეს დაგეგმილი ტურები. ეს კი სერიოზული დარტყმა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და ასევე ზოგიერთი ავიაკომპანიისთვის, სასტუმროსთვისა და რესტორნისთვის, რომლებიც უკვე გაკოტრების პირას არიან. ბიზნესის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ უახლოეს მომავალში ვირუსის გავრცელების კონტროლი გადამწყვეტი იქნება ყველა ინდუსტრიისთვის, განსაკუთრებით კი ავიაციის სფეროსთვის, რადგან სწორედ ამაზეა დამოკიდებული ბაზარზე ოპერირების გაგრძელების შესაძლებლობა და თანამშრომლების ხელფასების უზრუნველყოფა. თუმცა კერძო სექტორი არ კარგავს იმედს და ფიქრობენ, რომ ზარალით, თუმცა გამოწვევას გაუმკლავდებიან. მადლობა მარიამ ადამიანს და კიდევ ერთხელ გადავხედოთ რიცხვებს. საერთაშორისო საჰაერო ტრანსპორტის ასოციაციის მიხედვით კორონავირუსის გამო ავიაკომპანიები გლობალურად 113 მილიარდ დოლარს ელოდებიან, რომ იზარალებენ. აღსანიშნავია, რომ IATA ჯერ კიდევ 2 კვირის წინ 30 მილიარდი დოლარის ზარალს ვარაუდობდა. ჩვენი პროგნოზების შეცვლა კორონავირუსის გავრცელების ტემპმა გამოიწვია. მოცემულ 2 თვეში ინდუსტრიაში მდგომარეობა უარესობისკენ შეიცვალა, განაცხადა IATA-ს ხელმძღვანელმა ალექსანდრ დე იუნიაკმა. მას შემდეგ, რაც ეს განცხადებაც და პროგნოზიც გაკეთდა, კიდევ შეიცვალა მოვლენები. ჯერ საერთაშორისო საჰაერო ტრანსპორტის ასოციაციას ოფიციალური განცხადება არ გაუკეთებია, თუმცა ფაქტია, რომ ვირუსი ყველაზე დიდ დარტყმას ავიაციო სექტორს, ტურიზმს და მომსახურების სფეროს აყენებს. ორშაბათის ტრადიციულ რუბრიკაში გიორგი მოლოდინიშვილი გვეტყვის უფრო მეტს კორონავირუსის გავლენაზე საავიაციო სექტორზე და არა მარტო. საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი ვახტანგ ჭარაიას, საავიაციო უნივერსიტეტის ბიზნეს ადმინისტრირების ფაკულტეტის დეკანს და იგორ აფციაორს აერო ჯორჯია გრუპის დამფუძნებელს მასპინძლოს. დილამშვიდობის გიორგი, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს სტუმრებს. დილამშვიდობის ბექა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ჩვენ ბრუნდებით ეთერში. პირველ რიგში სამ გადავიდოდე რუბრიკაზე. მე პირველ რიგში მინდა რომ ბოდიში მოუხადო ჩვენ მაყურებელს, რადგან წინაორშაბათს ვერ გავიდა ჩვენი რუბრიკა ეთერში, ჩემი საქართველოში არ ყოფნის გამო, მაგრამ დღეიდან ყოველ ორშაბათს ნაცნობ არხზე და ნაცნობ დროს შევხვდები და ვისაუბრებთ ავიაციის თემაზე. დღეს კი ჩვენ ვსაუბრობთ კორონავირუსზე, ვირუსი, რომელმაც შეიწირა მრავალი ადამიანის სიცოცხლე და მრავალი ადამიანის ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. და ის არანაკლებ ურტყავს საავიაციო სექტორს, როგორც უკვე სიუჟეტში იყო აღნიშნული, საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის მონაცემებით 2020 წლის ბოლოსთვის ავიაციო სექტორის ზარალი იქნება დაახლოებით 113 მილიარდი დოლარი, რომელიც ძალიან დიდი დარტყმაა განსაკუთრებით ევროპის და აზიის ბაზრებისთვის, სადაც ყველაზე ძალიან მძვინვარებს ეს ვირუსი. ჩვენ დღევანდელ სტუმრებთან ერთად გავაანალიზებთ არსებულ სიტუაციას და ასევე ვისაუბრებთ სამომავლო რისკებზე. დიდი მადლობა მეგობრებო დღევანდელი სტუმრობისთვის. ვახო, პირველ რიგში მინდა საუბარი დავიწყო შენგან. შენ
რეგულარულად ახდენ არსებული სიტუაციის ანალიზს, მონიტორინგს და მაინტერესებს რა სიტუაცია გვაქვს არა მარტო საავიაციო სექტორში, არამედ ასევე ტურიზმის სფეროში, სხვა ზარალი თანხა სახელდება ზარალს და მოდი მოგვახსენე შენი პოზიცია ამ თემაზე. კი ბატონო, ნამდვილად სოფლიოშიც და საქართველოშიც კორონავირუსმა ერთგვარი გადატრიალება მოახდინა. უარყოფითი მიმართულებით, რაც სამწუხაროა, ეს შეეხო არა მხოლოდ ტურიზმს, არამედ ჯერ თუ არ შეხებია ახლო მომავალში შეეხება, თუმცა ვიმედოვნებ, რომ მხოლოდ რამდენიმე თვის პერსპექტივაში დაარა სამუდამოდ, ანუ გულისხმობ, რომ ზაფხულის დადგომასთან ერთად როგორც სპეციალისტები გვაიმედებენ, რომ კორონავირუსიც გაქრება, ის რისკებიც და გამოწვევებიც, რაც მასთან არის დაკავშირებული, მედია ასევე გაქრება, მაგრამ მაინც ჩამოთვალოთ, ფულად მგზავნილებმა შეიძლება იკლოს, მოგიხსენებათ იტალია, ჩრდილოეთი ნაწილი მისი როგორც მინიმუმ ფაქტობრივად კარანტინის ზონადაა გამოცხადებული და იტალიაში ზოგადად ბევრი ქართველი ადამიანი არის დასაქმებული, რომელიც ფულად გზავნილებს ახორციელებს საქართველოში, ვირუსი გამოვლინდა საბერძნეთშიც, რუსეთშიც, ანუ იმ ქვეყნებში, სადაც ქართველები არიან დიდი რაოდენობით წარმოდგენილები და ამიტომ შესაძლებელია და მოსალოდნელია, რომ ფულად მაგზავნილებმა იკლოს. გარდა ამისა, ჩვენ შეიძლება ტურიზმის მიმართულებით ცალსახად პრობლემები გქონდეს, ეს უკავშირდება უკვე ბევრად, ესე ვთქვათ, მრავალფეროვან სეგმენტს, ანუ რაშიც იგულისხმება არა მარტო სასტუმროები, კაფე, რესტორნები, კინოთეატრები და ასე შემდეგ. სპირალური რეაქცია იქნება ამ ყველაფერს. საკმაოდ ბევრი ადამიანი ამ სექტორში დასაქმებული და ძალიან, ესე ვთქვათ, ფართო იყო ქართული ეკონომიკის ჩართულობა ტურიზმში, ან მეორე მხრივ ვთქვათ, ტურიზმის აქტიურობა ქართულ ეკონომიკაში შესაძლოა ამ მხრივ პრობლემები იქნება. შეგვიძლია აგრეთვე ვაჭრობა გამოვყოთ, საბედნიეროდ ჯერ ქართულ ექსპორტს არ შეხებია არავითარი პრობლემა იმის გამო, რომ როგორც ირკვევა ნივთებზე არ გადადის ეს ვირუსი, ამიტომ ესე ვთქვათ, იმპორტირებული პროდუქციის შეძენას თუ მაინც და მაინც ალბათ შეიძლება ხალხი მოერიდოს პირობითად და სურსაც, მაგრამ ის ექსპორტი, რომელიც ჩვენ გაგვაქვს, ეს ღვინო, მინერალური წყლები, ფერო და ავტომობილების რეექსპორტი და ასე შემდეგ, ძირითადად არ ეხება ესე ვთქვათ ეს პრობლემა, ამიტომ არც ექსპორტს არ დატყობია არაფერი. უფრო მეტიც მინდა ვთქვა, რომ ვიზიტორებს და ტურისტებს თუ შევხედავთ, საერთოდ იზრდება რაოდენობა. დიახ, ტურისტების რაოდენობა გაზრდილია, ვიზიტორების 0.7-ით არის სულ შემცირებული, ანუ თითქმის იმდენივეა, რაც წინა წლის ამავე პერიოდში იყო. ანუ ხალხს მაინც არ უშინდება ჯერჯერობით ამ გამოწვევას და აგრეთვე ერთი უნდა დავამატოთ აუცილებლად, რომ საინვესტიციო მიმართულებით შეიძლება გარკვეული აქტიურობის კლება იყოს, იმიტომ რომ არა მარტო რიგით მოქალაქეებს აქვს გარკვეული შიში, ესე რომ ვთქვათ, არამედ ბიზნესმენებსაც მათ შორის და როდესაც ეკონომიკა არ არის აღმავალ ტრენდზე, ინვესტირებისგან, როგორც წესი ბიზნესმენები თავს იკავებენ. რაღაც იმედია ის, რომ მოკლევადიანი პერიოდის განმავლობაში მოხდება მხოლოდ და შემდგომ აღვიდგენთ ძალებს, მაგრამ ნუ აი მიმართულებებით არის და ჯამში, თვეში დაახლოებით ეს ყველა კომპონენტი რო გავაერთიანოთ, დაახლოებით 100-120 მილიონ ლარზეა საუბარი ჩემი გათვლებით, თუმცა ეს არ არის ის რადიკალური რაღაცა მოცულობის თანხა, რომელიც ჩვენს ეკონომიკას დაანგრევს, მაგრამ ზიანს მიაყენებს. გასაგებია, მოდი სახელმწიფოს როლზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, მანამდე მინდა იგორთან გადავიდე საავიაციო ბაზრის სიტუაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცი რომ გარკვეული ცვლილებები არის საავიაციო ბაზარზე, გარკვეული მიმართულებები დაიკეტა ჩინეთის, იტალიის და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს, როგორია სიტუაცია საავიაციო ბაზარზე და ასევე მინდა რომ გავცდეთ საქართველოს ფარგლებს და შევაფასოთ ასევე საერთაშორისო საავიაციო ბაზრის სიტუაცია. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე პირველად ვარ გიორგი შენ რუბრიკაში და მინდა მოგილოცო და წარმატებები გისურვო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნამდვილი პროფესიონალები აკეთებენ თავიანთ საქმეს. ეს იქნება ავიატორები, ჟურნალისტები თუ ის ექიმები, რომლებიც ეხლაც 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ იმისთვის და ყველაფერს აკეთებენ, რომ ეს ვირუსი საბოლოოდ იქნეს დამარცხებული და მე მინდა მათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო. რაც შეეხება შენ კითხვას, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე ესეთ გლობალურ მოვლენასთან, ეს პირდაპირ უარყოფით ეფექტი აქვს როგორც საერთაშორისო მიმოსვლაზე, ასევე ავიამიმოსვლაზე, როგორც უკვე აღინიშნა ტურიზმზე, ეკონომიკაზე. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, აიატამ შეცვალა თავის, ანუ პირველი სცენარი, გადავედით სამწუხაროდ მეორე სცენარზე, სადაც პროგნოზი არის, რომ იქნება დაახლოებით 113 მილიარდი დანაკლისი მსოფლიოში. ჩვენ რეგიონში და ევროპაში ეს დაახლოებით 44 მილიარდი არის პროგნოზირებული. ეს უტოლდება დაახლოებით იმ მოვლენებს, როდესაც ჩვენ გვახსოვს იყო
გლობალური მსოფლიო ფინანსური კრიზისის შემდეგ რაც მოყვა ამ ავიაციის სფეროში და ასევე 11 სექტემბრის შემდეგ ცნობილი ტერაქტების გამო, როდესაც ასევე ძალიან დაეცა მოთხოვნა ავიამიმოსვლაზე. 2001 წლის მერე არ ყოფილა ნამდვილად. როდესაც ესე დრამატულად ეცემა ხოლმე მოთხოვნა ავიამიმოსვლაზე, რა თქმა უნდა, ავიაკომპანიები უძლურები არიან და ესე მოკლე მონაკვეთში რომ გააკეთონ რაღაც კარდინალური ცვლილებები, მათ არ შეუულიათ ხელოვნურად თქვა სტიმულირება მოახდინონ მოთხოვნაზე, მაგალითად ფასების თქვა კვეთრი დაცემით, იმიტომ რომ ისედაც მოთხოვნა ძალიან კლებულობს ხოლმე, ან რაღაც დამატებითი სერვისების შემოტანით. ისინი იძულებულები არიან, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, რომ შეამცირონ თავისი ოპერაციები. ეს იქნება სიხშირეების შემცირება, რეისების გაუქმება, თუ ძალიან ბევრი ავიაკომპანია ამცირებს თავის პერსონალს, ან უშვებს ასე ვთქვათ უხელფასო შვებულებაში, ეს ასობით და ათასობით ადამიანზე არის საუბარი. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, United-ი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ავიაგადამზიდველია, 20%-ით ამცირებს მიმართულებებს ევროპის და აზიის მიმართულებით, რაც არის წარმოუდგენელი ციფრი, ესეთ დიდი გადამზიდველისთვის და ყველა ავიაკომპანია ემზადება, ასე რომ ვთქვათ, კრიზისული სიტუაციისთვის და ეს არც არის გასაკვირი. თუმცა მე მაინტერესებს კითხო იგორ, დასახელდა ტურიზმში არსებულ ზარალის შესახებ. თუ იყო ავიაციის სექტორთან შეხვედრა და თუ ვიცით რაიმე ციფრი, რომელსაც თქვა ზარალის სახით განიცდის ქართული ავიაკომპანიები და არა მარტო ქართული ავიაკომპანიები, საქართველოს ავიაციო ბაზარზე. მე ვიცი რომ ძალიან კაი შეხვედრა იყო ტურიზმის სექტორთან. ჩემი ინფორმაციით საავიაციო ესე კონკრეტულად ცალკე შეხვედრა ჯერჯერობით არ ყოფილა, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ძალიან საჭირო არის და ჩვენ მხოლოდ მივესალმებით თუ იქნება ახლა მომავალში ესეთი შეხვედრა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის სამწუხაროდ ისე ვითარდება მოვლენები, რომ ძალიან ბევრ ავიაკომპანიას წელს პრობლემები შეექმნება, მაგალითად ჩვენ ვიცით Flybis შემთხვევა, რომელიც პირველი შემთხვევა ფაქტიურად რომელიც სრულიად გაჩერება გამოიწვია ავიაკომპანიის. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ავიაკომპანიას მანამდეც ჰქონდათ. მანამდეც ჰქონდათ, ეს ალბათ ესეთი საბოლოო წერტილი იყო, სამწუხაროდ დასმული ამ ავიაკომპანიისთვის. ჩემი აზრით, გადარჩებიან ის მსხვილი ავიაკომპანიები, რომელიც პირველ რიგში ყავთ ძლიერი და ეფექტური მენეჯმენტი, არიან ფინანსურად შედარებით მყარად დგანან და ასევე low cost-ის ტიპის ავიაკომპანიები, ეგრეთ წოდებული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები, რომლებიც უფრო მოქნილები არიან, უფრო ეფექტურად და სწრაფად მოქმედებენ და რეაგირებენ ცვლილებებზე და ასევე მოგეხსენებათ, რომ მათ აბსოლუტურად განსხვავებული საფასო პოლიტიკა და პირობები აქვთ, მაგალითად ისინი 80-90% შემთხვევაში ისე რაც არ აბრუნებენ გაყიდული ბილეთების, თქვა თანხას არ იმაშვებიან, ამიტომ მაგათ უფრო ნაკლებად შეეხება ეს მოკლე დროში ეს ფინანსური, თქვა ზარალი და ჩვენ ვიცით, რომ რამოდენიმე მიმართულება დაიგედა საქართველოში, საქართველოს და იტალიის მიმართულებით აღარ სრულდება ფრენები, ჩინეთის მიმართულებით, ირანის მიმართულებით. მე ვიცი, რომ სხვა დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, მე ასევე ნახე შენი პოსტი Facebook-ზე, რომ შენ მიიჩნევ, რომ მაინც არ არის ეს თქვათ რისკის შემცირების საუკეთესო მექანიზმი რეისების შესრულება. რას ფიქრობ ამ თემაზე? ესე იგი, ჩინეთთან, ირანთან და იტალიასთან უკვე რამდენიმე დღის წინანდელი ინფორმაციით უკვე აუგრძალეთ პირდაპირ ავიამიმოსვლა, თუმცა მოგეხსენებათ, მსოფლიო ბევრად წინ არის წასული, ვიდრე მხოლოდ პირდაპირ ავიამიმოსვლა და ავიაციის სპეციალისტებს, როგორც თქვენ ბრძანდებით, არაჩვეულებრივად ეს მოგეხსენებათ, არ ნიშნავს მხოლოდ იტალიასთან პირდაპირ ფრენების შაკეტვა, რომ იტალიიდან აქვე რავინ ვერ ჩამოვა. ამიტომ უფრო კარგ, ესე ვთქვათ, მიდგომად ალბათ მივიჩნევდი იმას და როგორც ვიცი, ესეც გამოიყენება, რომ ისტორია თუ სად მოგზაურობდა ადამიანი ბოლო პერიოდში ან საიდან მოდის, აი ეს იყოს უფრო აქტიურად გამოყენებული, იმიტომ რომ თუ ჩვენ თებერვლის სტატისტიკას დავაკვირდებით, ირანელები და ჩინელებიც კი არიან ჩამოსულები, ანუ მოქალაქეებზეა საუბარი, ირანის და ჩინეთის მოქალაქეები, რაც შეზღუდული ფრენების პირობებში წესით არ უნდა განხორციელებულიყო, ან ხმელეთი შემოვიდნენ, ან სხვა ქვეყნების გავლით შემოვიდნენ, ტრანზიტით შემოვიდნენ, კი ბატონო, ხო? ამიტომ თუ ჩვენ გვინდა აი ამ ხრივ ბოლომდე რისკი აღმოვხვრათ, მაშინ უფრო ისტორიას უნდა შევხედოთ, საიდან შემოდიან და მარტო პირდაპირ ფრენების ჩაკეტვა ალბათ არ არის საკმარისი მექანიზმი და სრულყოფილი მექანიზმი, როგორც ასეთი და აგრეთვე
თლიანობაში მაინც მე მაინც ოპტიმისტურად ვარ განწყობილი შინაგანად რატომღაც ესე მეუბნება ჩემი განწყობა რომ ყველაფერი დარეგულირდება და ის მასშტაბი რომელსაც მსოფლიო ავიაციამ და მსოფლიო ტურიზმმა მიაღწია შეუძლებელია უბრალოდ რომ ერთ და ორ დღეში და რაღაც ერთი ვირუსის გამო რომელიც რამდენიმე თვეს თუნდაც ნახევარწელს გაგრძელდეს რომ ამის გამო ადამიანმა მიატოვოს შემეცნება მოგზაურობა რაღაცა ახლის ნახვის სურვილი მოიკლას და ასე შემდეგ მას მაინც ექნება ეს მიდრეკილება და მithumetes როდესაც ისეთი ხელმისაწვდომია ეს ყველაფერი როგორც არასდროს აქამდე ფასების თვალსაზრისით თუ ტექნიკურად თუნდაც შეუძლებელი მგონია რომ ტურიზმის ინდუსტრია ვერ განვითარდეს ისე ვერ დაიბრუნოს თავისი ძალით პირიქით უნდა გადადოს პირიქით როგორ განვითარდება ეს სიტუაცია შემინდა კითხვა ანუ სამყარო სამპულო ჩამოგართმე ცოტა ხანი და კითხვა მინდა დაგისვა იტალიასთან ფრენების შემცირება მე მოვისმინე მოსაზრება რომ ეს კონტროლსაც გართულებს იმიტომ რომ ვიღაცები შემოვლენ ტრანზიტით და ეს გართულებს კონტროლს როგორც საავიაციო სფეროში ექსპერტს გართულებს თუ არა კონტროლს რეალურად ანუ იმ მასას მივიღებ თუ თქო პირდაპირ ფრენები შემოდის შეიძლება ბევრი ადამიანი შემოდის უფრო თუ ტრანზიტულად შემოვიდეს ბევრი და ამან გაართულოს შემდეგ კონტროლი აი როგორ არის ბექა სიმართლე გითხრა მე მომხრე ვარ რეისების ჩაკეტვის მე ვიცი როგორ პირველ რიგში ტურისტი რომ შემოდის განსაკუთრებით საჰაერო გზით იგი ხვდება ძალიან ბევრ ადამიანს გარდა იმისა რომ მე გამოდის გარეთ და გარკვეული შეხება აქვს თქო ახლობლებთან თუ თქო უცხოელია რჩება სასტუმროში და ასე შემდეგ ეს რა თქმა უნდა მთლიანად ვერ მოხსნის პრობლემას რეისების ჩაკეტვას, თუმცა გარკვეულად მოახდენს პრევენციას ვირუსის გავრცელების და მინიმიზაციას მოახდენს რაოდენობის, თქვათ, დასენიანებული ადამიანების. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ანუ ვერ მოусპობთ ამ ვირუსს რეისების ჩაკეტვით და გარკვეულწილად რეისების ჩაკეტვა ძალიან ნეგატიურ ეფექტს გამოიღებს როგორც ავიაციო სექტორზე, ასევე თქვათ ავიაციასთან თქვათ ბმაში მყოფ სხვადასხვა ინდუსტრიაზე. მაგრამ ვირუსის გავრცელების ნაწილში უფრო მეტად საპრევენციოა ვიდრე საპროვინციო. მე ესე მგონია. დავამატებდი რომ იტალიიდან შარშან ჩამოსული იყო დაახლოებით 17000 ვიზიტორი. ანუ ეს არ არის რაოდენობა, თვეზე დაახლოებით რო გადავანწყოთ 1500-2000 კაც. ბევრად მეტი შემოდის სხვა ქვეყნებიდან, სადაც ეს ვირუსი უკვე გავრცელებულია. თუნდაც ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, ან თუნდაც ევროპის სხვა ქვეყნებიდან, გერმანიიდან სიტყვაზე შეიძლება ნაკლები ინფიცირებულია, მაგრამ ტურისტი არანაკლები ჩამოდის. ამიტომ მაშინ სრულადაც შეიძლება ჩაკეტვა იყოს უფრო მიზანშეწონილი, მაგრამ ძალიან შორს არ უნდა წავიდეთ ჩემი აზრით ამ მიმართულებით, რომ ზედმეტად არ გავართულოთ ის მდგომარეობა რაც არის. კარგით, იგორ, მე ვიცი რომ თქვენი კომპანია მუშაობს ახალი ავიაკომპანიის შექმნის შექმნაზე და მე მაინტერესებს რამდენად შეუშლის ეს პროცესები კორონავირუსთან დაკავშირებული პრობლემები ამ პროექტის განხორციელებას ხელს. მოგეხსენებათ რომ ჩვენი კომპანია მუშაობს ბევრ საინტერესო პროექტზე. ერთ-ერთი მათ შორის არის ახალი ჩარტერული ავიაკომპანიის დაფუძნება საქართველოში. ჩვენ ეხლა ვართ წინასწარ სერტიფიკაციო ეტაპზე. დიდი იმედი მაქვს რომ მალე გადავალთ უკვე ავიაკომპანიის სერტიფიცირების პროცესზე, რომელიც დაახლოებით 6-7 თვე გასტანს. ამიტომ ჩვენ ეს პერიოდი ჩვენ გეგმავთ რომ წლის მეორე ნახევარში დავიწყოთ ფრენები. ეს გარკვეულწილად ეს გარემოება კიდევ უფრო გაზარდა ამ გარემოებამ ჩარტერულ ფრენებზე მოთხოვნა. როგორც ერთჯერად ჩარტერებზე, სეზონულ, თქვათ, ჩარტერულ რეისებზე, ასევე VIP ჩარტერულ მომსახურებაზე. ამიტომ ეს კიდევ უფრო აქტუალური გახდა ჩვენთვის და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მოგეხსენებათ, რომ ამ ნებისმიერ ვირუსს ახასიათებს სეზონურობა. ამიტომ ძალიან მალე დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის და ჩვენ მოხდება სრული კონტროლი ამ ვირუსის და საბოლოოში დამარცხებაც. ამიტომ ჩვენ უკვე ამ წლის მეორე ნახევარში მზად ვიქნებით ამისთვის და კიდევ უფრო მეტ ტურისტს ჩამოვიყვანთ საქართველოში, კიდევ უფრო მეტ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს შევთავაზებთ უფრო მეტ საინტერესო და ახალ ტურისტულ მიმართულებებს, იმიტომ რომ ამის შემდეგ, როდესაც მოხდება ამის კონტროლი, მერწმუნეთ, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება საქართველოზე და ისეთი ტიპის ქვეყნებზე, სადაც
მაგალითად კიპრი შემიძლია კვიპროსი მოვიყვანო მაგალითად ჯერჯერობით საერთოდ არც ერთი არ დაფიქსირებულა შემთხვევა და საქართველოს განიხილება ერთ-ერთი ყველაზე დაბალი რისკის ქვეყანა და ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ტურისტული მიმართულება. ძალიან კარგი. მე წარმატება გისურვოთ ამ პროექტში. დიდი მადლობა ბატონებო დღევანდელი სტუმრობისთვის. მე კი ჩვენ ტელემაყურებელს ვეთქვი რომ მეც ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და მე დარწმუნებული ვარ ეს ამ ვირუსსაც და დავამარცხებთ და ყველაფერი გაივლის. მთავარია ჩვენ მოусმინოთ იმ რჩევებს, რომელსაც ჩვენ გვაძლევს განსაკუთრებით მედიცინის მუშაკები. მე მინდა მშვიდობიანი კვირა გისურვოთ და გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე. დროებით. რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, როცა სამშენებლო კომპანიასთან ვიწყებთ ურთიერთობას, როგორ გავაფორმოთ კონტრაქტი, ვინ არის ხარისხის მაკონტროლებელი და რამდენად სანდოა. რამდენიმე წუთში ეკონომიკა და სამართალი რუბრიკა დავით კლდიაშვილი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში, რომელიც თამაზ ჩახუნაშვილს იურის ცუმას მიწევს. მოიგე 100 მანქანიდან ერთ-ერთი. დააგროვე გათამაშების ბილეთები შენ საყვარელ თამაშებში და მოიგე უახლესი ავტომობილი ან წილი 1 მილიონი ლარიდან. 100 გათამაშება, 100 მანქანა. acarabet.com. წყლის ზელა უსაზღვროა. მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუნტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია, SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. აღმოაჩინე დორიტოსის სამმაგი ძალა. საკულტო ფორმა. გამორჩეული ხრაშუნი.
ინტენსიური არომატი. დორიტოსი მაგარი ტიპებისთვის. წინასაახალწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინები ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე-რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. შენ მიაღწია მუსიკის ზღვარს. არ არსებობს ზღვარი მუსიკისთვის. არ არსებობს ზღვარი გემოსთვის. გემო ზღვარის გარეშე. კოკა-კოლა შაქრის გარეშე. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გჭირდება. მეზიმფორდე. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ქართველი ინფექციონისტის გამოცდილება ფრანგულ კლინიკაში. როგორ მიმდინარეობს ექიმის მზრუნველობის ქვეშ მყოფი პაციენტების მკურნალობა? რა საერთო და განსხვავებული მიდგომებით გამოირჩევა დაავადების მართვის მეთოდები? პირადი გამოცდილებისა და დაკვირვების საინტერესო შედეგები ეკა ჩაკვეტაძისგან. ნახეთ პირველამდე. ვინ არის ქართველი მამაკაცი, რომელიც მხატვრულ ფილმებში ჟან-კლოდ ვან დამსა და ჯეკი ჩანთან ერთად თამაშობს? ცხოვრება ჩინეთში და 30-ზე მეტი როლი მსახიობისა და კასკადიორის ამპლუაში. პირდაპირი ჩართვა პეკინიდან. აღმოსავლური ორთაბრძოლების დიდოსტატი თემურ მამისაშვილი კინოინდუსტრიასა და იძულებით შემოქმედებით პაუზაზე, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებულმა თვითიზოლაციამ გამოიწვია. არ გამოტოვოთ პირველამდე. საქმიან დილას დავით კლდიაშვილთან ერთად ვაგრძელებთ დღევანდელი რუბრიკა სამშენებლო კომპანიებს და კლიენტებს შორის ურთიერთობას დაეთმობა იურის თამაშ ახუნაშვილს მასპინს დილობ სტუდიაში დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექა. დიდი მადლობა. სამშენებლო სექტორი და დეველოპერული კომპანიები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ქვეყნის ეკონომიკურ გარემოში და ძალიან სასიამოვნო ფაქტია, რომ ბევრი კომპანიაა სამშენებლო დეველოპერული, რომელიც წარმატებით ფუნქციონირებს ჩვენს ბაზარზე და მაღალი ხარისხის სერვისს და პროდუქციას აწვდის მომხმარებლებს. მაგრამ სამწუხაროდ გვახსენდება შემთხვევები, როდესაც იყო ფაქტები, ამა თუ სამშენებლო კომპანიამ არ შეასრულა თავისი ვალდებულებები კლიენტების წინაშე, კლიენტმა ფული გადაიხადა, მაგრამ ქონება ვერ მიიღო. მართალია ეს შემთხვევები ძალიან მცირე და ერთეულია, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან დიდ გავლენას ახდენს პირველ რიგში ნდობის კუთხით და უნდობლობას ზრდის. თუ ვისაუბრებთ ვისი ბრალია ესეთი პრობლემური ფაქტები, რა თქმა უნდა, წინა პლანზე პირველ რიგში სამშენებლო დეველოპერული კომპანია გადმოდის, მაგრამ ალბათ დაგვაუწყდეს კლიენტის როლიც, რომელმაც უფრო დაწვრილებით, უფრო ყურადღებით უნდა წაიკითხოს, რა ტიპის ხელშეკრულებას აფორმებს კომპანიასთან, რა გარანტიებია იმისი, რომ ის ნამდვილად მიიღებს შესრულებას და ასე ტყუილა უბრალოდ თანხა გადახდილი არ გამოვა. ზუსტად ამ პრობლემებზე და ამ საკითხებზე სასაუბრო დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ თამაშ ახუნაშვილი, რომელსაც და გავივლით ძირითად საკითხებს, რა არის მნიშვნელოვანი სამშენებლო კომპანიასა და კლიენტ შორის ურთიერთობაში. დიდი მადლობა თაზო მოწვევისთვის. მოგზაურობისთვის პირველი კითხვა და შემდეგია, რას უნდა მიაქციოს კლიენტმა
ყურადღება, ოდესაც აფორმებს ხელშეკრულებას სამშენებლო დეველოპერულ კომპანიასთან, ანუ სურს გარკვეული თანხის აფასურეს, ნაცვლად მიიღოს მინა. პირველ რიგში უმთავრესი არის ის, რომ რეალურად 21 საუკუნეა თანამედროვე ინფორმაციების და ტექნოლოგიების ერა, მაგრამ მიუხედავად ამისა, არსებობს ჯერ კიდევ რამდენიმე ობიექტი, რამდენიმე კომპანია, რომელიც ბინებს ყიდის, მაგრამ არ გააჩნია მას მშენებლობის ნებართვა. ჯერ, აქვს დაწყებული პროცესი, მაგრამ მშენებლობის ნებართვა ოფიციალურად არ გააჩნია მას. პირველ რიგში, როდესაც კლიენტი მიდის კომპანიასთან, იმისთვის რომ შეიძინოს ბინა, პირველ რიგში უნდა მოითხოვოს მშენებლობის ნებართვა აქვს თუ არა ამა თუ იმ ობიექტს, ამა თუ იმ მის დაინტერესებაში არსებულ ბინას. ამისათვის, ამის შემოწმებაც ძალიან მარტივია, თვითონვე შეუძლია არქიტექტურის სამსახურის საიტზე შევიდეს და მარტივად გადაამოწმოს საკადასტრო კოდის მიხედვით. საკადასტრო კოდის არსებობა კიდე ცალკე საკითხია, გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს ობიექტები, რომელსაც მშენებლობის ნებართვა შეიძლება ქონდეს, მაგრამ ინდივიდუალური ამონაწერი იმ ბინას, რომელსაც ყიდულობს ესა თუ ის მოქალაქე, არ გააჩნია ინდივიდუალური ამონაწერი. ეს, რა თქმა უნდა, ხელს უშლის მას იმისთვის, რომ გააკეთოს კონკრეტული იდენტიფიცირება კონკრეტულ ბინაზე, ანუ კონკრეტული ბინა შეიძინოს და ხელს უშლის იმასაც, რომ იყოს დაზღვეული იმ რისკებისგან, რაც შეიძლება ვალდებულების დარღვევით წარმოიქმნას. ანუ იყო ეგრეთი შემთხვევა, როდესაც მაგალითად ერთი ბინის რამდენჯერმე გაყიდვა ხდებოდა. ალბათ ეს ზუსტად იმიტომ, რომ ამონაწერები არ არსებობს, ხო? ამონაწერები არ არსებობს, ან მაგასაც შევეხები, ანუ კიდევ სხვა პრობლემა არის, ანუ ყველა შემთხვევაში, როდესაც ვაფორმებთ ხელშეკრულებას კომპანიებთან, ეს იქნება ძირითადი ნასყიდობის ხელშეკრულება, როდესაც უკვე მესაკუთრე ხდება მყიდველი, თუ იქნება ეს განვადებით ნასყიდობის, იგივე წინარე ნასყიდობის ხელშეკრულება, ორივე შემთხვევაში აუცილებელი და სავალდებულო არის რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. გამომდინარე იქიდან, რომ სამოქალაქო კოდექსის მიხედვით უზრავქონებასთან დაკავშირებით ნასყიდობის ხელშეკრულება არის ფორმადაცული ხელშეკრულება და სავალდებულოა მისი რეგისტრაცია. ანუ ის უფლებები და ვალდებულებები, რაც გააჩნია ნასყიდობის ხელშეკრულებას უზრავქონებასთან დაკავშირებით, რომ წარმოეშვას ჩვეულებრივ მყიდველს და ასევე ვალდებულებები წარმოეშვას გამყიდველს, თავის მხრივ საჭიროებს იმას, რომ დარეგისტრირდეს საჯარო რეესტრში. შესაბამისად, ანუ ყოველთვის არ იდემენ ხოლმე კომპანიები, რომ მსგავსი სახის ხელშეკრულებები, ან იგივე წინარე ნასყიდობის ხელშეკრულება გააფორმონ საჯარო რეესტრში და დაარეგისტრირონ მომავალ მესაკუთრედ, ესა თუ ის მყიდველი. იმიტომ რომ ამით შემდეგ უკვე მარტივად ირიდებენ თავიდან საკუთარ პასუხისმგებლობებს და შეუძლიათ იმ ბინის სხვაზე გაყიდვა. და მეორე შეგეკამათებით, რომ მეორე მხარის პოზიციაც იყოს მოლოდინი, ალბათ ისიც არის და იმიტომ არ არეგისტრირებენ, რომ თუ მაგალითად კლიენტი შენობა არ გადაიხდის თანხას ბოლომდე სამშენებლო კომპანიას ჭირდება სასამართლო პროცესი ან სხვა ღონისძიება, რომ ეს უფლება მოხსნას. შეიძლება ესეც იყოს გარემოება, რატომც იკავებენ სამშენებლო კომპანიები თავს, რომ წინარე უფლები დაარეგისტრირონ. კი, ესეც არის გარემოება, თუმცა ან დღევანდელი მდგომარეობით გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი დაზარალებული ყავს ამ მიმართულებით, ერთ და იგივე ბინა არის გაყიდული რამდენიმეჯერ, ანუ ყოველ შემთხვევაში ყველა ვარიანტი უნდა ეცადოს მყიდველი, რომ თავი დაიზღვის ამ რისკისგან და წინარე ნასყიდობის ხელშეკრულება დაარეგისტრიროს საჯარო რეესტრში. იმიტომ რომ სხვანაირად ის თავს ვერ დაიცავს, შეიძლება ეს ბინა მე სხვა მიყიდოს და მესამე მყიდველმა დაარეგისტრიროს უკვე ის ნასყიდობა და ამ შემთხვევაში ეს წინა მყიდველები არიან დაზარალებულები, მიდის მერე დავა, გამოძიებები იმ სამშენებლო კომპანიასთან და ვინ არის მართალი და ვინ არის მტკვარი ამის გარჩევა. და ამის თავის დანარიდების პირველი საშუალება, რა თქმა უნდა, არის რეესტრში რეგისტრაცია. შემდეგი, რასაც ყურადღება უნდა მიაქციოს მყიდველმა, არის ის, რომ ნახოს იპოთეკა ადევს თუ არა ამა თუ იმ რამდენად უფლებრივად უნაკლო არის თუ არა ესა თუ ის შენობა. ძირითადად ამ თანამედროვეობაში ახლა ისე არის, რომ კომპანიები აშენებენ ბანკთან თანამშრომლობით ან საბანკო სესხის მეშვეობით აშენებენ კორპუსებს და უძრავქონებას და შესაბამისად ბანკს სჭირდება უზრუნველყოფა და შესაბამისად რეგისტრირდება იპოთეკა. ეს იპოთეკა ძირითადად რეგისტრირდება მიწის ნაკვეთზე და შემდეგ უკვე ვრცელდება მთელ შენობაზე, რასაც ზედ აშენებენ. აქედან გამომდინარე, აქვს ეს ინდივიდუალური ამონაწერებსაც უკვე მოყვება ეს იპოთეკის ვალდებულება, იპოთეკა, ეს სანიტოფლება და შემდეგ უკვე აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ შეიძლება, ანუ აქ არ იყოს დიდი რისკი იპოთეკასთან დაკავშირებით, მაგრამ
კარგად უნდა იყოს გაწერილი იპოთეკის მოხდის პირობები ხელშეკრულებაში და ბოლომდე იყოს გაწერილი ვალდებულებები იმ სამშენებლო კომპანიის, იმიტომ რომ ძირითადად მაინც იპოთეკით აშენებენ და ხო სულ უფლებრივად თავისუფალი ბინა შეიძლება ვერ შევიძინოთ ესე მარტივად. ვინაიდან იპოთეკაზე ვსაუბრობთ, აქ მინდა ერთ საკითხს შევეხო. ამ ბოლო პერიოდში რამდენიმე წელია უკვე აქტიურად ხდება ქონებების გასხვისება ეგრეთ წოდებული აღნაგობის ხელშეკრულების საფუძველზე. მაგალითად, კლიენტი ხარ, მიდიხარ კომპანიაში, აქ ამონაწერი, მაგრამ იქ წერია, რომ კომპანია ამ ბინის მესაკუთრე არის აღნაგობის საფუძველზე, იხდი თანხას, ხდება ბინის გადმოფორმება შენ საკუთრებაში, მაგრამ შენც ამ მონაწერში ფიქსირდები როგორც მესაკუთრე, ოღონდ აღნაგობის უფლების საფუძველზე და მე პირადად ბევრი მეკითხება მეგობარი ნაცნობი რას ნიშნავს. მოდი ამ საკითხად შევეხოთ, რას ნიშნავს, ოდესაც გამყიდველ საკუთრების უფლება აქვს აღნაგობის საფუძველზე და მეც ამ უფლების საფუძველზე ვყიდულობ ქონებას. რა რისკებს შეიცავს ეს? ან შეიცავს თუ არა საერთოდ? კი, ან თანამედროვე რაღაცა ეს ახალ ბოლო წლების ტენდენცია არის ესეთი, რომ აღნაგობის უფლებით აშენებენ უკვე კომპანიები მრავალბედიან საცხოვრებელ სახლებს, უფრო სწორად ძირითადად აშენებენ სასტუმროებს მაინც და ყიდიან შემდგომ როგორც საცხოვრებლად, ისე ყიდიან ამ სასტუმროს ნომრებს. პირველ რიგში სათქმელი ის არის, რომ აღნაგობის უფლება, ცალკე სანერწო უფლება არის აბსოლუტურად, თავისი რეგულაციები და თავისი ჩარჩოები აქვს, რომელსაც ვერ გაცდება ჩვეულებრივი სახელმწიფო ურთიერთობები ვერ დაარეგულირებს ამას მარტივად და არის ესეთი სიტუაცია, რომ რეალურად, როდესაც ვყიდულობთ ბინას, რომელიც არის აღნაგობის უფლების საფუძველზე აშენებული, ჩვენ არ ვყიდულობთ უძრავ ქონებას. ანუ არ ვხდებით მისი მესაკუთრე, ჩვენ ვხდებით აღნაგობის უფლების მესაკუთრე. ანუ ჩვენი წილის ფარგლებში რა ბინასაც შევიძენთ კონკრეტული კომპანიის მხრიდან. რისკს ატარებს ჩვენთვის. რა თქმა უნდა, რისკს ატარებს ჩვენთვის და რეალურად ამითი ჩვენ ვხდებით იმ კომპანიის, რომელზეც ვყიდულობთ ამას, იმ კომპანიის პარტნიორი მიწის მესაკუთრესთან ურთიერთობაში და არა და უბრალოდ არ არის ეს კომპანია ვალდებული ჩვენ მართლა არის ვალდებული რაღაც სხვა სახელმწიფო ურთიერთობიდან გამომდინარე, მაგრამ წმინდა ფორმალური გაგებით, ანუ აღნაგობის უფლებიდან გამომდინარე, ჩვენ ვხდებით, ანუ მოკლედ ორი საკუთრების უფლებასთან მიმართებით რას გვიზღუდავს აღნაგობის უფლება? აი საკუთრების უფლება ხო გვაქვს, ფლობა, განკარგვა და ამ შემდეგ. რას გვიზღუდავს? საკუთრების უფლებასთან მიმართებით გვიზღუდავს აღნაგობის უფლება, იმიტომ რომ მიწის ნაკვეთის მესაკუთრეს თანხმობა გვჭირდება მის გასხვისებაზე, იპოთეკის დატვირთვაზე და ასე შემდეგ. ანუ შეზღუდული სარგებლობის უფლება არის ეს აღნაგობის უფლება, ესე წერია პირდაპირ, ესე სასამართლო პრაქტიკაც არ არის როგორც სასამართლო პრაქტიკაც აღნიშნული მიმართულებით არ არის, ანუ გავსი ტიპის, ანუ აღნაგობის უფლებასთან დაკავშირებით არის უბრალოდ არა რაიმის კომერციული ან დეველოპერული კუთხით მსგავსი პრაქტიკა არ არსებობს, ანუ არსებობს ინდივიდუალური რაღაც ვიღაცას უნდა მაღაზიის აშენება, გააფორმა აღნაგობის ხელშეკრულება და აშენა მაღაზია. ანუ ამ დეველოპერული კუთხით ისე რომ ეს შემდეგ აღნაგობის უფლებები გაყიდულიყო სხვა ინდივიდუალურ მესაკუთრეებზე, ანუ ინდივიდუალურ მეაღნაგეებზე, ესეთი შემთხვევა არ ქონია პრაქტიკაში სასამართლოს. ძალიან დიდი მადლობა თასო. ძალიან საინტერესო იყო საუბარი და დარწმუნებული ვარ, ბევრი მომხმარებელი ყურადღებას მიაქცევს ამ რჩევებს და ამ რჩევების გათვალისწინებით გააგრძელებს თანამშრომლობას სამშენებლო დეველოპერულ კომპანიებთან, რაც ორივე მხარისთვის ძალიან სასარგებლო იქნება. მადლობა დავით კლდიაშვილს და მის სტუმარს. მასთან ერთად საქმიან დილას ვასრულებთ უკვე რუბრიკით სამართალი და ეკონომიკა. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. საქმის კურს ეთერებში ვხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. დროებით. ქართველი ინფექციონისტის გამოცდილება ფრანგულ კლინიკაში. როგორ მიმდინარეობს ექიმის მზრუნველობის ქვეშ მყოფ